ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. საქმიანობას ვიწყებთ TV პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. ვიცე-პრემიერის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მაია წკიტიშვილის ინფორმაციით, ანაკლის განვითარების კონსორციუმს ახალი ინვესტორი ჯერჯერობით მათთვის არ წარუდგენია. წკიტიშვილისთვის დახურულია ის თემაც, რომელთაც კონსორციუმი პორტის მშენებლობის გადარჩენის შესაძლო ვარიანტებს შორის ევროკავშირთან პარტნიორობით კონტრაქტის დასახურად საჭირო დაფინანსების მოძიებას განიხილავს. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის შეფასებით, მიმდინარე წელს ინფრასტრუქტურული პროექტების ათვისების მხრივ მდგომარეობა გაცილებით უკეთესია, ვიდრე ეს წინა წლებში იყო. მედიასთან მან თქვა, რომ მიმდინარე წელს ასათვისებელი 700 მილიონი ლარი დარჩა. მინიმალური ხელფასის გადახედვის მოთხოვნა უფრო აქტუალური ხდება პროფკავშირების შემდეგ ახალი ინიციატივით ბექა ნაცრიშვილი გამოდის. მან პარლამენტში კანონპროექტი დაარეგისტრირა, რომლის თანახმადაც მინიმალური ხელფასის ოდენობა ყოველ წელს მთავრობამ უნდა განსაზღვროს და ის საქსტატის მიერ წინა წლის მეორე კვარტალში დადგენილი საშუალო ანაზღაურების 45%-ზე ნაკლები არ უნდა იყოს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან აბუ-დაბის მიმართულებით რეგულარული ფრენების განხორციელება იწყება. საჰაერო რეისებს ავიაკომპანია Etihad Airways შეასრულებს. ენერგოპრო ჯორჯიას ინფორმაციით, რეგიონებში ელექტროენერგიის გადასახადის ამოღება გართულებულია. ამასობაში კი მეზობელი თურქეთის ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრი აღნიშნავს, რომ მიმდინარე წელს თურქეთში ელექტროენერგიის წარმოებაში განახლებადი ენერგიის რესურსების წილი 46% შეადგენს. საფრანგეთი 2020 წლიდან დასაქმების მსურველი მიგრანტების მიღებაზე კვოტების შემოღებას აანონსებს. შრომის მინისტრის მურიელ პენიკოს განცხადებით, კვოტების სისტემა 2020 წლის ზაფხულიდან ევროკავშირის არაწევრი ქვეყნების მოქალაქეებს საფრანგეთში ლეგალური დასაქმების საშუალებას მისცემს. სამუშაოს ევროპაში მაძიებელთათვის საინტერესო ამბავია ეს უდაოდ, მით უმეტეს როგორც ჩანს, მათი რაოდენობა საქართველოდან არ არის მცირე. ოფიციალური მონაცემებით 2018 წელს უცხოეთში მყოფი საქართველოს 4566 მოქალაქის დეპორტირება მოხდა, მათი ნახევარზე მეტი ისრაელიდან და თურქეთიდან გამოძევებული მოქალაქეა. საქართველოდან წასულ ემიგრანტთა რაოდენობა გაიზარდა, ყველაზე მეტი ემიგრანტი კი რუსეთში იმყოფება. სხვათა შორის, ამ მონაცემის მიუხედავად, ბოლო წლებში საქართველოდან რუსეთში ჩასულ მოქალაქეთა რაოდენობა კლებულობს, ხოლო საქართველოს იმ მოქალაქეთა რაოდენობა, რომლებმაც რუსეთი დატოვეს, მზარდია. დილამშვიდობის ყველას მოგესალმებით. ყველას წარმატებულ ბარაქიან დღეს გისურვებთ. დღეს ხუთშაბათია, უკვე 7 ნოემბერია და ძალიან ბევრი თემა გვაქვს ასევე განსახილველი და კიდევ ველით სიახლეებს, რომელიც დღის განმავლობაში გახდება საფუძველი საიმისოთ, რომ BMG-მ TV პირველის ცხადია თავისი სააგენტო საშუალებით მოგაწოდოთ ინფორმაციები. თუმცა დღევანდელი დილა, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი თუ Liberty ბანკი გახდებოდა ინსპირაცია ჩემი დღევანდელი შესავლისა, თუმცა ვადასტურებ რომ მოახერხეს და გეტყვით ახლა როგორც რა. მოკლედ Liberty-მ თავისი მომხმარებლებისთვის ახალი ლოიალობის პროგრამა, cashback-ი ამოქმედა
Cashback-ი ბაზარზე არსებული მსგავსი ლოიალობის პროექტებისგან სრულიად განსხვავებული და უპრეცედენტოა და მისი სარგებლობა იდეაში შეუძლია Liberty-ის ნებისმიერი ტიპის ბარათის მფლობელს. სპეციალურად შექმნილი საიტის Cashback-G-ის და ან აპლიკაციის მეშვეობით ვინც და ისარგებლებს შესაბამისად Cashback-ით და ფასდაკლებით. არაფერი განსაკუთრებული ამ ამბავში არ იქნებოდა და მომხმარებლები მიიღებდნენ ამ ინფორმაციას და იმედია გამოიყენებდნენ კიდევაც, როგორც Liberty-ის მომხმარებლები, რომ არა დასათაურება ამ აქციისა, რომელიც აი ასე ჟღერს, ეხლა ხედავთ კიდეც ეკრანზე, რასაცა გასცემ შენია. არც გენიალური რუსთაველის ეს სამონარიდი უნდა გვეუცხოოს იდეაში, რომ არა ბიძინა ივანიშვილის რამდენიმე დღის წინანდელი ინტერვიუ ანტრეპრენერისთვის, სადაც ის თავის საინვესტიციო ქველმოქმედებაზე საუბრობს და ცხოვრებისეულ ლაიტმოტივად ქველმოქმედების გაკეთებას სწორედ შოთა რუსთაველის ამ რეფერენს იმოწმებს. შემდგომ ეს ცხადი ატაცებული იქნა მისი მხარდაჭერების მიერ და სხვადასხვა სატელევიზიო ეთერებში ლამის ხარისხი დაიცვეს სამეცნიერო იმის გარჩევაში თუ რა ღრმა და ყოვლისმომცველი აზრებით დგას მმართველი პარტიის თავმჯდომარის ამ სიტყვების და დამოკიდებულების უკან. იდეაში Liberty-ის გუშინდელი აქციის, რომელიც გაცილებით ძველია ვიდრე გუშინდელია, Cashback-ის აქცია ადრე დაიწყო, დასათაურებაზეც აქვე შემოვიფარგლებოდი, რომ არა კიდევ ერთი გზავნილი, რაც ივანიშვილმა იმავე ინტერვიუში გააკეთა, თემა ეხება ბანკი ქართულ შესაძლო გაყიდვას, რასაც როგორც ერთადერთი დეკლარირებული ქართველი მილიარდერი ამბობს, რამდენიმე წელიწადია ცდილობს, თუმცა ამაოდ და დიახ, მხოლოდ Liberty ბანკი იყო ამასაც ვიმოწმებ ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს, მზად ეყიდა ეს ბანკი, ანუ ქართულ, მაგრამ აქ ივანიშვილი არ უშვებს შანსს ხელიდან და ინტერვიუში ამბობს, რომ კეთილი და პატიოსანიო, არაფერი Liberty-ის შემოთავაზებაში ცუდი არ არისო. მთავარია ისეთი ბანკი გაკეთდეს, რომელიც რეალურად გაუწევს კონკურენციას არსებულ ორი დიდ ბანკის დომინაციას. ცხადია იგულისხმება საქართველოს ბანკი და TBC. ამ უკანასკნელის დამაარსებლებმა ცნობილი მოვლენების გამო, რომელიც სრულიად საჯაროდ წარიმართა, დატოვეს კიდეც ბანკის წარმომადგენლობითი სტრუქტურები. TBC რომ არც გეგმავს სხვა ბანკის შემოერთებას და მით უმეტეს ქართულ შეძენას, ამ კითხვაზე პასუხის მიღების შესაძლებლობა ვახტანგ ბუცხელკიძისგან გუშინ მედიას მიეცა. ჩვენ საკმაოდ ასე ვთქვათ მყარი პოზიციები გვაქვს საბაზრო ასე ვთქვათ ბაზრის წილებთან დაკავშირებით. არ ვფიქრობთ, რომ მომავალი რამდენიმე წლის განმავლობაში განვიხილოთ რაღაც შეძენები ამ მხრივ საკმაოდ ასე ვთქვათ კომფორტულ ბაზრის წილებს ვქოთ. ხო და Liberty-ის Cashback-ის თემას რო დაუბრუნდეთ, რა მინდოდა მეთქვა ჩემო ბატონებო. ბატონ ბიძინა. ვიდრე Liberty-ის მთელი გუნდი, კრეატიული გუნდი. ვიდრე მთელი თქვენი ინტერვიუ არ დაუზეპირებია და შესაბამისად ვეფხისტყაოსანით ზედარ მიუყოლებია და ყველა საბანკო პროდუქტის ანონსირება და პლეისმენტი თქვენს მიერ იხსენებული შოთა რუსთაველის აფორიზმზე არაუგია ეგება და რა ვიცი თქვენი და ბანკის მეპატრონების ურთიერთობაში მეჩარევას არ ვაპირებ ირაკლი რუხაძეს და მის პარტნიორებს გულისხმობ Liberty-ში, ჩვენი ანგარიშები გვაქვს, მაგრამ ღირს აღნიშნათ, რომ Liberty-ის განახლებულ გუნდს უმაგრესად საინტერესო გზავნილი გამოუვიდა თქვენს მიმართ. დიახ, რასაცა გასცემ შენიაო და ასე თუ გავაგრძელეთ და ჩვენი გზავნილები ავავსეთ რუსთაველის აფორიზმებით თუ ამონარიდებით, ეგ მთელი ეს კომუნიკაცია ვეფხისტყაოსნის მოტივებზე გავიდეს. ნამდვილად არ იქნება სუსტი საკომუნიკაციო ენა, თან ისევ თქვენ დაგესესხებით, რადგან Liberty-მ Cashback-ის ეს აქცია რუსთაველის რეფრენის მხოლოდ პირველ ნაწილს მოიცავს. რასაცა გასცემ შენიაო, ხო და თქვენს ინტერვიუს თუ დავესესხებით გიორგი შარაშიძესთან, იქ სრული ვერსიაა თქვენისეული ხედვისა ქველმოქმედებაზე. რაც არა დაკარგულიაო. მართლა ვუწონებ Liberty-ის გუნდს ამ გზავნილს მით უმეტეს გველს სახრელით ამოიყვანს ენა ტკბილად მოუპარე. სხვათა შორის Liberty-ის ამ დაანონსებულ ლოიალობის პროგრამაში 400-ზე მეტი პარტნიორი მომსახურების და სავაჭრო ობიექტია ჩართული და მათი რიცხვი ყოველდღიურად იზრდება და ლოიალობის ამ პროექტზე, რომელიც ჩემი შესავლის ინსპირაციად იქცა Liberty-ის გუნდთან ერთად მუშაობდნენ კომპანიები Helix, Vandio,
Livingstone და Connect-ი, მოკითხვა და წარმატებები ყველას. ჩვენი პარტნიორებიც არიან, ბევრი, ნამეტანი ლიბერტული გამომივიდა შესავალი, მაგრამ ფეშქეს ძმებოდა დებო, დამსახურებულ მართლა ძალიან კარგი და მაგარი იყო. მინდა დავამშვიდო საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც ერთის მხრივ ეწინააღმდეგებოდა სასოფლო-სამეურნეო და ზოგადად მიწების გასვლისებას და განსაკუთრებით უცხოელებზე, შემდეგი ინფორმაციით, აგერდილა ადრიან, ბოლო 4 წლის განმავლობაში, საუბარია 2015-18 წლების ჩათვლით, საქართველოში უცხოელების მიერ საკუთრების უფლებით რეგისტრირებული უძრავი ქონების 40% ამხანაგებო რუსეთის მოქალაქეებზე მოდის. ამის შესახებ მიგრაციის სამთავრობო კომისიის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშია წარმოდგენილი. კერძოდ 2015-18 წლების ჩათვლით რუსეთის მოქალაქეებმა საქართველოში საკუთრებაში, აგერ ხედავთ, 15133 უძრავი ქონება დაირეგისტრირეს. მეორე ადგილზე ირანია, მესამეზე უკრაინა. დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ უცხოელთა მიერ საკუთრების უფლებით რეგისტრირებული უძრავი ქონების ძირითად ბინებზეა საუბარი. რაოდენობა არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, ხოლო სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების საკუთრების უფლებით რეგისტრაციის შემთხვევები არის შემცირებული. და ამ ანგარიშის თანახმად ბოლო წლებში საქართველოს იმ მოქალაქეთა რაოდენობა, რომლებმაც რუსეთი დატოვეს, იზრდება. საინტერესოა ისიც, რომ დოკუმენტის მიხედვით საქართველოსდან რუსეთში ჩასულ საქართველოს მოქალაქეთა რაოდენობა კლებულობს. მე მგონია, რომ ეს ამბავი არ უნდა გავატაროთ. შეიძლება მარშიც კი მოვაწყოთ კვლავ საპროტესტო და არავითარ შემთხვევაში ხა სად გაგონილა, რომ ჩვენს მიწაზე, საუკუნოვანზე ამ ჩვენს, არ ვიცი, საოცარ მიწა-წყალზე და მასზე აგებულ შენობებში ვიღაცა რუსებს, ირანელებს, უკრაინელებს, გერმანელებს, არაბებს, ინდოელებს, ჰოლანდიელებს თუ ყაზახებს ჰქონდეთ ბინები. მე მგონი ეს აშკარად დაუშვებელია. ეს ხომ ჩვენს ძირძველ მიწაზე აშენებული სახლები და კორპუსებია, რომლებიც აეგრე რიგად ჩაბეტონებულად ამშვენებს ჩვენს გარემოს და ლანდშაფტს. თუმცა ეს იქით იყოს. მიწას რას უშვებით, ხალხო? და მიწა თუ არ გვემეტება, მგონია რომ არც ეს ბინები უნდა გავიმეტოთ. ნებისმიერ უცხო ტომელზე და იყოს მხოლოდ ქართველებისთვის, რომლებიც ჯერჯერობით და ბევრი წარსული თუ მიმდინარე მიზეზების გამო ერთ-ერთი ყველაზე ღარიბები ვართ საშუალო ევროპულ ქვეყანასთან შედარებით. და მე რა, რომ ასე გავაგრძელოთ და ესეთი დამოკიდებულება გქონდეს ინვესტიციების მიმართ, მშენებლობების მიმართ, ჰესების მიმართ. რა პრობლემაა? გაორმაგდეს იმპორტი ელექტროენერგიის რუსეთიდან, გავიდეს ყოველთვის საშუალოდ 50-60 მილიონი ჩვენი ქვეყნიდან. ოღონდ ემანდ ერთი შეგონებაც ჩემგან. მე ზედმეტად ნუ გაწუხებთ, ნურც ლარის გაუფასურება და ნურც ის, რომ ახალი ბიზნესები არ იქმნება. არავინ ამბობს, რომ აშენდეს ჰესი ისე, რომ მან დამანგრეველი გავლენა იქონიოს ბუნებაზე. არავინ ამბობს, რომ მშენებლობა მიმდინარეობდეს ბაღ-პარკების გაჩეხვის ხარჯზე. ან არქიტექტურული დამახინჯების, გნებავთ ლანდშაფტური დამახინჯების ხარჯზე. მაგრამ მეორეს მხრივ, როცა გაქვს რესურსი, თუნდაც წყლის სახით, გაქვს საშუალება დადგა ისეთი ძირითადი და ფუნდამენტალური სიმძლავრეები, როგორიც არის ნენსკრა, ნამახვანი, შუახევი, სხვა უამრავი პროექტის სახით, ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვა. თუ გათვლილი გაქვს იმაზე, რომ ეს დაუცველი ქვეყანა და მისი ხალხიც გამდიდრდეს. და თუ ამას არ ვაკეთებთ და ვამბობთ კორეელების მილიარდზე ვარს და ადგილობრივი ინვესტორების ნარატივს ვაწვევით, აგერ ჩემგან მეორე და საბოლოო შეგონება დღეს. უცხოური ინვესტიციები არ არის საჭირო მხოლოდ იმისთვის, რომ ქვეყანაში შემოვიდეს უცხოური ვალუტა, თანხები, რომელიც თავის მხრივ ასაზრდოებს ჩვენს ეკონომიკას. მის ერთ-ერთ ბარომეტრს ეროვნულ ვალუტას ლარს და უბრალოდ ზრდის ჩვენს საფინანსო და სხვა სექტორებს. თავარი რაც არის უცხოურ ინვესტიციებში მიზიდველი, ეს არის ახალი ცოდნა და ხედვები, რომელიც უმეტესწილად ყოველთვის და მუდამ დაჰყვება რეპუტაციულად მაღალ მომზადებულ პროექტებს და ინვესტორებს. ეს არის განათლება და ახალი იდეები, სრულიად ახალი რესურსი, რომელიც არ ჩანს და ისე ისხმება ქართული ეკონომიკის ფერხულში და პარალელურად მოაქვს ახალი მოძრაობა, ახალი სამუშაო ადგილები და საქმე. მათ შორის სრულიად ახალი ინვესტიციები, რომელიც დასაბამს გარდულად მისცემს კიდევ ახალს და ახალს და ესე გრძელდება და არ ჩერდება.
რადგან აი ამ მუსიკას და მოძრაობას ქვია ეკონომიკა და არავის არ აქვს უფლება თავისი მავნებლური შეხედულებებით დაარღვიოს მისი პოლიფონია. რადგან თუ ეს მუსიკა გაქრება ქვეყანაც, რომელიც ისედაც რამდენჯერმე დავკარგეთ და არ არსებობს ფასი მათ შორის პოლიტიკურიც, რომელსაც შეიძლება გადაჰყვეს საქართველო. საქართველო, რომელმაც ისედაც დიდი მინუსებიდან დაიწყო და ცდილობს დადოს შედეგი. ამიტომაც არის მოზიდული თითეული ევროცენტი და დოლარი მნიშვნელოვანი. იქნება ეს ლიბერთის 15 მილიონი ოპიკისგან თუ TBC ლიზინგის 9 მილიონი პროპარკოსგან. ამას გაფრთხილება და მოკითხვა სჭირდება ასევე საჯარო კომპანიებს, რომლებიც სულ 4-ია ლონდონის საფინანსო ბირჟაზე, საფონდო ბირჟაზე. ისინი ფაქტიურად ონლაინ ინდიკატორები არიან უცხოური ინვესტიციების მოზიდვისთვის. სჭირდება გვერდში დგომა და მოკითხვა ქართულ ბიზნესებს, Tegeta Motors და Chirinas, რომლებიც აზერბაიჯანში მკვიდრდებიან ქართულ ბრენდად და მრავალი სხვა გეგმები აქვს, მათ შორის რეგიონალური გაფართოების და არა უადგილო სიხარული მათი პრობლემებით. ეს საზოგადოებას ეხება პირველ რიგში. ჩვენი დამოკიდებულება ბიზნესის მიმართ უნდა შეიცვალოს გონით და პრაგმატიზმით და არა ემოციით ან ყველაზე ვარესი პოლიტიკური კონიუნქტურით. სავალუტო ფონდი კი ამასობაში მიიჩნევს, რომ სამხრეთ ამერიკის ერთ-ერთი პატარა ქვეყანა, გაიანა, სავარაუდოდ მომავალ წელს ეკონომიკური ზრდის რეკორდულ შედეგებს მიაღწევს. გაიანა დაახლოებით 780,000 მაცხოვრებლით სამხრეთ ამერიკის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში, კარიბის ზღვის სანაპიროზე მდებარეობს. ქვეყანა ბრაზილიას, სურინამსა და ვენესუელას ესაზღვრება. ბლუმბერგი საერთაშორისო სავალუტო ფონდზე დაყრდნობით იტყობინება, რომ 2020 წელს, როცა ჩვენთან დავხოცავთ ერთმანეთს საპარლამენტო არჩევნებზე, გაიანას ეკონომიკურ მასდამ შესაძლოა 86% შეადგინოს. და მსოფლიოს გიგანტურ ჩინეთის ეკონომიკის ზრდის ტემპს 14-ჯერ გადააჭარბოს. ამბობენ, იქაური მართველი პარტიის მთავარი მესიჯ ბოქსი იქნება ჩინეთსაც ვაჯობეთო. საერთაშორისო სავალუტო ფონდში ვარაუდობენ, რომ გაიანას ეკონომიკურ ზრდას 2015 წელს ქვეყანაში აღმოჩენილი ნავთობის საბადოები უზრუნველყოფს. როგორ არაფერში არ აგვაქვს უბრალოდ ბედია გაგიჟებული ვარ, მაგრამ ჩვენი ამბავი რო ვიცი, ეს საბადოები რომ ქონოდა კიდეც კაი ხნის ამოწურული ან დამშრალი გვექნებოდა ეგეც. მოკლედ წინასწარი გათვლებით 2024 წლისთვის ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი $15 მილიარდ მიაღწევს. გაიანაზე ვლაპარაკობ. რაც თითქმის 4.5-ჯერ მეტია 2018 წლის მონაცემებში. 2019 წლის მსოფლიო ყველის დაჯილდოებაზე პირველი ადგილი ორეგონში წარმოებულმა ლურჯმა ყველმა Rouge River Bloom დაიკავა. მსოფლიო ყველის დაჯილდოების 32 წლიანი ისტორიის განმავლობაში ეს ამერიკული ყველის გამარჯვების პირველი შემთხვევა იყო. აგათმა ეტყობა ჩვენი სულგუნის და სხვა ამბები არ იციან. მოკლედ Rouge River Bloom 42 სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოდგენილ 3800 ყველს გაუწია კონკურენცია და მათი კომპანიის თუ ქარხნის დირექტორის განცხადებით, რომელსაც სხვათა შორის კომპანიის დასახელების გამო მისტერ ლურჯსაც უწოდებენ და საერთოდ არ უტყდება ეს ამბავი, მისტერ ლურჯს უწოდებენ. დაჯილდოების შემდეგ არც მეტი არც ნაკლები განაცხადა, რომ 500%-ით გაიზარდა გაყიდვებიო. 500%. და ამ ზრდის მიუხედავად ძალიან ბევრი ვეძებე გუშინ და ვერაფრით ვერ ვნახე, ვერც ერთი ავტორი, თუნდაც იყოს შეფი, რომელიც ასეთი ყოველი დაამზადებდა ხაჭაპურს. ეთყობა არ ხდება. არა, ხო. მაგას სპეციალურად რაღაცებს იყენებ. მოგეთ, ვიდრე ბიზნესი ახლებს გადავალთ, მაინც ვეცადე რომ რაღაც ქართულთან დამეკავშირებინა ეს ყველაფერი, მაგრამ არ გამოვიდა. რატო, ეს ქართულია ეხლა რასაც მოყვა. ემირეთი. ბლურივერი, ბლურივერი არა, ბლურივერი. მაგრამ ჩვენებური ამბები ძალიან კარგი გვაქვს. ავიაკომპანია ემირეთი ქართულ თანამშრომლებს ეძებს და როგორც არაბული ავიაგადამზიდავის ოფიციალურ ვებგვერდზე ნახავთ, ამისათვის კომპანია დედაქალაქში ბილთმორში 20 ნოემბერს დასაქმების ღია კარის დღეს მართავს. როგორც კომპანიის ვებგვერდზე წაიკითხავთ, დასაქმების მსურველები უნდა იყვნენ პოზიტიურები, თავდაჯერებულები, მეგობრულები, ჰქონდეთ სხვისი დახმარების სურვილი. მინიმალური ასაკობრივი ზღვარი კი 21 წელია. ჩვენ კარიბის ეკიპაჟს ვაკომპლექტებთ. თუ თქვენ იზიარებთ ჩვენი კომპანიის ღირებულებს და გსურთ ჩვენს მგზავრებს გაუზიაროთ
ჩვენთან ფრენის საუკეთესო გამოცდილება, ასევე თუ მზად ხართ უზრუნველყოთ უზადო სერვისი 10 კილომეტრის სიმაღლეზე, შევხვდეთ ჩვენს რეკრუტთა გუნდს თბილისში ორგანიზებულ ღია კარის დღეზე. აი ასე გვეპატიჟება ემირატი თავისი ოფიციალური გვერდიდან ამ მიმართულებით დასაქმების მსურველებს. ამასთან ემირეთში სტიუარდესობის მსურველის შემდეგ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს, მინიმალური სიმაღლე 160 სანტიმეტრი უნდა იყოს, ფეხის წვერებზე დგომისას ხელებაწეული 212 სანტიმეტრს უნდა აღწევდეთ, აუცილებელია საშუალო სკოლის ატესტატი და ინგლისური სრულყოფილი ცოდნა. ამას გარდა ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის ისიც, რომ აპლიკანტს კომპანიის უნიფორმის ტარებისას სტატუ არ უნდა უჩანდეს. მოკლედ, დაფიქრება ამ თემაზე შეიძლება და რადგან ავიაციის თემატიკით დავიწყეთ, აქვე იმასაც გეტყვით, რომ სიახლეებია თბილისის საერთაშორისო აეროპორტში. გუშინ პირველად შეასრულა ირლანდიულმა ლოუ-კოსტერმა რეინიერმა საქართველოს მიმართულებით რეგულარული პირველი რეისი. ფრენა მილანის ბერგამოს საერთაშორისო აეროპორტიდან თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით განხორციელდა და ეს მხოლოდ დასაწყისია. როგორც ვიცით, ირლანდიური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია თბილისისა და ქუთაისის მიმართულებით რეგულარული რეისების შესრულებას იწყებს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ კი ავიაკომპანიას რეგულარული საჰაერო მიმოსვლის განხორციელების ნებართვა 2019 წლის 24 ოქტომბრიდან აქვს მინიჭებული. და ეს ყველაფერი არ არის. კიდევ ერთი ავიაკომპანია ემატება ტავ-ჯორჯიას ოპერირების სივრცეს. 2020 წლის მარტიდან ავიაკომპანია Etihad Airways-ი ფრენებს განახორციელებს აბუ-დაბი თბილისის მიმართულებით. ზაფხულის სეზონზე პირდაპირ რეისები იქნება ყოველდღიურად Airbus 321 ტიპის საჰაერო ხომალდებით და 2013 წლიდან უნდა შეგახსენოთ, რომ Etihad Cargo თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჯერ მხოლოდ სატვირთო გადაზიდვებს ახორციელებდა. თავად ეს კომპანია 2003 წელს არის ფუძნებული და დღეისთვის არაბთა გაერთიანებული საამიროების რიგით მეორე უმსხვილესი ავიაკომპანია გახლავთ და 400 სხვადასხვა მიმართულებით ასრულებს ფრენებს. როგორც გითხარით, გაზაფხულიდან უკვე მარტიდან ამ ჩამონათვალს ემატება თბილისიც და თანაც ტურისტულ სეზონზე ყოველდღიურად. აი ესე სულ ფრენით მივედით ბიზნეს სიახლეების ბლოკამდე და მოდი დავიწყოთ სხვა არანაკლებ საინტერესო ამბები გვაქვს. საპარტნიორო ფონდი სასტუმრო ბორჯომილიკანს ყიდის და საწყისი ფასი 37 მილიონი დოლარია. უცხო ქვეყნის მოქალაქეთა მიერ დაფუძნებული სამეწარმეო სუბიექტების მიერ საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტში გადასახადის სახით შეტანილი თანხის მოცულობა მზარდია. საქართველოს ბიუჯეტში შარშან 945 მილიონია შეტანილი. პროექტ ახალი თბილისის ფარგლებში კი რეაბილიტირებულ ორბელიანის მოედანზე ყვავილების პავილიონის სამშენებლო სამუშაოები დასრულდა. ამ პროექტის ღირებულებამდე თბილისის მერიის ხარჯმა შესაბამისად 1,285,000 ლარი შეადგინა. ახლა მომავალში ქართულ ბანკებში სესხების ზრდა კონტროლქვეშ უნდა დარჩეს, როგორც უფრო მკაცრი მარეგულირებელი სტანდარტებით, საცალო აკრედიტების მიმართულებით და მჭიდრო მონეტარული პოლიტიკით ახალი აკრედიტების შეზღუდვის თვალსაზრისით. ეს სარეიტინგო სააგენტო Fitch-მა ყოველწლიურ კონფერენციაზე საქართველოზე საუბრისას თქვა. წლიურ ჭრილში აკრედიტების ზრდა 7,7%-მდეა შენელებული, 2018 წლის 17,2%-დან მიმდინარე წლის დასაწყისში უფრო მკაცრი ხელმისაწვდომობის კრიტერიუმების შემოღების შემდეგ საცალო აკრედიტების ზრდის სიჭარბის გადასაჭრელად. Fitch-ი ამავე დროს ელოდება, რომ ბოლო დროინდელი პოლიტიკის განაკვეთის ზრდა პასუხობს გაცვლითი კურსის არასტაბილურობას და მომდევნო ინფლაციური ზეწოლა ხელს შეუწყობს სესხის ზრდის შემცირებას ადგილობრივ ვალუტაში სესხის გაძვირებით. სარეიტინგო სააგენტოს ასევე მიაჩნია, რომ უცხოური ვალუტის სესხის ზრდა სავარაუდოდ შემცირდება წლის დასაწყისში საცალო სესხის მინიმალური ოდენობის გაზრდით, რაც ხელს სესხების მაღალი დოლარიზაციის მოგვარებას შეუწყობს. შანხაის იმპორტის ექსპოზე კი ჩინურმა სადისტრიბუციო კომპანიებმა საქართველოს მწარმოებლებისა და მათი პროდუქციის მიმართ ძალიან დიდი ინტერესი გამოიჩინეს. ეს თქვა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა, რომელიც ჩინეთში ვიზიტის ფარგლებში შანხაის საერთაშორისო იმპორტის გამოფენას სტუმრობდა და საქართველოს პავილიონი ქართული კომპანიების სტენდებით წარმოადგინა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით, შანხაის იმპორტის რიგით მეორე ექსპოზე უკვე მეორედ არის საქართველოს წარმოდგენილი, ამჯერად ადგილობრივი დისტრიბუტორებისა და დამთვალიერებლებისათვის სტენდები 33-მა კომპანიამ წარმოადგინა. მათი დიდი ნაწილი ღვინის მწარმოებელია, რომელიც 2018 წლის მაჩვენებით იმაზე მეტყოლებს, რომ ქართული ღვინის მესამე მსხვილი საექსპორტო ბაზარი რუსეთის და უკრაინის შემდეგ სწორედ ჩინეთია.
განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც 2017-ში ამოქმედდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება საქართველოსა და ჩინეთს შორის, ჩვენი ექსპორტი არის საკმაოდ გაზრდილი და დივერსიფიცირებული და აი ეს ექსპო შანხაიშიც უჩვენებს ძალიან მაღალ ინტერესს ჩინური ბაზრის მხრიდან, ჩინური დისტრიბუტორების მხრიდან ჩვენი კომპანიების, ჩვენი ნაწარმის მიმართ. ანაკლის კონსორციუმს ახალი ინვესტორი ჯერჯერობით არ წარმოუდგენია, თუმცა საქართველოს მთავრობასა და ანაკლის სპორტის განმახორციელებელ კომპანიას შორის კომუნიკაცია გრძელდება. ამის შესახებ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა თქვა. მაია ცქიტიჩვილმა გუშინვე განმარტა, აპირებს თუ არა სახელმწიფო ანაკლის სპორტის მშენებლობისათვის საჭირო სესხის გარანტულად გამოსვლას. თემა მთავრობისათვის, როგორც აღმოჩნდა, დახურულია. ცქიტიშვილი ამბობს, რომ კითხვაზე მათ პასუხი გაცემული აქვთ და არ გეგმავენ კომერციული რისკების საკუთარ თავზე სახელმწიფომ აიღოს. უფრო ნათელი რომ გახდეს რაზეა საუბარი, შეგახსენებთ, რომ ანაკლის განვითარების კონსორციუმს სპორტის პირველი ფაზის მშენებლობისათვის $400 მილიონი სესხის საერთაშორისო ბანკებისგან აქვთ, თუმცა მათ თავიანთი დათქმა აქვთ ამის გასაცემად. გასულ კვირამდე ამ საკითხის ფორმულირება ხდებოდა ასე, რომ ბანკები ითხოვდნენ სახელმწიფო ყოფილიყო კომერციული რისკების დამზღვევი. რამდენიმე დღის წინ ანაკლის განვითარების კონსორციუმის პარლამენტში სტუმრობისას ეს სქემა ასეთი ფორმით ჩამოყალიბდა. ბანკები ითხოვენ $400 მილიონი სესხის უზრუნველსაყოფად $150 მილიონი გარანტიას. აქედან 50 მილიონის გაცემაზე თანხმობა აქვს ევროკავშირს, იმისათვის რომ გარანტად ჩაუდგეს, 50 მილიონს თავად კონსორციუმი იღებს და 50 მილიონის თანამონაწილეობას უკვე სახელმწიფოსგან ითხოვენ. კონსორციუმში განმარტავენ, რომ ეს სესხის უზრუნველსაყოფად საკმარისი იქნება და შესაძლოა ეს თანხა საერთოდაც არ დაიხარჯოს. მიუხედავად ამისა, მთავრობისათვის ეს შეთავაზება მაინც მიუღებელია და გუშინ მაია ცქიტიშვილმა თქვა, რომ ამ საკითხზე მსჯელობა აღარ იქნება. კიდევ ერთი თემა, რასთან დაკავშირებითაც სალომე მეცხვარიშვილმა გუშინ ვიცე-პრემიერს დაუსვა კითხვა, ეს იყო ტენდერები, რომელსაც თავად მინისტრი ერთ-ერთი ყველაზე პრობლემურ საკითხად გამოყოფდა, როდესაც ამ თანამდებობაზე დაენიშნა. რა შეიცვალა წელიწად ნახევრის განმავლობაში? მინისტრის პოზიციასაც აუცილებლად მოგასმენინებ და გუშინვე ასევე ლევან რაზმაძემ გითხრა, რომ მომზადებულია ცვლილებების სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონში, რომელიც წლის ბოლომდე პარლამენტში უნდა შევიდეს. თავარი შედეგი, რასაც თქვენ თვითონ ბრძანებთ, არის თუნდაც ის, რომ დღეს არ გვაქვს საუბარი და არ ვსაუბრობთ. მე გულისხმობ არ არის არანაირი სახის მითქმა, მოთქმა ან კითხვები შესყიდვებთან დაკავშირებით, რომელიც ინფრასტრუქტურის სამინისტროში არის. ყველა შესყიდვა არის ძალიან გამჭვირვალე. რეგიონებში განსახორციელებელი პროექტის ფონდის ნაწილში 250 დაახლოებით 250 ახალი შემსყიდველი ყავს. ახალი კომპანია, რომელიც ჩვენ სახელმწიფო ტენდერებში შემოვიდა რეგიონებში, იქ სადაც მანამდე არ შემოდიოდა. კანონი იქნება უფრო მეტად მოქნილი, ბიზნესისთვის ორიენტირებული, უფრო მეტად პროცედურები გაადვილებული. დავების საბჭო იცვლება კიდევ, დამოუკიდებელი ორგანო ხდება, უფრო მეტად დამოუკიდებელი, როგორც დღეს არის, ეყოლება დამოუკიდებელი 5 წევრი. ისინი იქნებიან არჩეული კომისიის მიერ და შემდგომ დანიშნავს მათ პრემიერ-მინისტრი. გუშინ ჯანდაცვის მინისტრი აჭარაში ჩავიდა და აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს ახალი შენობა დაათვალიერა. მინისტრმა შეხვედრაზე ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს განვითარების პროექტზე ისაუბრა და დამსწრე საზოგადოებას კონკრეტული გეგმა გააცნო. ეკატერინე ტიკარაძის თქმით, ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფოს ახალი შენობის შესაბამის აღჭურვაზე სახელმწიფო იზრუნებს. ის ერთ-ერთია იმ 4 სამედიცინო დაწესებულებიდან, რომელიც ტიკარაძის განცხადებით სახელმწიფოს მართვაში იქნება. ახალი რესპუბლიკური საავადმყოფოს ბაზაზე ასევე სტუდენტების და არსებული სამედიცინო კადრების მომზადება უნდა მოხდეს, ასევე გადამზადება და მათი კვალიფიკაციის ამაღლებაც ამ სივრცეშია დაგეგმილი. აჭარის მთავრობა ხულოს მუნიციპალიტეტის კურორტ ბეშუმში მდებარე არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთს და მასზე განთავსებულ შენობა-ნაგებობას პირობებიანი ელექტრონული აუქციონით ყიდის ქონების საწყისი ფასი კი 20,000 ლარია, ბიჯი 500 ლარი. აუქციონის ერთ-ერთი პირობა, რომ გაცემულ ტერიტორიაზე საპირფარეშო უნდა მოეწყოს, არაუგვიანეს 2020 წლის 1 ოქტომბრამდე სარემონტო სამუშაოების ჩატარება და ამოქმედებაც ამ ვადაში უნდა მოხდეს. ობიექტის პროფილი 20 წლის განმავლობაში უნდა შეუნარჩუნდეს.
აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო რვაფეხას მისი განკარგვის მიზნით ბულვარს გადასცემს. სამინისტროში ამ ინფორმაციას ადასტურებენ და განმარტავენ, რომ ბულვარის ადმინისტრაცია უახლოეს პერიოდში შეიმუშავებს პირობებს ამ ქონების ელექტრონულ აუქციონზე გასატანად მისი იჯარის წესით გასხვისებასთან დაკავშირებით. რვაფეხას სარეაბილიტაციო სამუშაოები ფონდმა ქართულ დააფინანსდა, კაფეს რეაბილიტაციაზე კი მხატვარ რესტავრატორმა ილია ფესვიანიძე მიმუშავა. ბათუმელებთან ინტერვიუში ამბობდა, რომ კაფე ფანტაზია ძველი ფოტოების მიხედვით არის სრულად აღდგენილი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ტექ-3-ს მასპინძლობს ორდღიანი ღონისძიება ტექნოპარკში უკვე მეორე ტარდება 2018 წელს მიღწეული შედეგების გათვალისწინებით კი 2019 წელს დაგეგმილმა ღონისძიებამ საერთაშორისო ხასიათი შეიძინა და მასში მეზობელი ქვეყნების წარმომადგენლებიც იქნებიან ჩართულები. სამიტის მიზანია, რომ მონაწილე ქვეყნებს შორის თანამშრომლობის გაღრმავება ინოვაციური ეკოსისტემის განვითარებისათვის, გამოცდილების გაზიარებისათვის და პოტენციურ პარტნიორებთან დასაკავშირებლად შედგეს. ეს ღონისძიება გაიმართება სტარტაპ ბათლის ფარგლებში, გამარჯვებული სტარტაპები კი უფასო აქსელერაციის და ინკუბაციის პროგრამას პოლონეთსა და აზერბაიჯანში გაევლიან. BBC-მ საქართველოში კრიპტოვალუტის წარმოებასთან დაკავშირებით აუდიო რეპორტაჟი მოამზადა. ბრიტანული გამოცემის ჟურნალისტი ამ მიზნით საქართველოშიც იმყოფებოდა და მან მშენებარე ჰიდროელექტროსადგურები და კრიპტოვალუტის წარმოებელი დატა ცენტრები მოინახულა. ესაუბრა ეკონომიკის ministrსაც, ასევე გაესაუბრა ადგილობრივ მოსახლეობას და გარემოს დამცველი ორგანიზაციების წარმომადგენლებს ჰიდრორესურსების წარმოების და კრიპტოვალუტის მოპოვების ზრდის თამდევ რისკებზე. ნათია თურნავამ BBC-სთან ინტერვიუს დროს საქართველოს ეკონომიკურ პოტენციალზე გააკეთა აქცენტი, რომელიც ქვეყანას ელექტროენერგიის ექსპორტის კუთხით აქვს. მან ელექტროენერგიის სფეროში განხორციელებულ და დაგეგმილ რეფორმებზე ისაუბრა, მედიასთან და განახლებადი ენერგიის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. და ასე ნახო უკვე ამინდის პროგნოზის დრო არის, რომელსაც ტრადიციულად გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის და ამ ინფორმაციით ამინდი დღეს განპირობებული იქნება კასპიის ზღვის აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, თუმცა უნალექოთ ჩაევის დღე და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. როგორი ამინდი იქნება ქალაქების მიხედვით, ამას ეკრანზე დაინახავთ შესაბამის გრაფიკაზე, ცოტა მოგვიანებით უკვე ფრენების განდრიგს შემოგთავაზებთ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად. გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს.
განსაკუთრებული აქცია ავერსის 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით. შეიძინე 25 ლარის პროდუქცია და მიიღეს შანსი გახდე მომენტალურად 250 ლარიანი ვაუჩერის მფლობელი. ყოველდღე გამოვავლენთ რამდენიმე გამარჯვებულს. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideoზე. ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარეთ, 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვე ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში. დაელოდე ზარს. მოიგებ ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი Porsche. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, მაკდონალდსი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საქონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. საიდან იღებს სათავეს ჰელოუინის დღესასწაული? რას ნიშნავს ჯეკის სასანთლე და რას უკავშირდება ტკბილეულის მოთხოვნის რიტუალი? რატომ მიიღო წინაქრისტიანული ეს ტრადიცია კათოლიკურმა სამყარომ? ჟურნალისტი და მკვლევარი მანუჩარ პირველამდე ჰელოუინზე გვიამბობს. ბრძოლის სცენები, სიმაღლიდან ხტომა და ცეცხლმოკიდებული მსახიობები. როგორ იღებენ ფილმის სახიფათო ეპიზოდებს? ვინ არიან ქართველი კასკადიორები, რომლებიც სოფლიოს სხვადასხვა კინომოედანზე ამტკიცებენ საკუთარ ოსტატობას და სად ეუფლებიან ისინი კასკადიორის ხელოვნებას? რთული და საინტერესო პროფესიის დეტალები ნახეთ პირველამდე. ის, რაც არ უნდა მომხდარიყო. მოხდა. კატასტროფა, რომელმაც დედამიწა შეცვალა. წარღვნა, რომელსაც მილიარდობით მსხვერპლი მოჰყვა. კაცობრიობის უკანასკნელი შვილები და ბრძოლა გადარჩენისთვის ხმელეთის ციებაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით საღამოს 6 საათზე. ესპანური საკულტო სერიალი. კიდობანი. ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში.
სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. ყველა გაქცევაზეა, ყველა ახალგაზრდა წასულია, ხუთმა რაკნეს თავის ჩერა გიჭირ. მარტო წამლების ფულად არ ყოლის ის პენსია რა არ გადაცემის სპონსორია ნოვა. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. TVSIM და საქართველოს ღვთის კურორტების განვითარების კომპანია პარტნიორობის ხელშეკრულება გააფორმეს. ეს შეთანხმება კომპანიებს შორის სამწყიან თანამშრომლობასა და ღვთის კურორტების მომავალი გეგმის ერთობლივად განხორციელებას ითვალისწინებს. რა მიზანს ისახავს კერძო და საჯარო სექტორის თანამშრომლობა და როგორია გეგმები? დეტალებს მარიამ ადამიან მოგიყვება და კიდევ უფრო მეტ სტუმრებით და მოგვიანებით. ღვთის კურორტების ციფრული პლატფორმების გაძლიერება, საერთო მარკეტინგული და საკომუნიკაციო სტრატეგიის განხორციელება, საერთაშორისო მასშტაბით საქართველოს ღვთის კურორტების ცნობადობის გაზრდა, ონლაინ გაყიდვების გაზრდა და ფინანსური ოპერაციების გამარტივება. ეს იმ მიმართულებების ძირითადი ჩამონათვალია, რომლებიც TBC ბანკისა და საქართველოს ღვთის განვითარების კომპანიის თანამშრომლობის შედეგად განვითარდება. პარტნიორებს შორის ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია და გეგმის ერთობლივი განხორციელებაც დაწყებულია. ანუ თანამშრომლობის შედეგად გაუმჯობესდება არსებული სერვისები და დაინერგება ახალი ტექნოლოგიები კურორტებზე. 3 წლიანი კონტრაქტი საშუალებას იძლევა იმას, რომ უფრო მეტი ვადა ავიღოთ პროექტების შესასრულებლად, დიდი პროექტების შესასრულებლად, საკმაოდ ამბიციური გეგმები გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ TBC-სთან ერთად უფრო სწრაფად და უფრო მეტი სიახლის დანერგვას შევძლებთ. მეგობრობას ვეძახით ჩვენ ამას ღვთის კურორტების განვითარების კომპანიასთან, რომელიც ძალიან ბევრ ამას გულისხმობს, მაგრამ მე გამოვყოფ ორ კონკრეტულ რაღაცას, რაც გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და TBC რაშიც ძალიან დიდ წვლილს შეიტანს. პირველი ეს არის თვითონ ამ კომპანიის მიზნის პოპულარიზაცია, იმიტომ რომ მიზანი არის ძალიან საამაყო და მნიშვნელოვანი, რაც არის ღვთის კურორტების პოპულარიზაცია და მათი ღვთის კურორტების ინფრასტრუქტურის და ასე შემდეგ კეთილმოწყობაზე ზრუნვა და ჩვენ სწორედ ამაში დაუდგებით გვერდში, რომ სწორედ ამის პოპულარიზაცია მოვახდინოთ და გავზარდოთ საიმიჯო ფონი ღვთის კურორტების, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ჩამოსვლელი ხალხისთვის. და მეორე, რაშიც ძალიან დავეხმარებით, ეს არის გაციფრულებაში, ანუ ინოვაციურ მეთოდებს მოვიფიქრებთ იმისთვის, რომ ხალხმა უფრო მარტივად გადაიხადოს ან მიიღოს სხვადასხვა ტიპის მომსახურება. სამწლიანი თანამშრომლობის მიზანი სამთო სათხილამურო კურორტების პოპულარიზაცია და პოზიციონირებაა, როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ბაზრებზე. ჩვენ უკვე დიდი ხანია თანამშრომლობთ ღვთის კურორტების განვითარების კომპანიასთან. დღეს კიდევ 3 წლით გავაგრძელებთ ეს ხელშეკრულება და ეს იქნება კარგი მომზადება 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატისათვის. 2019 წლის ჩათვლით ზამთრის სეზონზე 4-ვე კურორტზე ვიზიტორების რაოდენობა 578%-ით გაიზარდა, ხოლო ზაფხულში 654%-ით. ძირითადი ინფრასტრუქტურული სამუშაოები ზამთრის სეზონისთვის მზადებასთან ერთად 2023 წლის სათხილამურო და სნოუბორდის მსოფლიო ჩემპიონატს უკავშირდება. ბაკურიანში ახალი დიდველის ტერიტორიაზე შენდება 3 ახალი საბაგირო. ეს და სხვა ყველა პროექტი, რომელიც ფრისტაილის მსოფლიო ჩემპიონატისთვის განხორციელდება კურორტს, ახალ სიცოცხლეს შემატებს და შექმნის დასვენების მრავალფეროვან შესაძლებლობებს ზამთრის სპორტული სახეობების მოყვარულებისთვის. კი ბატონო, ასეა. ვახტანგ ბუცხვიგიძემ დააკონკრეტა, ეს არის ურთიერთობის და საქმიანი ურთიერთობის გაგრძელება შემდეგი 3 წლით, რადგან ამ ურთიერთობას დასაბამი გაცილებით ადრე მიეცა. მარიამს ყველა შემთხვევაში ადამიანს მადლობა სიუჟეტისთვის და ვიდრე ჩვენ ზამთრის საკურორტო სეზონს გახსნილად გამოვაცხადებდეთ ამ პარტნიორობაში და თბილ ურთიერთობებში სხვები არ ეთებობთ ამ ურთიერთობებს და გადავწყვიტეთ, რომ ნიკა ქურდიანი, TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე და თეიმურაზ გამსემიძე, ღვთის კურორტების განვითარების კომპანიის დირექტორი მოვიწვიოთ დილიდან საქმიანი დილის სტუდიაში. დილა მშვიდობის. მშვიდობის, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დიდი მადლობა. დასაბამი ნიკა მართლა გაცილებით ადრე არის. მე მგონი ეს ეხება გამისწორებს თაზო, საუბარი არის იმ პერიოდზე, როცა ღვთის კურორტების განვითარების კომპანიამ ბაკურიანიც, ასე ვთქვათ, დაიმატა აი ამ პერიოდზე საუბარი, როცა TBC ჩაერთო ამ ფერხულში. სიახლე ამ ყველაფერში ის არის, რომ ეს ყველაფერი გრძელდება კიდე შემდეგი
3 წლის განმავლობაში. რა არის ეს TBC-ისთვის მოდი უფრო მეტი ვიდრე სინქრონში თქვით. სიახლე პირველ რიგში ვიტყვი რომ 2015 წლიდან მიახლოებით დაიწყო, მაშინ რამოდენიმე პროექტი განახორციელეთ ერთად, მაგალითად მულტისკის პროექტი იყო, ეს გადახდა ელექტრონული რო ხდებოდა, თქვათ, აბონემენტის ყიდვის, თუნდაც ონლაინით შეიძლება ამის გაკეთება, მე მობილ ბანკში ჩავაშენეთ და ასე შემდეგ. და იყო კიდე რამოდენიმე ტიპის პროექტი. ეხლა გავაფორმეთ გენერალური ხელშეკრულება, ესე რომ თქვათ, სადაც თქვით რომ ჩვენ ვართ მათი მთავარი მხარდამჭერი და მეგობარი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კაი პრაქტიკა გვაქვს, ყველამ ვიცით ეს როგორი პრაქტიკა აქვს TBC Banks, TBC Groups, რაგბისთან და რაგბის კავშირთან და იქ ძალიან ბევრი საქმე გავაკეთეთ ერთობლივად და სწორედ პოპულარიზაციაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეგეთივე თუ უფრო დიდი მასშტაბის არ უნდა იყოს ეს, იმიტომ რომ მთის კურორტების ახლა ციფრების ვნახეთ, ხო, 500-600%-ით არის გაზრდილი, რა ვიცი, სტუმრების რაოდენობის და თვითონ აი მთელი თემის და ძალიან ჭირდება, მე მგონი ხარდაჭერა ისეთი კერძო სექტორის მოთამაშეებისგან, როგორც არის TBC და თქვა სხვების თუ ჩაერთვებიან. ანუ ანალოგიის გავლება იგივე როგორც რაგბიზე მხარდამჭერები ხართ, ეგეთივე მასშტაბის გვინდა რომ გავაკეთოთ და მსგავსია რა, ანუ აქაც იგივე მასშტაბის კოოპერაციას ვფიქრობთ. ვალდებულება ცუდი სიტყვაა, მაგრამ რა ტიპის აი თქვენ მხარეს ამ შემთხვევაში ამ ურთიერთობის ფარგლებში რა ვალდებულებები არ მინდა სიტყვა გამოვიყენო რა პარტნიორული რა არის შინაარსი? შინაარსი არის მატერიალური და არამატერიალური მხარდამჭერა რა. ანუ მატერიალური რა თქმა უნდა თანხაში ითარგმნება, რომელიც მეორე უკვე თაზოს მხარეს ითარგმნება კონკრეტულ აქტივობებში და არამატერიალური ითარგმნება მარკეტინგულ და არამარკეტინგულ ციფრულ და ძალიან ბევრ ერთობლივ რაღაც კოოპერაციაში, რომელიც ხელს შეუწყობს ამ ერთობლივ პროექტს. ეგ არის შინაარსი და აი განსხვავება თქვა წინა პერიოდთან რაც არის სწორედ ფორმატი, იმიტომ რომ ფორმატს მივეცით ის ფორმა, როგორიც თქვა ჩვენ რაგბთან გვაქვს და როგორიც გვინდოდა ორივე მხარეს მასშტაბური და მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან გვიამაყება ჩვენ და მე მგონი ყველას გვიამაყება საქართველოში, რაც შედეგებიც აქვს მეგობრებს და რა ვიცი, ისეთი შედეგები ამართლა, რომ ძალიან ჭირდება ხარდაჭერა ყველას. ამ შედეგების ნაწილზე წლევანდელზე ცოტა მოგვიანებით გვექნება სალაპარაკო, მაგრამ აი ამ ურთიერთობიდან გამომდინარე ის სიახლეები, რომელიც წელს იქნება ზამთრის სეზონზე ამ კურორტებთან მიმართებით, მოდით ამით დავიწყოთ. რა კომფორტები შეიძლება რომ გაჩნდეს ამ თანამშრომლობიდან გამომდინარე, თქვენ რა გაქვთ მომზადებული, რა დაახვედრეთ თქვათ ამ პარტნიორობას და როგორი იქნება ტურისტებისათვის წლევანდელი შეთავაზებები? მოდით დავიწყოთ იმით, რაც უკვე ვახსენეთ, რომ TBC-სთან გვაქვს საკმაოდ წარმატებული გამოცდილება. უბრალოდ ეს გრძელვადიანი კონტრაქტი ახლა საშუალებას მოგცემს, რომ უფრო გრძელვადიანი პროექტები დავგეგმოთ და განვახორციელოთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ვალდებულებებს და უფლებებს რაც შეეხება, ზუსტად იმიტომ არის TBC-სთან ჩვენი მეგობრობა კომფორტული ჩვენთვის, რომ საერთო მიზანი გვაქვს, ერთნაირად ვხედავთ განვითარების პერსპექტივას და ამიტომ ძალიან კომფორტული იქნება ჩვენთვის მათთან ერთად მუშაობა. უშუალოდ პროდუქტს რაც შეეხება, ძალიან მალე გამოჩნდება პირველი შედეგები ჩვენი კოლაბორაციის, თუმცა რამოდენიმე ისეთი პროექტი გვაქვს, რომელსაც გარკვეული პერიოდი დაჭირდება იმისთვის, რომ მომხმარებელმა სრულად აღიქვას ის კომფორტი, რასაც ჩვენ დამატებით შევთავაზებთ ერთობლივად. და წინასწარ დაანონსება არ მინდა, თუმცა ვიტყვი დაახლოებით ეს რა შეეხება, ეს შეეხება გადახდების უფრო მოქნილ სისტემას, ეს შეეხება ყველა იმ კომფორტს, რაც შეიძლება საქართველოს მოქალაქე თუ უცხოელ ტურისტს, პოტენციურ დამსვენებელს ჰქონდეს საზღვარგარეთიდან ონლაინ სისტემებიდან გამომდინარე. გულისხმობ იმას, რომ მოგეხსენებათ ძალიან რთულია და ბევრი ხნით ადრე იწყებს ტურისტი დაგეგმოს თავისი შვებულების თუ დასვენების და სრულად ჭირდება მას ინფორმაცია ყველა მიმართულებით იმ კურორტის შესახებ, სადაც აპირებს რომ გაატაროს თავისი შვებულება. ამიტომ ჩვენ შევეცდებით ყველანაირად, რომ ეს ციფრული ონლაინ სისტემა მაქსიმალურად მოქნილი და მორგებული იყოს ტურისტზე. დღეს აი სრული პაკეტის შედგენამდე ის იმისათვის, რომ ტურისტი, რომელიც დაგეგმოს საქართველოში გაატაროს ზამთარი და შეეძლოს თქვა დისტანციურად ყველაფერი ფაქტობრივად იღებს და აქ ჩამოვიდეს მხოლოდ იმისათვის, რომ დაისვენოს და ბოლომდე ისიამოვნოს ადგილზე ამ არაჩვეულებრივი ბუნებით და იმ დასვენებით, რომელიც მას აქვს განსაზღვრული. რა პროცენტი და წილი გაქვთ გაციფრულებული დაახლოებით, აი რა რჩება მე ადგილზე სამუშაო? ესე პროცენტულად თქმა ძნელია, თუმცა შემიძლია ვაღიარო, რომ ეს არის ძალიან დაბალი პროცენტი. ეხლა ვიწყებთ პრაქტიკულად ონლაინ სისტემებზე გადასვლას. ეხლა გვაქვს რაც წელს უკვე სიახლე რაც დახვდება მომხმარებელს არის ის, რომ
მულტისკი ახსენეთ იქ ამ წეღან და მულტისკის სისტემა შედარებით აქტიურად დაინერგება და ერთი ბარათის პრინციპზე გადავალთ, როდესაც მომხმარებელი ერთხელ შეიძენს ამ ბარათს და ის შემდეგ მუდმივ წლების განმავლობაში შეუძლია სანამ არ დაზიანდება მოიხმაროს. Რა თქმა უნდა, სურვილი შემთხვევაში შეიძლება ჩააბაროს უკან და დაიბრუნოს ის გადახდილი თანხა, თუმცა ეს არ იქნება კომფორტული, იმიტომ რომ ერთხელ შეიძენს ბილეთს, ამ ბილეთს შეიყვანს ვებგვერდზე და შემდეგ უკვე სისტემატურად შეუძლია ონლაინ განაახლოს თავისი ბარათი ნებისმიერი ფორმით და ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი სუსტი წერტილი, რომელიც იყო წლების განმავლობაში, იყო სალაროსთან რიგი, განსაკუთრებით პიკურ პერიოდებში და ეხლა ყველა აქცენტს გავაკეთებთ იმაზე. პარტნიორები გიყავთ შერჩეული, რომ ამათ ონლაინ მიმართულებით. კი, ჩვენი ძირითადი მიმართულება იქნება ის ერთ-ერთი, რომ სალარო ადამიანს არ აღარ დაჭირდეს და იყოს ყველაფერი ტელეფონის საშუალებით. ყველა ეს დავამატებთ შეიძლება ანუ პარტნიორებზე მადლობა კომენტარისთვის. შევესწრებით ყველანაირად გავაციფრულოთ და გავაონლაინოთ და გავაინოვაციუროთ, მაგრამ მე დავეწირავ სიახლეებს რომელსაც. მაგრამ ჩვენ მინდა ვაღიარო უკაცრავად, იმიტომ რომ ჩამორჩენა გვაქვს იმდენად, რამდენადაც ვახსენეთ წეგან წარმოუდგენელი ზრდა გვაქვს და შეუძლებელი არის ინფრასტრუქტურით და იმით ესეთ ტემპს დაეწიო, იმიტომ რომ აი ხშირად ვახსენებ ხოლმე წელს ზაფხულის სეზონზე კობზე თქმა მერიდება ხოლმე რამოდენიმე ასეული პროცენტი გქონდა ზრდა აი ამ კობის ახალი საბაგიროდან გამომდინარე წარმოუდგენელი ზრდა იყო 2018-ში, იმიტომ რომ შენდებოდა არ მუშაობდა, მაგრამ 2017 წელს რო ვადარებთ ბევრი ასეული პროცენტი. მაგრამ მაგაზე მინდოდა კომენტარი, რომ ერთ-ერთი მიზანი, რაც პირადად მე დავისახე მიზნად არის, რომ აი ეს ინგლისურის თქვა ჰაიპი, ხო, ეს როგორ თქვა რაღაც აღელვება ამ თემის გარშემო, რომ კიდევ უფრო მეტად გავზადოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეს ზრდები ძალიან მაგარია, მაგრამ ბაზაც არ იყო ძალიან დიდი რა, ამიტომ კიდევ ბევრად მეტის გაკეთების საშუალება გვაქვს და ამიტომ საქართველოში ისე უნდა მოვდოთ. აი ეს ჰაიპი ქვეყანას ყველას მოუნდეს, იმიტომ რომ დატვირთული არის გუდაურიხ, ჩემი დაკვირვებით, ხო? ცოტათი ნაკლებად დატვირთული არის ბაკურენი, კიდევ უფრო ნაკლებად არის დანარჩენი კურორტები და ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ყველა რეგიონში სამთო სათხილამურო სპორტი იქნება თუ ზოგადად სამთო აქტივობა გახდეს ძალიან მიმზიდველი და იმიტომ რომ მთის ქვეყანა ვართ, რა ძალიან ბევრი შესაძლებლობაა და აი ეგ არის სწორედ მე რასაც ვისახავ მიზნად, რომ იქნებ ამის პოპულარიზაცია ისე გავაკეთოთ ერთობლივად, რომ ხალხს კიდევ უფრო მეტად ოჯახებით, რა ვიცი, ბავშვებმა და სტუდენტებმა უფრო მეტი აქტივობა მოხდეს მთაში და ძალიან მაგარი იქნება რა. ტრაფიკის, მოჭარბებული ტრაფიკის, რომელიც მართლა საამაყოა, გამკლავების თემა ყოველთვის კომპენსირდება, აპრობირებულად ახალი ტექნოლოგიებით. ესეც აპრობირებულად გავლილი შეიძლება იყოს TBC-ისთვის, თქვა ბილინგი პირდაპირ არ გამოდის, მაგრამ რეალურად ის სისტემები, რაც თქვენ დაგინერგავთ უკვე, სადაც უკვე თქვათ გაუკეთეთ ტექნოლოგიებსაც ვალიდაცია და მეორე მხრივ მოსპეთ ის, რაზეც წეღანთაზო საუბრობდა, იქნებოდა ეს თქვათ რიგები, ეგრეთ წოდებული ბიუროკრატია რა ჯამში რაც გამოდიოდა. ანუ აქაც მგონი რომ რაღაცა ისეთი გაუკვალავი არ არის თქვენთვის. აი ავიღოთ ელემენტარული რა, მაგალითად რომ მაგალითად ჩემი პირადი გამოცდილება გუშინდელი ჩამოვიდა ეხლა რაღაცა Amazon-იდან შევუკვეთე და ჩამოვიდა USA to Georgia-ს გამოყენებით და ჩემ მობილ ბანკში გამომიშთა USA to Georgia-ს ბილი, ეს რო თქვა ხარჯი რომელიც უნდა გავწიო, დავაჭირე კნოპკას და გადავიხადე და მორჩა თემა. ანუ აი ეგეთ სიმარტივემდე უნდა მივიყვანოთ ეს ყველაფერი რა, რომ შენ წამს არ ხარჯავს ზედმეც იმაზე, რაზეც არ გინდა რომ ეს წამი დახარჯო და გუდაურში და სასწრიალოდ ზოგადად სადაც წახვალ იქ წასასვლელად შენ ის რიგი რო გახსენდება თაზომ სწორი თქვა, ის უკვე დისკომფორტი გაქვს წინასწარ, ამიტომ დილიდან კნოპკას დააჭირო და ბილეთი ჯიბეში კონდეს და წახვიდა პირდაპირ თას შეუერთდე, ეგ ამაზე მაგარი რა შეიძლება იყოს. მაგრამ ბილეთს რო დააჭირო და შეიძინო, ამიტომ წარმოადგენა უნდა კონდეს როგორი ამინდია იქ, როგორი გარემო. ანუ ძალიან ბევრი ფაქტორი არის, იმიტომ რომ რთული არის ეხლა თბილისიდან ან თუნდაც უცხო ქვეყნიდან გადაწყვიტო რაღაცის შეძენა, ისე რომ წარმოადგენა არ კონდეს რას იძენ და რისთვის იძენ და აი ეს ყველაფერი მოდი ვისარგებლოთ თქვენი სტუდიაში ყოფნით და იმ კითხვის ნაწილი რითაც ანამ დაიწყო სიახლეები, რომელიც ჩვენ გუშინ წინ მოახერხეთ ხო, ანა და გვეანონსებინა თაზოს გარეშე, რითაც ხვდება კომპანია 2019 წლის სეზონს და მცირედი ასევე გეგმები, რაც არამხოლოდ ამ თანამშრომლობის ზოგადად კომპანიის სტრატეგიიდან მომდინარეობს. მსხვილი პროექტები დავიწყებ, ეს რა თქმა უნდა არის გუდაურის
ზღვავსაწინააღმდეგო სისტემა, რომელიც ძალიან საინტერესო პროექტი არის და მე თვითონაც კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ჩართული ვარ თავიდან ბოლომდე და ახალი სფერო საკმაოდ კარგად შევისწავლე უკვე ამ ეტაპზე. სერგუნამ პირველი ზვავი აქ ჩამოშალა, მოასწრო უკვე მოსვლა. ხო, აი ერთად ძალიან ბევრი გამოცდილება მივიღეთ, არ გაუშვა შანსი ხელიდან მოვა. ჩართული ყავს ბევრი პროფესიონალი ამ საქმის, როგორც ფრანგები, ისე შვეიცარიელები, ძალიან კარგი გამოცდილებაც მივიღეთ ჩვენც და დარწმუნებული ვარ, რომ 2-3 წლის თავზე, როდესაც ეს პროექტი დასრულდება პირველი ნაწილი, ჩვენც გვეყოლება უკვე საკმაოდ მაღალი დონის პროფესიონალები ზღვავსაწინააღმდეგო სისტემებში. ეს ეხება კობის მონაკვეთს, კობის სასრიალო ტრასებს და კობის საბაგიროს. მიზანი, რა თქმა უნდა, არის ის, რომ იყოს მეტად უსაფრთხო და იმუშაოს გაცილებით ხანძრივ პერიოდში, ანუ არ დაიკეტოს ხოლმე ზღვავსაშიშ პერიოდებში კობის ხეობა მთლიანად. ეს ეხება, რა თქმა უნდა, სასრიალო არეალს და არა საავტომობილო გზას ამ ეტაპისთვის. მეორე მსხვილი პროექტი მოგეხსენებათ არის ბაკურიანი, რომელშიც ახლა 3 ახალი საბაგიროს მშენებლობა მიმდინარეობს. ძალიან თანამედროვე საბაგიროებია ყველა, ეგრეთ წოდებული D-line, რომელიც არის Doppelmayr Garavente ჯგუფის ახალი მოდელი. მიწისქვეშა საპარკინგე სივრცეებით, სავარძლების იმას გულისხმობ პარკინგს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ქარები არის დიდველში და აუცილებლად ეს გამომგონ. მაგრამ იქნება მაქსიმალურად ქარგამძლე, ასე ვთქვათ, ყოველგვარი ეგრეთ წოდებული ბაბლის, რომელიც იხურება გონდოლის გარეშე, რომ ნებისმიერ, თუ შესაძლებელია სრიალი, საბაგიროც უნდა მუშაობდეს, რა დაახლოებით ეგეთი გათვლა გვაქვს და იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იმუშავებს, იმიტომ რომ იყო ხოლმე შემთხვევები დიდველზე, რომ ერთი საბაგირო დაიკეტებოდა და ამის გამო მთელი კომპლექსი იკეტებოდა. რეალურად ზემოთ შეიძლება სრიალი შესაძლებელი ყოფილიყო, მაგრამ იმიტომ რომ გონდოლა იკეტებოდა ყველაფერი. ეხლა ერთ-ერთი საბაგირო ეგრეთ წოდ ბაიპასი წავა, რომელიც გონდოლის დაკეტვის შემთხვევაში იმედი გვაქვს, რომ ეს მაინც იმუშავებს. ასევე დაემატა გონდოლას საბაგიროს 10 დამატებითი გონდოლა, რომელიც დაახლოებით 300-დან 400 საათამდე გაზდის. ეს რიგის პრობლემას შეამცირებს საკმაოდ. მოკლედ, ბევრი სიახლეები გვაქვს, რომელიც ეხლა 2023 წლამდე აი მუხლჩაუხრელად გვაქვს სამუშაო იმისთვის, როგორც ინფრასტრუქტურულ ნაწილში, ისე ციფრულ ნაწილში, რომ ჩვენ 2023-ს დავხვდეთ ღირსეულად და ყველას მოუწოდებ ხოლმე, რომ ნებისმიერ ადამიანს, ვინც ამ ბიზნესში არის ჩართული, ყველა მაქსიმალურად მობილიზებული იყოს, იმიტომ რომ ეს არის შანსი საქართველოსთვის, რომ 2023 წლის მერე გაცილებით დიდმა ნაწილმა მსოფლიოსი კი იცოდეს საქართველოს შესახებ და იცოდეს ყველაფერი კარგი. კი, ალბათ მაგაზე ჩვენ ყველა შემთხვევაში ცალკე მოგვიწერს, როგორც ფედერაციის, ასევე სხვა მესვეურებთანაც თქვენთან ერთად საუბარი. გვაინტერესებს რას მოიტანს ეს მოლოდინი, იმიტომ რომ ამ ტიპის ღონისძიებებს ყოველთვის განსხვავებული, მათ შორის საინვესტიციო აქტივობა მოაქვს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ცოდნაც მოყვება ამას პერიოდში. კი. ცოდნაც გამოცდილებაც ახლა ჩვენ სულ გვაქვს ეტაპები მოსამზადებელი იმისთვის, რომ მივიდეთ 2023-მდე, უშვებთ სწავლებებზე, როგორც ჩვენ სპეციალისტებს, ისე ჩამოყვავს იქიდან. თავარი ყველაზე დიდი ხიბლი რაც არის, არ ხდება თანხების გასროლა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველა ის თანხა ძირითადი ნაწილი, რაც დაიხარჯება მსოფლიოსთვის, ეს ინფრასტრუქტურა სასიცოცხლოდ ჭირდებოდა ისედაც ბაკურიანს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ეს არ იქნება მარტო ტურნირისთვის განკუთვნილი ინფრასტრუქტურა, ეს იქნება ყველაფერი ბევრი ათეული წლების განმავლობაში მოემსახურება ბაკურიანს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის ნიკა ქურდიანს, TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე, თეიმურაზ გამცემლიძე, მთის კურორტების განვითარების კომპანიის დირექტორი, ჩვენ დღეს რეკლამ პაუზაზე გავალთ და სტუმრებს წარმატებას ვუსურვებთ. ველომოყვარულებისათვის საინტერესო ამბავი გვაქვს. უბრალოდ პატარა სიუჟეტი ველოსიპედების ქვეყანაზე უნდა მოგიყვეთ, სადაც პრემიერ-მინისტრისთვისაც კი გადაადგილების მთავარი საშუალება არა ჯიპები ან რომელიმე ძვირადღირებული ავტომობილი, არამედ ველოსიპედია და აქ ეს არავის უყვირს. რატომ ირჩევენ ტრანსპორტის ამ სახეობას? მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმს ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრი ესაუბრა ამ თემაზე, თუ რატომ არჩევს ის ყოველდღიურად ველოტრანსპორტს, დეტალები კი ვნახოთ სიუჟეტში. ეს ნიდერლანდების პრემიერ-მინისტრი მარკ რუტეა. ველოსიპედით სამსახურისკენ მიმავალი. თუმცა ველოსიპედების ქვეყანაში ეს არავის უყვირს.
აქ ხომ ყოველი მეორე, მათ შორის ჩინოვნიკებიც ორთვლიანი ტრანსპორტით გადაადგილდებიან. მთავარია ამინდი იყოს ხელსაყრელი თორემ სხვა დანარჩენი პრობლემას არ წარმოადგენს და ამიტომაც ყოველდღიურად ჰოლანდიაში 23 მილიონამდე ორთვლიანი ტრანსპორტი მოძრაობს. ხოლო 2018 წელს ველოსიპედების რაოდენობამ ადამიანებსაც კი გადააჭარბა. აქ მოსახლეობა დადის სასეირნოდ, სამუშაოდ, სასწავლებლად და საშოპინგოთაც კი მხოლოდ ველოსიპედით. და ყველაფერია ფაქტობრივად მოწყობილი იმისათვის, რომ ადამიანებმა ეს ალტერნატივა აერჩიონ. ამიტომაც ტრანსპორტის წილი პროცენტულად ასე გადანაწილდა. ქვეყანაში ავტომობილით მოსახლეობის მხოლოდ 47% სარგებლობს, 27% ირჩევს ველოსიპედს. შემდეგ 3%-ით მეტროსა და ავტობუსების მომხმარებლები მოდიან, მოსახლეობის 2% კი მატარებელს ირჩევს. ისევ პრემიერ-მინისტრის მაგალითი რომ ავიღოთ, ის მიღმა სამსახურისა საქმიან შეხვედრებზეც ასე გადაადგილდება, მათ შორის რამდენიმე წლის წინ მეფესთან სასახლეშიც ველოსიპედით მივიდა. ფოტოები გაეროში ნიდერლანდების სამეფოს მუდმივმა წარმომადგენელმა ტვიტერზე გამოაქვეყნა. პრემიერ-მინისტრი რუტე სასახლეში მივიდა იმისათვის, რომ მეფე ვილემ ალექსანდერს ახალი მთავრობის ფორმირების შესახებ აცნობას. მას ველოსიპედის დაბმაც არ დაავიწყდა. წერენ ტვიტერზე. ასე რომ ხშირი მოხმარების გამო ნიდერლანდებში ველოსიპედების უსაფრთხოება სატრანსპორტო პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი გახდა და მოწყობილია საგზაო ინფრასტრუქტურა. 35,000 კილომეტრიანი ბილიკები, შუქნიშნები და მიწის ზედა თუ ქვედა საპარკინგი ადგილები იმისათვის, რომ ველოსიპედით მოძრაობა იყოს კომფორტული და სასიამოვნო. რაც შეეხება ამ ყველაფრის ეფექტს, ციფრებში ასე გამოიყურება. ავტომობილების ჩანაცვლება ორთვლიანი ტრანსპორტით ქვეყნის ბიუჯეტს $20 მილიონ-ზე მეტს უზოგავს წლიურად და ხელს უწყობს ეკოლოგიურად სუფთა გარემოს შენარჩუნებაში. ასევე დაახლოებით 6,000-ზე მეტი ადამიანის გარდაცვალების პრევენცია ხდება და ფაქტობრივად არ იციან, რას ნიშნავს საავტომობილო საცობი. საგზაო ინფრასტრუქტურის 40% სწორედ ველობილიკებს უკავია და მოქმედებს გაქირავებისა და პარკირების სისტემას, სადაც შესაძლებელია არა მხოლოდ კლასიკური, არამედ საბავშვო ველოსიპედების დაქირავებაც. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. მართე სპორტული აქციები BetLive-ზე 3+1, 200% кэшბექი, Bet+1. აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტში ნებისმიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. გადასვლური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან кэшბექს კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ ხუთშაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 4 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. მეგა ჯეკპოტი 20,000 ლარი. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი, შენი იღბლიანი რიცხვი. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავადი ცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინს საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში, იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის.
დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. ბევრი წელია ერთმანეთს ვიცნობთ. ვიცი რა გწყინთ და რა გახარებთ. მე და შენ ერთ დღეს დავიბადეთ. 1994 წლის 14 ნოემბერი. ჩემი და შენი დაბადების დღეა. შენი ბავშვობა კარგად მახსოვს. მახსოვს პირველად რომ წაგიყვანა დედამ საბავშვო ბაღში. ხელში შენი საყვარელი სათამაშო გეჭირა. ხო მართლა, რა ერქვა? ბუბუ. აი თქვენი ისტორია კი სკოლაში დაიწყო. როცა მასწავლებელმა გვერდით სწორედ ის გოგონა და გისვა ვის გამოც არაერთხელ გაგფანტვია გონება. თქვენი ამბავი სწორედ ისე გაგრძელდა როგორც ველოდი. თქვენთან ერთად ბევრი რამ გამოვიარე. მუდმივად გვგრძნობ თქვენს ნდობას, თქვენს ერთგულებას. ჩვენმა ურთიერთობამ წლებს გაუძლო და შექმნა ერთად ყოფნის 25 წლიანი ისტორია. ამ ისტორიის გმირებიც თავად თქვენ ხართ. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. საიდან იღებს სათავეს ჰელოუინის დღესასწაული? რას ნიშნავს ჯეკის სასანთლე და რას უკავშირდება ტკბილეულის მოთხოვნის რიტუალი? რატომ მიიღო წინაქრისტიანული ეს ტრადიცია კათოლიკურმა სამყარომ? ჟურნალისტი და მკვლევარი მანუჩარ პირველამდე ჰელოუინზე გვიამბობს. ბრძოლის სცენების, სიმაღლიდან ხტომა და ცეცხლმოკიდებული მსახიობები. როგორ იღებენ ფილმის სახიფათო ეპიზოდებს? ვინ არიან ქართველი კასკადიორები, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა კინომოედანზე ამტკიცებენ საკუთარ ოსტატობას და სად ეუფლებიან ისინი კასკადიორის ხელოვნებას? რთული და საინტერესო პროფესიის დეტალები ნახეთ პირველამდე. და ევროპას გარეჭი დავებიეთ, მონათლობელობას ეჭი დავებიეთ. ეგია სიმართლე, მაგრამ ამის თქვა ეშინიან. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი თანამდებობაზე ყოფნის მთავარ მიღწევად შესყიდვებთან დაკავშირებული კითხვის ნიშნების მოხსნას ასახელებს. ინფრასტრუქტურის სამინისტროში შევცვალეთ ბევრი რამ ამ მიმართულებით. გავხადეთ ინფორმაცია თანაბრად ხელმისაწვდომი და პროცესი არის ძალიან გამჭვირვალე, ამბობს მაია ცქიტიშვილი. ირლანდიურმა ლოუკოსტერმა რეინეარმა კი საქართველოს პირველი მიმართულებით რეგულარული რეისები დაიწყო. პირველი ფრენა მილანის ბერგამოს საერთაშორისო აეროპორტიდან შესრულდა. საინვესტიციო შესაძლებლობების და ქვეყანაში არსებული ბიზნეს გარემოს წარმოჩენის მიზნით აწარმოეს საქართველოში სტენდი ბერლინში გამართულ ღონისძიებაზე European Manufacturing Strategic Summit-ზე არის წარმოდგენილი. ინგლისურის ცოდნის დონით საქართველო ევროპაში ბოლოდან მესამეზეა. კვლევაში ქვეყნები ინგლისურის ცოდნის დონის 4 კატეგორიად არის დაყოფილი: ძალიან მაღალი, საშუალო და დაბალი, ასევე ძალიან დაბალი კატეგორიები. აქედან საქართველო ბოლოდან მეორე კატეგორიაში ხვდება. ინდექსში ქვეყანას 50.72 ქულა აქვს, რაც წინა კვლევასთან შედარებით კიდევ უფრო გაუარესებული მაჩვენებელია. შარშან ქვეყნის ანალოგიური ინდექსში პოზიცია იყო 52.28 ქულით გამოხატული. პროფილური სპეციალისტებისათვის მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს ფინანსური ანგარიშგების აუდიტორული და საბუღალტრო ტერმინოლოგიის პირველი ქართულ-ინგლისური და ინგლისურ-ქართული ონლაინ ლექსიკონი ამოქმედა. Trans Europe Health-ის რიგით 92 შეხვედრაზე კი გენერალური ასამბლეის გადაწყვეტილებით ფაბრიკა გაერთიანების სრულფასოვანი წევრი გახდა. წარმატებები უნდა უსურვოთ აჭარა ჯგუფს კიდევ ერთხელ.
2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოში შემოსულმა ვიზიტორებმა გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ქვეყანაში თითქმის 5 საათით მეტი დახვეს. ოფიციალური სტატისტიკის მიხედვით ყოველწლიურად ყველაზე მეტი ადამიანი ქვეყანაში ტურისტული სეზონის პიკზე მესამე კვარტლის პერიოდში რჩება, თუმცა ამ პერიოდის მონაცემები საქსტას ჯერჯერობით გამოქვეყნებული არ აქვს. შესაბამისად უცნობია რა გავლენა მოახდინა რუსულმა ავიასანქციებმა ვიზიტორების მიერ საქართველოში დახარჯული დროის სტატისტიკაზე. კიდევ ერთი პარამეტრი, რასაც საქსტატი გვაწვდის ხოლმე, საშუალო ვიზიტზე დახარჯული თანხაა. ამის მიხედვით ირკვევა, რომ 2019 წლის მეორე კვარტალში ეს თანხა 1261 ლარია, რაც რეკორდული მაჩვენებელია. აქამდე ყველაზე მაღალი ფულადი დანახარჯები ყოველთვის წლის მესამე კვარტალში შეინიშნებოდა. მეორე კვარტალში დანახარჯების ასეთი ზრდა სავარაუდოდ ტურიზმის გაზრდილ შემოსავლებზე მეტყველებს. TBC-ის გენერალურმა დირექტორმა BMG-თან საუბრისას ყალტობოში ბიძინა ივანიშვილის გეგმების შეაფასა. ვახტანგ მუცხლიკიძე აღნიშნავს, რომ საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ახალი ინფრასტრუქტურის განვითარება ქვეყნის ეკონომიკისათვის მნიშვნელოვანია. აქ უნდა შეგახსენოთ, რომ ყოფილი პრემიერი ყალტობოში 22 სანატორიუმის და 9 აბანოს ღია კონკურენტულ აუქციონზე შეძენის სურვილს გამოთქვამს. ის პროექტის 3 წლის განმავლობაში დასრულებას აანონსებს. სხვა დეტალები კი ამ გეგმასთან დაკავშირებით ჯერ უცნობი რჩება. ეკონომიკის სამინისტროში ამ დრომდე ვერ საუბრობენ, როდის შეიძლება გაიმართოს აუქციონი და რა საინვესტიციო ვალდებულებით გაყიდიან 15 სანატორიუმს, რომელიც სახელმწიფოს ბალანსზე რჩება. ყალტობოში და ყველა საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ასე ვთქვათ ახალი ინფრასტრუქტურის განვითარება არის მნიშვნელოვანი ჩვენი ეკონომიკისათვის. დღეს ამაზეც ჰქონდა საუბარი, წეგან ვახსენე, რომ ტურიზმი არის საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდუსტრია და ასე მნიშვნელოვანი მიმართულება განვითარებისათვის და შესაბამისად თუ მოხდება ყალტობის განვითარება, მნიშვნელოვანი იქნება ქართული ეკონომიკისათვის და მოხდება ასე ვთქვათ უცხოური ტურიზმის კიდევ განვითარება შეუწყოს ხოლმე. საპარტნიორო ფონდის სასტუმრო ბორჯომელიკანს ყიდის საწყისი ფასი 37 მილიონი დოლარია. ფონდი პოტენციურ ინვესტორებს შეზღუდვის უფლებასთან ერთად სასტუმროს აქტივების 10 წლიან იჯარასაც თავაზობს. ბორჯომელიკანის კუთვნილებაში მიწის ფართობი და სასტუმროს შენობა ნაგებობები შედის. საპარტნიორო ფონდმა ბორჯომელიკანის 100%-იანი წილი ყაზახებისგან 2018 წლის ივნისში გამოისყიდა. რამდენიმე თვით ადრე გასული წლის მაისში კი რიქსუსის სასტუმროს მართვიდან გავიდა და ობიექტი დღემდე ბორჯომელიკანის სახელით ოპერირებს. აუდირებული ანგარიშების მიხედვით სასტუმრომ 2018 წელი 4,9 მილიონი ლარის ზარალით დაასრულა. სამშენებლო კოდექსში ცვლილებები ანონსდება. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების მიერ ინიცირებული დოკუმენტის შინაარსით მოქმედი რედაქციიდან ის მუხლები ამოვა, რომლის მიხედვითაც მაგალითად ქუჩაზე, მოედანზე, ხიდზე, ტროტუარზე შენობა ნაგებობის მშენებლობა დაუშვებელი იყო. სკვერებსა და პარკებში კი საზოგადოებრივი მნიშვნელობის ობიექტების დაიშვებოდა მხოლოდ. შესაბამისად, კანონპროექტის ავტორები ვარაუდობენ, რომ ასეთ ადგილებში მშენებლობის ნებართვის მაძიებელი პირების რაოდენობა გაიზრდება და იმ შემთხვევაში, თუ ისინი მშენებლობის ნებართვის დაჩქარებულად აღებას მოისურვებენ, მათ დადგენილი საფასურის გადახდა მოუწევთ. დოკუმენტის ავტორები აღნიშნავენ იმასაც, რომ ეს ტექნიკური ხასიათის ცვლილება, რადგან აღნიშნული შინაარსი ისედაც ტარდება მშენებლობის ნებართვის გამცემი ორგანოს მიერ. თავად გეგმებში გათვალისწინებულია მკაცრი შეზღუდვა აღნიშნულ ადგილებში მშენებლობებზე და კიდევ უფრო მეტი რეკრეაციული ზონები და სხვა მნიშვნელოვანი შეზღუდვები, ამიტომ ინიციატივაში, ასე ვთქვათ, ტექნიკური თვალსაზრისით ჩავთვალეთ, რომ ეს ჩანაწერი გაჩენილიყო, მაგრამ რადგან გარკვეული კითხვის ნიშნები გამოიწვია და გაუგებრობა, ჩვენივე ინიციატორების მოსაზრება არის, რომ პირველივე მოსმენისას ეს ჩანაწერი ამოვიდეს და არა მხოლოდ გენერალური გეგმებით იყოს ეს საკითხი დარეგულირებული, არამედ კანონშივე, რაც ჩანაწერი არსებობდა, ის დარჩეს. პარლამენტში გააქტიურდნენ თან მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებითაც ეს ინიციატივები როგორც ჩანს კიდევ ბევრი იქნება. არჩევნებამდე ბექან აცრიშვილმა პარლამენტში კანონპროექტი დაარეგისტრირა, რომლის მიხედვითაც მინიმალური ხელფასის ოდენება ყოველ წელს მთავრობამ უნდა განსაზღვროს და ის საქსტატის მიერ წინა წლის მეორე კვარტალში დადგენილი საშუალო ანაზღაურების 45%-ზე ნაკლები არ უნდა იყოს. ასეთ შემთხვევაში 2020 წლისთვის მაგალითად მინიმალური ხელფასი გამოდის, რომ 530 ლარით უნდა განისაზღვროს. კანონპროექტის ავტორი განმარტავს, რომ დასაქმებულთა დიდი ნაწილი
ნაწილი რეალურ საარსებო მინიმუმზე დაბალ ანაზღაურებას იღებს. მინიმალური ხელფასი კი საარსებო მინიმუმს უნდა აჭარბებდეს. ბექა ნაცვლიშვილის გათვლებით საარსებო მინიმუმი საქართველოში არა 168 ლარი და 20 თეთრი, რასაც საქსტატი აქვეყნებს ხოლმე, არამედ დაახლოებით 375 ლარია. უნდა აღინიშნოს, რომ კანონპროექტი საზედამხედველო ორგანოს ჩამოყალიბებას ითვალისწინებს, რომელიც დამსაქმებლებს გააკონტროლებს და ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩადენისათვის მათ 2-დან 4,000 ლარამდე დააჯარიმებს. ასეთია კანონპროექტის ძირითადი შინაარსი. მისი განხილვები კი პარლამენტში ჯერ დაწყებული არ არის. საქართველოში უცხოელების მიერ რეგისტრირებული უძრავი ქონების 40% რუსეთის მოქალაქეებზე მოდის. ამასთან დაკავშირებით ინფორმაციას მიგრაციის საკითხთა სამთავრობო კომისიის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში წაიკითხავთ. სტატისტიკა აჩვენებს, რომ 2015-2018 წლებში რუსეთის მოქალაქეების მიერ ქვეყანაში უძრავი ქონების რეგისტრაციის 15133 შემთხვევა დაფიქსირდა, რაც მთლიანი მაჩვენებლის 40%-ია. მეორე ადგილს ირანი იკავებს, მათი მოქალაქეების მიერ ქვეყანაში რეგისტრირებულია 5598 უძრავი ქონება. მესამე ადგილზე უკრაინა, მეოთხე და მეხუთე ადგილს კი ისრაელი და სომხეთი ინაწილებენ. გაზრდილი არის არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების უფლებით რეგისტრაციის მონაცემებით. სასოფლო სამეურნეო მიწების რეგისტრაციის შემთხვევაში საგრძნობლად შემცირება ფიქსირდება. ხელისუფლების პოლიტიკის შედეგად შეგვიძლია ჩავთვალოთ, რაც უცხოელებზე მიწების გასხვისებასთან დაკავშირებით პრინციპში მორატურუმმა მოიტანა. აქვე პირველობას რუსეთის მოქალაქეები არც ბინადრობის მიღების რაოდენობით თმობენ. 2018 წლის 31 დეკემბრის მონაცემებით მუდმივი ბინადრობის მოწმობა 20811 უცხოელს აქვს მინიჭებული, საიდანაც 44% სულ 8889 მოწმობა რუსეთის მოქალაქეზეა გაცემული. ესეც მიგრაციის სამთავრობო კომისიის მიერ გამოქვეყნებულ საქართველოს 2019 წლის მიგრაციის პროფილშია აღნიშნული. 16%-ით კი ამავე დოკუმენტის მიხედვით აზერბაიჯანი იკავებს მეორე ადგილს. სულ აზერბაიჯანის 3189 მოქალაქეზეა გაცემული ბინადრობის ნებართვა. 2211 მოწმობაა გაცემული სომხეთის მოქალაქეზე, უკრაინის შემთხვევაში 1718 3959 კი სხვა დანარჩენი ქვეყნის მოქალაქეებზე. რაც შეეხება დროებითი ბინადრობის მოწმობებს, ამ კვლევის მიხედვით 31 დეკემბრის მდგომარეობით, გასული წლის 31 დეკემბერზეა საუბარი, გაცემული არის ჯამში 31346 მოწმობა. ეს დოკუმენტი ასევე გვეუბნება, რომელი ქვეყნის მოქალაქეებმა დააფუძნეს საქართველოში ყველაზე მეტი კომპანია. აქაც ლიდერი რუსეთია. მიგრაციის სამთავრობო კომისიის ანგარიშის მიხედვით, ბოლო 4 წლის განმავლობაში უცხო ქვეყნის მოქალაქეთა მიერ რეგისტრირებული სამეწარმეო სუბიექტების ნახევარზე მეტი ირანის, თურქეთის და რუსეთის მოქალაქეების მიერ არის დაფუძნებული. უნდა აღინიშნოს, რომ უცხოელების მიერ ქვეყანაში დაარსებული სამეწარმეო სუბიექტების რაოდენობა მზარდია. პროექტ ახალი თბილისის ფარგლებში რეაბილიტირებულ ორბელიანის მოედანზე კი ყვავილების პავილიონის სამშენებლო სამუშაოები დასრულდა. BMG-ს თბილისის განვითარების ფონდში უთხრეს, რომ ამ პროექტის საერთო ღირებულებამ 1,285,000 ლარი შეადგინა, რომელიც თბილისის მერის ბიუჯეტიდან არის გაღებული. ყვავილების პავილიონის სამშენებლო სამუშაოები სამშენებლო კომპანია ანაგმა შეასრულა. სამუშაოები მიმდინარე წლის ივნისში დაიწყო და ჯამში მას 5 თვე დასჭირდა დასრულებისათვის. ახალი თბილისის ფარგლებში 3 ახალი წესრიგებული ყვავილების პავილიონი შეემატება ამ ადგილს, სადაც თვით დასაქმებული 90-მდე მეყვავილე შეძლებს, რომ ამ სივრცეში საქმიანობა უსასყიდლოდ გააგრძელოს. პროექტის ფარგლებში კი ჯამურად ორბელიანის სკვერში საბავშვო მოედანის მოწესრიგებაც შევიდა. ოპტიმო სრული დატვირთვით ამუშავდა. რა არის ოპტიმო? ეს არის საქართველოს ბანკის მხარდაჭერით მცირე და საშუალო ბიზნესისათვის შექმნილი თანამედროვე ციფრული ხელსაწყო, რომელიც მორგებულია მცირე და საშუალო ბიზნესის საჭიროებებზე და ის მიზნად ისახავს მათი სამუშაო პროცესების გამარტივებას, ბიზნესის ოპტიმიზაციას, უკეთმართვას და განვითარებას. რა შესაძლებლობას აჩენს ოპტიმო და გამოწვევის რა გადაწყვეტილებაა? ამაზე სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ, თუმცა ვიდრე ნიკოლოზ ფოფხაძესთან, ოპტიმოს ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელთან და გიორგი არველაძესთან, საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის გაკეთების დეპარტამენტის დირექტორთან გავაგრძელებთ საუბარს. მოკლე ვიდეო მინდა რომ გაჩვენებთ ოპტიმოს რაობაში უკეთ გასარკვევად. თავიდან არის იდეა. მერე ჩნდება სირთულეები. შეიძლება იმაზე მეტიც ვიდრე ელოდი, მაგრამ რადგან დაიწყე, არ უნდა გაჩერდე. შენი იდეა ხომ აქვეა, ხელის გაწვდენაზე.
უბრალოდ ჯერ არეულობა უნდა დაალაგო. სულ ცოტაც. და ყველაფერი დავაგდება. ყველაფერი თავის ადგილას იქნება. პირველი მომხმარებელი. პირველი ნაბიჯები. წარმატებული შენს ხელშია. ისარგებლე ოპტიმოთი. ოპტიმოს შესახებ დეტალური ინფორმაცია შესაბამის დასახლების ვებგვერდზე გაიცნობით, თუმცა იქამდე ვეცდებით, რომ სტუმრთან ერთად ყველა დეტალში ამ სტუდიიდან გაგარკვევით და როგორც გითხარით ნიკოლას ფუფხაძეს და ასევე საქართველოს ბანკიდან გიორგი არველაძეს მასპინძლობთ. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თუ რამე დარჩა გითხარით რა არის ოპტიმო? იმიტომ რომ უნდა თქვა რა არის ოპტიმო. ამ სარეკლამო ტიზერს ჩვენთვის აქვს სრულიად სხვა დანიშნულება. ოპტიმოს ვებზე შესვლა კიდევ ბევრ თემას იძლევა და საკმაოდ საინტერესო, ასე რომ დავიწყოთ დილანშიტოვის კიდევ. ოპტიმო ეს არის მარაგების მართვის ციფრული ხელსაწყო, რომელიც ეხმარება მცირე და საშუალო ბიზნესს თავის საოპერაციო პროცესების გამარტივებაში, ესე ვთქვათ, უმარტივეს მათ პროცესებს და ეხმარება თავიანთ ყოველდღიურ საქმიანობაში. უთავისუფლებს დროს მენეჯერებს, რომლებიც შეუძლიათ მიმართონ თავიანთი დრო, თავიანთი ბიზნესების გასაკუთრებულად. ანუ, ნახე როგორი რაღაცა ეს არის რეალურად მათთვის, ვინც არის კონკრეტულად სპეციფიურ სფეროში დაკავებული, შეგვიძლია ჩვენ მათ შემოვსაუბროთ ბიზნეს პროფაილები, დარგები, სექტორები, თუ ნებისმიერი, არ ვიცი ხა მოლარეს პოზიციიდან შევხედე, მე როცა შევედი ვებგვერდზე და კომფორტი არის ძალიან დიდი. მაგრამ მე არა ვარ პროფესიონალი მოლარე, შეიძლება სამწუხაროდაც, არ ვიცი, მაგრამ ეს პროგრამა იძლევა ძალიან ბევრი კომფორტის საშუალებას მართვის თვალსაზრისით. მაქვს რაღაც გამოცდილება wholesale-ში და იქ უფრო მეტი რაღაცა მომეწონა, მაგრამ უფრო მეტი მინდა ამაზე ვიცოდეთ. კი ბატონო. ბიზნეს სპეციფიკებს. აქვს ოპტიმოს აქვს როგორც მოლარის სივრცე, როგორც აღნიშნეთ და მოლარის სამუშაო ადგილი, ასევე აქვს მენეჯერის სივრცე. შესაბამისად მენეჯერს შეუძლია ნახოს თავის ბიზნესის შესახებ ინფორმაცია ნებისმიერი ადგილიდან, ნახოს გაყიდვების შესყიდვები, შემოსავლები, ბრუნვები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის web based, რაც განსაკუთრებით მოქნილობას წინს ამ ყველაფერს და მოლარის აქვს გამარტივებული სივრცე, რომელშიც შეუძლია ეს მოლარის წერტილი ამ ბიზნესებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ პროცესი უნდა შეფერხდეს და უნდა მოხდეს პროდუქტის სწორად გატარება. შესაბამისად, ვეცადეთ რომ მარტივი ყოფილიყო და რამოდენიმე ცვლილება შევიტანეთ, ესე ვთქვათ, კლასიკური მოდელისგან განსხვავებით, შტრიხ-კოდის მაგივრად შეგიძლიათ ასევე ნაცვლად თუ არ მოიძებნა შეგიძლიათ. მოძებნ სურათით, კატეგორიით, მოუწოდებლით და ასე შემდეგ, ანუ მარტივი პროცესია, დავაინტეგრირებთ ფისკალურ აპარატთან, თანხა ავტომატში გადადის და შესაბამისად უფრო სწრაფი პროცესია და ასევე პოსტერმინალთან, რომელიც შემთხვევაშიც ავტომატში გადავა და უფრო მარტივად გატარდება თანხები. ანუ რაღაცა მოდელის მოდიფიცირება მოხდა. აი, ჯამში ეს სიმარტივი არის მთავარი უპირატესობა ოპტიმოს თუ რა, თქვათ, კონკურენტული უპირატესობა შეიძლება ქონდეს მას დღეს არსებული თუ სხვა ამ ტიპის შესაძლებლობა. გავაერთიანებ კითხვას, რომ მეორეჯერ კიდევ არ დავჭირდეს კითხვა. ფაქტიურად, როცა ამ ტიპის კომპანია გაქვს, სადაც მინიმუმ საწყობი სმარტფა გიწევს, გიწევდა რაღაც დამოუკიდებელი სოფტის შეკვეთა, რომელიღაცა რაღაცა შენზე მორგებული, ადაპტირებული რაღაც დაკვეთა. ეს ფაქტიურად ეს გამორიცხავს, ასე ვთქვათ, ეს უპირატესობა არის, ხო, ასევე ბიზნესის ხომ არ მეშლება შეფასება. არ გეშლებათ, ანუ ოპტიმო არის განკუთვნილი ყველა იმ ბიზნესისთვის, ვინც დაკავებულია ვაჭრობით. იქნება ეს საკანცელარიო მაღაზია, სურსათის მაღაზია, ტექნიკის მაღაზია თუ ავტონაწილების მაღაზია. შესაბამისად, ერთი მხარე არის ზუსტად ეს მენეჯერის, რაც თქვით, რომ მათ მარტივებს საქმეს და მეორე იყო კონკურენტული უპირატესობასთან დაკავშირებით იყო რომ მენეჯერისთვისაც გავაკეთეთ ყველაფერი რა. ანუ არსებობს პროგრამები, რომლებიც დღეს ბაზარზე არიან, თუმცა რომ დავაკვირდით და კვლევა ჩავატარეთ, როგორი პროგრამებია, იყო ცოტა რთული პროგრამები მენეჯერებისთვის, შესაბამისად ვეცადეთ რომ მარტივი ყოფილიყო და ორი ხელის დაჭერით შეძლებოდა მთელი ინფორმაციის მიღება. მეორე ეს იყო ფასი, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირადღირებული პროგრამებია დღეს ბაზარზე რაც არის და შესაბამისად ყოველთვიურ სააბონენტოში გადავიტანეთ ეს ყველაფერი და 20 ლარიდან იწყება სააბონენტო ოპტიმოსი რეალურად და შესაბამისად რამოდენიმე პაკეტი გვაქვს და ასევე ეს იყო ტექნიკური დახმარება, რომელიც არ იყო მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ესე ვთქვათ მორგებული, ჩვენ გვექნება 24 საათიანი ტექნიკური დახმარება და 24 საათიანი მომსახურება. სანამ გავაგზავნებთ ოპტიმოზე კიდევ ბევრი კითხვა დასმას, რა შუაში ამ ყველაფერთან საქართველოს ბანკი? მოგესალმებით პროექტში, მადლობა მოწვევისთვის. საქართველოს ბანკში, ანუ წლების განმავლობაში მცირე და საშუალო ბიზნესთან ურთიერთობისას
უკვე მივედით იმ აზრამდე, რომ მხოლოდ საბანკო პროდუქტები აღარ არის საკმარისი იმისთვის, რომ ბიზნესი განვითარდეს და ყველას კარგად გვესმის, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ბიზნესი ვითარდებოდეს სისტემურად, რა თქმა უნდა. სწორედ ამიტომ დავიწყეთ იმ ეკოსისტემებზე ფიქრი, რამაც შეიძლება კიდევ უფრო დააჩქაროს ბიზნესის განვითარება და აი ამ ხედვაში ზუსტად ჩაჯდა ოპტიმოს იდეაც. შესაბამისად გავიზიარეთ ის რაღაც სულისკვეთება, რაც ამ კომპანიას ჰქონდა და ჩვენ წვლილი შევიტანეთ, ასე ვთქვათ. დღეისთვის ვფიქრობთ, რომ კომპანიებისთვის, რომლებიც ეხლა იწყებენ ოპერირებას, ანუ არიან სტარტაპები, ან არიან გაფართოება ზრდის ეტაპზე, მათთვის განსაკუთრებით აქტუალური არის ეს პროგრამა, ეს სოფტი და ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს მათ წინსვლაში. მიღმა იმისა, რომ აბსოლუტურად გეთანხმებით, გიორგი, საქართველოს ბანკისთვის SME ყოველთვის რაღაც დონეზე წინ იდგა, ძალიან ძლიერ კორპორატიულ სხვა მსხვილ პორტფელთან ერთად ცხადია. აქ მართლა სისტემურ თემასთან გვაქვს საქმე. აი ამ ხრივ ვიცი რა, რომ თქვენ ვერ და არ მიიღებდით გადაწყვეტილებას კარგი დატესტვის გარეშე, რამდენად არის მისი სხვა იმ ტიპის უპირატესობები დატესტილი, რაც არის უზრუნველყოფს გამჭვირვალობას სრულად, მისი ადაპტაცია ფისკალურ სტრუქტურებთან, სხვა შორის საუბარია ESG-სთან მიმართებაში ძალიან ასევე გამარტივებულ ატვირთვების თემაზე. ეს სისტემაში იმდენად სხვა ტიპის პოზიტივს აკეთებს, რომ ამან რამდენად იმოქმედა იმ გადაწყვეტილებაზე, რომ საქართველოს ბანკი სრულად წარმოდგენილი იყო მის მხარდამჭერად. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ამ ჩვენი ხედვის არის ის, რომ ბიზნესმენს მაქსიმალურად კონდეს დრო მიხედოს თავის თავარ საქმეს, ანუ ბიზნესის განვითარებას, გაყიდვებს, წარმოებას და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ ის ნაწილი, ადმინისტრაციული ნაწილი, ხადაც თქვენ ახსენეთ, სიტყვაზე საგადასახადო ნაწილი, ბუღალტრული მხარე და რეპორტინგების კეთება და აწყობა და ამის ანალიზი, რაც უფრო ავტომატიზებული იქნება და დღევანდელი სოფტები იძლევა უკვე ამის საშუალებას, მით უკეთესი არის ბიზნესისთვის. შესაბამისად, ოპტიმოსთან მუშაობის პროცესშიც, სადაც უკვე სამუშაო ჯგუფებში ვიყავით ინტეგრირებულები ჩვენც, ეს დაკვეთა ჩვენგანაც მუდმივად მოდიოდა იმის მიღმა, რომ ბიზნესის პირველ ტკივილადაც ფაქტიურად ეს იყო დასახელებული. არა აქვს დრო და არა აქვს რესურსი, რაც მთავარია. ერთი ადამიანი ვერც ბუღალტერიც იყოს, ფინანსური მენეჯერი, წარმოების მენეჯერიც და გაყიდვების სპეციალისტიც, ნუ ძალიან რთულია. არა და ეგეთი შემთხვევები ძალიან ბევრი. სამწუხაროდ. შედეგებით მე შესაბამისად და დრო და რესურსი რომ ასე მარტივად შეიძლება დაიწყოს, ეს სასახალ მნიშვნელობა. თქვენ რა მასშტაბზე გაქვთ დაახლოებით დატესტილი, როცა ვიდრე შესთავაზებდით მას მომხმარებელს, აი რა დატვირთვით, რა მოცულობის პროდუქციის გატარებით, აი რა ტესტი გაატარეთ? გეტყვით, დაახლოებით სექტემბრიდან დაიწყო ოპტიმოზე რეალურ გარემოში დატესტო, ესე ვთქვათ. დავუყენეთ დაახლოებით 50-მდე ორგანიზაციას, როდესაც რომ ყველანაირი სეგმენტი მოგვეცვა, იქნება ტექნიკის მაღაზია და ავტონაწილების სურსათის ჩამოთვალე. და დაახლოებით თვენახევრის განმავლობაში ვიღებდით იქიდან უკავშირს, რაღაც ფუნქციონალი გადავაკეთეთ კიდევაც, მოვარგეთ მეტად ამ ბიზნესს და დღეს უკვე სრულიად მზად არის, რომ ყველა სფერო მოიცვა, სადაც ვაჭრობა არის. უნდა ველოდოთ, რომ საქართველოს ბანკისგან, როდესაც მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებთან თქვენ არა მხოლოდ სასხებზე, ამ შემთხვევაში და არა მხოლოდ ამ ფორმით პარტნიორობაზე გაქვთ კომუნიკაცია, იქნება ისეთი, ვთქვათ, შეთავაზებები მომზადებული, რომელიც მათ შორის ოპტიმოს დახმარებასაც გაითვალისწინებს. ანუ ამ ხრივ თუ იქნება ოპტიმოს სერვისების შეთავაზებას გულისხმობ? არა, როდესაც სესხის გაცემა მიდის, ანუ ეს პარტნიორობა იძლევა ალბათ შესაძლებლობას, რომ მათ შორის ხელმისაწვდომობა და უფრო მეტი ინფორმაცია, ამ შემთხვევაში ინფორმაციის გაზიარების ხარისხს გულისხმობ. ვფიქრობ მაგ საკითხს რომ დავინტეგრირდეთ ოპტიმოსთან, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ თუ კომპანიას აქვს ყველაფერი თეთრად, ოფიციალურად და ეს ყველაფერი აღრიცხული აქვს და მოწესრიგებული ოპტიმოს სახით, რომ მას საბანკო პროდუქტებზე წვდომაც გაუადვილოთ და ამაშიც არ დახარჯოს ის დრო, რასაც ეხლა ხარჯდება. და თუ უზრუნველყოფს კიდე დამატებით სექტორის გაუმჭირვალობას და იმას რაც უაღრესად მნიშვნელოვანია, რაც ჩვენ რისკებსაც ამცირებს, ასე ვთქვათ. შესაბამისად, კი, ნამდვილად იქნება ოპტიმო ის ინსტრუმენტი, რომელიც გაუადვილებს საბანკო პროდუქტებზე წვდომას კომპანიას. შეიძლება ერთი ღილაკზე დაჭერითაც კი მოხდეს რაღაც გადაწყვეტილებების მიღება. ფაიფში კიდეა SME-ის მხარდაჭერის თემები დარწმუნებული ვარ ბევრი და კი, აუცილებლად თანდათან შემოგთავაზებთ. ეს ცდილობა იყო, რომ რამაც კიდე გეთქვათ. ეს იმას ნიშნავს, რომ გარდა იმისა, რომ ოპტიმოს ამბებს მოვიკითხავთ, რომელსაც იქნება ნიკოლოზ ფოფხაძე იქნება ოპტიმოს ბიზნესის განვითარების ხელმძღვანელი თუ ოპტიმოს სხვა წარმომადგენლები.
წინასწარ ვიცით რომ გიორგი აროლაძესაც როგორც საქართველოს ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის გაყიდვების დეპარტამენტის დირექტორს კიდევ ხშირად ვიხილავთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და წარმატებებს გისურვებთ. წარმატებები ოპტიმიზმს და წარმატებები თქვენ. სულ რამდენიმე წამში კი ახლა ანუკა ჯოხაძე შემოგვერდება, ვიდრე სტუმრებს გავაცილებთ. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. Forbes Georgia's ნოემბრის ნომერი გამოსასვლელად ემზადება ამასობაში, რომელიც ტრადიციულად დატვირთულია სხვადასხვა საინტერესო პერსონების ინტერვიუებით, ისტორიებით და რაც მთავარია რეიტინგებით. სანამ ნომბრის უფრო ვრცელ მიმოხილვას შემოგთავაზებთ, BMG-ს გუნდი იქამდე Forbes Georgia's ერთ-ერთ რეიტინგზე გამახულებს ყურადღებას დღევანდელი ეთერისათვის, რომელიც საქართველოს სამშენებლო ინდუსტრიაზე და მსხვილ სამშენებლო კომპანიებს აერთიანებს. რეიტინგი Forbes Georgia-მ Grant Thornton-თან და AB ჯგუფთან თანამშრომლობით შექმნა და ამისთვის ანუკა ჯოხაძე გვერდება, რომ გაგვიზიაროს ეს ყველაფერი. ანუკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა გიორგი. შეიძლება ითქვას, რომ სამშენებლო ბიზნესი საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური და შემოსავლიანი სფეროა. ფინანსური ანგარიშგებების გასაჯაროების შესახებ ამოქმედებული კანონი თავად სამშენებლო კომპანიებსაც შეეხო. სწორედ Report.lg-ზე გამოქვეყნებული ანგარიშგებების მიხედვით Forbes Georgia-მ საკონსულტაციო კომპანია EBIT ჯგუფთან და Grant Thornton-თან თანამშრომლობით მოამზადა საქართველოს სამშენებლო კომპანიების რეიტინგი. სიაში ისეთი კომპანიები მოხვდნენ, რომელთა ძირითადი საქმიანობაც მშენებლობაა. და რომლებიც როგორც საცხოვრებელ სახლებს, ასევე ავტომაგისტრალებსა და გვირაბებს აშენებენ. სია ძირითადად კონტრაქტორი სამშენებლო კომპანიებისგან შედგება, რომლებიც სხვადასხვა დამკვეთებისთვის, ზოგ შემთხვევაში მთავრობისთვის, ხოლო ზოგ შემთხვევაში დეველოპერული კომპანიებისთვის აშენებენ პროექტებს და სხვადასხვა საინჟინრო სამუშაოებსაც ახორციელებენ. სიაში ასევე შეხვდებით იმ დეველოპერ კომპანიებსაც, რომლებიც თავად ახორციელებენ სამშენებლო სამუშაოებს. ისინი სიაში ვარსკვლავი ნიშნით არიან აღნიშნული. სხვა შემთხვევაში რეიტინგში დეველოპერული კომპანიები არ შედიან. საინტერესო კრიტერიუმების ნაწილიც რა ძირითადი მახასიათებლების მიხედვით მოხდა ამ შემთხვევაში ამ რეიტინგში კომპანიების შერჩევა და ამორჩევა, რომლებიც საბოლოო ჯამში ქართული სამშენებლო კომპანიების ერთიან რეიტინგს ქმნიან Forbes-ისთვის. ანა სამშენებლო სფეროს რეიტინგი სამი ძირითადი კრიტერიუმის მიხედვით შეადგინეს კვლევის ავტორებმა. როგორებიცაა კომპანიის მთლიანი შემოსავალი, წმინდა მოგებისა და აქტივების ზომა. ამასთან რეიტინგში შესული 20 უმსხვილესი სამშენებლო კომპანიის მთლიანმა შემოსავალმა გასულ 2018 წელს $1.4 მილიარდ გადააჭარბა. რეიტინგში პირველ ადგილს სამშენებლო კომპანია ანაგი იკავებს. კომპანიამ 2018 წელს შემოსავლის სახით $294,000 მიიღო, ხოლო მოგებამ $25 მილიონ გადააჭარბა. ხოლო მთლიანი აქტივების მოცულობა ანაგის შემთხვევაში გასულ წელს $177,823,000 იყო. ანუკა სხვათა შორის Forbes Georgia-ს ნოემბრის ყდა ანაგის გენერალურ დირექტორს ეთმობა, ამას Facebook-თან ჩვენი მკითხველი და მიმდევარი ნახავდა კიდეც კომპანიის 30 წლიან ისტორიაზე წარმატებაზე იქნება საუბარი და როგორი სიახლეები შეგვიძლია რომ ახლა გავუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. დიახ, ამ სტატიასაც გადავავლე, რა თქმა უნდა, თვალი და ბევრი საინტერესო რიცხვის ამოკითხვა მოვახერხე. 3 ათეული წლის მანძილზე კომპანიამ ბიუჯეტში $300 მილიონამდე შეიტანა. მხოლოდ 2018 წელს კი ბრუნვამ $250 მილიონს მიაღწია. ჯგუფის მიერ 30 წლის განმავლობაში დასრულებული ობიექტების რიცხვი 250-ს აღწევს. აქ დასაქმებულთა რაოდენობა კი 3000-მდე ადამიანს ითვლის. ახლა კი რაც შეეხება მეორე ადგილს. ამ პოზიციაზე რეიტინგში Hualingis საერთაშორისო ეკონომიკური ზონაა. კომპანიის შემოსავალმა 2018 წელს $48 მილიონ გადააჭარბა. მთლიანი აქტივები კი 716,454,000 აჭარბებს. ანუკა Hualingis საერთაშორისო ეკონომიკურმა ზონამ 2018 წელს როგორც რეიტინგში ვნახეთ, არა მოგებით, არამედ ზარალი დაასრულა, მაგრამ მეც გითხარი, რამდენი იყო ზარალი. ანა, სწორად გახსოვს Hualingis საერთაშორისო ეკონომიკურმა ზონამ გასული წელი $6,133,000 ზარალით დაასრულა. სამეულს კი ერთობლივი საწარმო ასფენის საქართველოს ფილიალი ხურავს. კომპანიამ 2018 წელი თითქმის 53 მილიონიანი მოგებით დაასრულა. შემოსავლის რაოდენობამ ამ სამშენებლო კომპანიის შემთხვევაში $120,554,000 გადააჭარბა, ხოლო აქტივების რაოდენობა საწარმო ასფენის საქართველოს ფილიალის შემთხვევაში $61,693,000. მეოთხე ადგილი შეპესე ჩინეთის რკინიგზის 23 ბიუროს ჯგუფის მუდმივ მოქმედ ფილიალს ერგო, რომელიც ძირითადად გზებისა და ავტობანების მშენებლობით არის დაკავებული. კომპანიის მოგებამ 2018 წელს $10,396,000 გადააჭარბა. შემოსავლები კი $129,853,000-ია. აქტივების ოდენობა ამ კომპანიის შემთხვევაში $113,575,000-ია. ხუთეულში კი ბოლო ადგილზე შეპესე კორპორაცია სინოჰიდროს ფილიალია საქართველოში. კომპანიის მოგება 2018
18 წლის განმავლობაში 10 მილიონ ლარს აჭარბებს. შემოსავლები სინოჰიდროს შემთხვევაში 92 მილიონ 500.000-ზე მეტია, ხოლო მთლიანმა აქტივებმა 62 მილიონ 530.000 გადააჭარბა. რაც განსხვავებით და დამკვიდრებული ბოლო 2 წლის განმავლობაში დამკვიდრებული რეფრენებისა და განსაზღვრებებისა მე არ მინდა დავიწყო არც მადლობით და არ მინდა ამ ჯერზე დავიწყო არც ბოდიშით. მე უბრალოდ დავიწყებ და დავასრულებ ჩემს შესავალს დღევანდელი საქმიანობისა, იმიტომ რომ ძალიან გამიმართლა. ეხლა რაში გამიმართლა? გამიმართლა გარდა იმისა ამ რუბრიკის ავტორში და მასთან მეგობრობაში და საქმიან პარტნიორობაში, ასევე გამიმართლა დღევანდელ რესპონდენტში, რადგან მასზე გაცილებით მეტი ვიცოდი და ვიცოდი სულ უახლოესი კვირეების განმავლობაში, აი ხა ბოლო პერიოდში, რადგან აი იგივე გასული კვირის ბოლოს Forbes Women-ის საქართველოს ბანკისა და ტექნოპარკის პარტნიორობით სწორედ ანა ავალიანის საჯარო ლექციაზე დასწრების შესაძლებლობა რამდენიმე ათეულ ახალგაზრდას ჰქონდა. მათაც გაუმართლა, რომლებიც ძალიან საინტერესო თემის მიმართ შეკრიბა ამ ინტერესმა. როგორ ყალიბდება წარმატებული ინოვაციური ეკოსისტემა, აი ამ საკითხის მსჯელობა თავისთავად საინტერესოა და ცოტა ჩვენც მოგიყევით კიდეც აი ამ პარასკევის შეხვედრაზე, თუმცა იქვე დაგვირდით, რომ უფრო უკეთ გაგაცნობდით ამ ადამიანს, რომელიც ამავე თავყრილობის მთავარი მიზეზი გახდა. ის განათლებით ჟურნალისტია. ანა ავალიანი ამჟამად არც მეტი არც ნაკლები Royal Academy of Engineering-ის Enterprises პროგრამას ხელმძღვანელობს. Tuning-ის სტიპენდიის მიღების შემდეგ ანამ არც მეტი არც ნაკლები სწავლა კემბრიჯში გააგრძელა და კემბრიჯამდე საინტერესო იყო მისი კარიერაც და მერეც არანაკლებ საინტერესოა კემბრიჯის შემდეგ. დღეს აქტიურ პროექტებამდე საკმაოდ დიდი ნაბიჯებით სიარულისას არც მეტი არც ნაკლები ბეირუთში ჩავიდა და მე უკვე ლონდონშიც დაბრუნდა. ძალიან საინტერესო ადამიანი, ძალიან საინტერესო ანა ავალიანი უნდა გაგვაცნოს დღეს მორიგჯერზე საქმიანების თავის ისტორიაში უკვე ბანანა მანჯგალაძე. აი ესე ჩემი 7 ნოემბრის ხუთშაბათის გამართლების ისტორია. დილომშვიდობის. შენ სხვა რაღაცაშიც გაგიმართლა. აბა. Forbes Women-თან რომ ესეთი კომუნიკაცია. Forbes Women-თან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრა, რასაც უფრო დეკემბერში ვაპირებდი ამის გამოცხადებას, რომ ბიზნეს თვალსაზრისით ანანა ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე სწორი გადაწყვეტილება, რაც ჩვენმა საგამომცემლო სახლმა მიიღო. გარდა იმისა, რომ კარგად გავაქირავეთ, ეს მომწონს მარტო ბიზნესი. მაგით ვიწყებ. ის აღმოჩნდა ისეთი ადამიანების ხელში, მათ შორის ერთ-ერთი არის ჩემი ოჯახის წევრი და მეუღლე, რომლებიც ახერხებენ იმას, რაც არ ხდება მსოფლიოში. Forbes Women-ი ყოველ თვე არსად გამოდის და გამოდის ქვეყანაში, რომლის ეკონომიკა 40 მილიარდიანია ერთ მოსახლეზე. 4000 საინტერესო ამის ანალიტიკა იცი. არა, ვერ წარმოვიდგე Forbes-ი აქ არათუ Women-ი, საერთოდ არ უნდა გამოდიოდეს არანაირი პარამეტრით, მაგრამ ამათმა ყოველ თვე შეძლეს. და თან ახლა როცა ესეთი გმირები ყავს, ქალები რაღაც სხვა აქტივობაში არიან გადასულები საქართველოში ფაქტია ეს უკვე. ზოგადად, მაგრამ რაღაც ჩვენთან სხვა ძალით მოდიან. ანა ავალიანიც ამისი არაჩვეულებრივი მაგალითია, არაჩვეულებრივი მაგალითია. შენ თქვი რომ ლონდონში ცხოვრებამდე, კემბრიჯამდეც იყო ძალიან საინტერესო გზა. კი, ეს ყველაფერი ჟურნალისტიკით დაიწყო, თუმცა ეს იყო ადამიანი, რომელიც მუდმივად სულ ეძებდა, სულ ძიებაში იყო, კვლევაში იყო და ძალიან აინტერესებდა მეცნიერება. უნდოდა რომ ყოფილიყო ბიოლოგი, მაგრამ მისი ცხოვრება არის სულ მოულოდნელი გადაწყვეტილებები. მოულოდნელად გადაწყვიტა, რომ ბიოლოგიას არჩია ჟურნალისტიკა. მოულოდნელად გადაწყვიტა, რომ ჟურნალისტიკიდან წავიდა სრულიად ახლად შექმნილ მაქტიკომში, რომელიც პრაქტიკულად მაშინ სტარტაპი იყო და აქედან დაიწყო მისი მუდმივი სტარტაპერობას და სტარტაპთან კავშირი, ხო? დაიწყო ოფის მენეჯერობიდან და ის გახდა გენერალური დირექტორის მოადგილე. აი ეს დატოვა და შემდეგ წავიდა.
წავიდა და წავიდა. ხო. თუმცა ეს არ იყო მაშინის გადაწყვეტილება, რომ საბოლოოდ მიდიოდა, მაგრამ როდესაც უკვე დაამთავრა კემბრიჯის უნივერსიტეტის მაგისტრატურა, მას ორი შეთავაზება ჰქონდა. ერთი იყო ტელეკომუნიკაციები, სადაც ის უკვე მუშაობდა და მეორე იყო ზუსტად ამ სტარტაპების განვითარება. და აირჩია, რა თქმა უნდა, ის რაც არ იცოდა, არ ჰქონდა გამოცდილება. ზუსტად იქ წავიდა. სხვა შეიძლება დიდხანს არსად არ ჩერდება 4 წელი მაქსიმუმი 6 წელი უბრალოდ მაქსიმუმი აი ზუსტად ამდენი ხანი არის ახლა ბოლო ორგანიზაციაში სადაც ის არის გაჩერებული და ძალიან საინტერესო кейსი აქვს თანაც 130 მილიონი დოლარი რომელიც მან მოიზიდა აი თავისი მუშაობით თავისი გუნდის მეშვეობით და პრაქტიკულად მისი სფერო არის ინჟინერია რომელიც ყველგან არის ეს არის მედიცინა ძალიან საინტერესო სტარტაპები აქვს მიზიდული მას სამედიცინო სფეროში, სადაც ექიმს უადვილდება ეს სრულიად ახალი ინოვაციები, სადაც ექიმს უადვილდება გარკვეული მიმართულებებით დიაგნოზის დასმა. ძალიან საინტერესოა, მაგალითად ის ძალიან დიდი გატაცებით ყვებოდა იმ ახალ სამშენებლო მასალაზე, რომელიც სტარტაპერებმა შემოიტანეს, ეს არის მეორადი გადამუშავებით მიღებული მასალები. აი ესე ძალიან, პრინციპში 160-ზე მეტი პროექტი აქვს მარტო ამ უშუალოდ აი ამ სამსახურში და მანამდე მას წარმოიდგინეთ ლონდონის ინოვაციური განვითარების სტრატეგია დააწერინეს და ჩააბარეს. ხომართული რომ მისი მთავარი გამოწვევა არა მისი მთავარი აქტივი მაინც არის ეს მუდმივი ძიება ამ გამოძიების თითქოს სუ ეძებს და მაინც გამოწვევებისკენ იხრება საბოლოო ჯამში მისი გადაწყვეტილება შემდეგ ეტაპთან დაკავშირებით თუმცა შეძლო გაცილებით კომფორტულად ყოფილიყო ალბათ ნაკლებად დატვირთულიც იდეაში ანაზღაურებაც არ ექნებოდა ურიგო ხო, მაგრამ მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ეს გამოწვევა, სიახლე, ცნობის მოყარეობა რა ჟურნალისტიკიდან დამრჩაო იძახის, ერთადერთი ეს არის რაც მას დარჩა, მაგრამ ეს ძალიან დიდი და ესეთი მონოპოლარია ხო უნარია, როდესაც ეს გაქვს, ხო. და რაც თავარია ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს გუნდს და ძალიან მოსწონს, როდესაც ამ გუნდში ყავს ოპონენტები, იმიტომ რომ თulis რომ თანამოაზრეებთან ერთად ყოფნა ძალიან კარგია, მაგრამ ეს ნიშნავს რომ ერთფეროვნად აზროვნებ და ერთფეროვანი სამუშაო მიმდინარეობს. აი როდესაც ოპონირება ხდება და მუდმივი დამტკიცება ხდება და მუდმივი ოპონირება რატომ არის კარგი, რატომ არის საჭირო და სტარტაპის მიღებისთვის, მოძიებისთვის და შემდეგ მის თქვათ ბრენდად ქცევისთვის და სოლიდურ კომპანიად ქცევისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტები ყოველთვის უნდა გქონდეს. ის ზუსტად ამას უწყობს ხელს. დაიჭიროს სტარტაპი, მოიზიდოს, დააფინანსებინოს და შემდეგ უკვე ამისგან გლობალური პროდუქტი და პროექტი შექმნას. ჩვენი შესავალია, მე მგონი ყველანაირად საიმისოთ რომ დავუწყებთ მანა მანჯელაძის კიდევ ერთი ისტორიით, ამჯერად ანა ავალიანზე. ახლა შეხვედრაზე მიდის. მე აქაური სტარტაპი უნდა ნახოს ინტერვიუ, ისევ შეხვედრა და ბოლოს ქართულ სტარტაპერებთან ლექცია ტრეინინგი, როგორ ყალიბდება წარმატებული ინოვაციური ეკოსისტემა. მთელი ცხოვრება სტარტაპებს უკავშირდებაო, ამბობს და თბილისის სასტუმროს სტამბაში გახსნილ სტარტაპს Urban Greens პირველ ურბანულ მეურნეობას ნახულობს. 200 კვადრატულ მეტრზე 7 დონეზე განთავსებული დაკიდებული მეურნეობა მიკრომწვანილით, საკვები ყვავილებით, ორგანული პროდუქტებით ამარაგებს აჭარა ჯგუფის რესტორნებს, სადაც მზის ხივი არ აღწევთ, მაგრამ შუქი არ აკლია მცენარეებს, სადაც 75%-ით ნაკლებ წყალს იყენებენ, სადაც პროდუქტი მეურნეობიდან რამდენიმე წუთში პირდაპირ თეფშზე ხდება. თბილისში მისი საქმიანი შეხვედრები Forbes Women-თან ინტერვიუს შემდეგ დაიგეგმა, როცა საკუთარი გამოცდილების გაზიარების სურვილი გამოთქვა. ამას საქართველოს ბანკის მხარდაჭერა მოყვა. არადა თბილისში საქმიანობა 16 წლის წინ დაასრულა, როცა მაგთის გენერალური დირექტორის მოადგილის თანამდებობა დატოვა და სასწავლებლად კემბრიჯის უნივერსიტეტში გაემგზავრა. ახლა რომ ვუყურებ, როგორ ვიხებ ცხოვრებაში გადაწყვეტილებს, ესე გამოდის, რომ ჩემთვის ეს რადიკალურად განსხვავებული რაღაცების კეთება და უცბად ყველაფრის შემოტრიალება რაღაც სხვა სტიმულს მაძლევს. დატოვა როგორც ამბობენ აწყობილი ცხოვრება, მაღალანაზღაურებადი სამსახური, ცხოვრების საჭე სულ სხვა მხარეს მიატრიალა და ყველაფერი ნულიდან დაიწყო. კომპანიიდან წასვლა არ იყო მარტივი, კარიერის დატოვება არ იყო მარტივი, საქართველოს დატოვება არ იყო მარტივი, მაგრამ მე ჩავთვალე, რომ მე სულ რაღაცა სიახლის ძიებაში ვარ და მინდა რომ სულ რაღაცა ახალი გავაკეთო, რაღაცა ჩემს თავს რაღაცა ახალი გამოწვევები მივცეთ. რადიკალური გადაწყვეტილებების მიღება მაშინ დაიწყო, როცა ბიოლოგიით გატაცებულმა საერთაშორისო ჟურნალისტიკაზე ჩააბარა. მერე ისევ მოულოდნელად 96-ში მაგთიკომში მოხვდა. ჟურნალისტიკიდან მხოლოდ ცნობის მოყარეობა გადარჩა. პიონერი მაგთელია, რიგით მერვე თანამშრომელი იყო. ოფის მენეჯერობიდან დაიწყო და გენერალური დირექტორის მოადგილე გახდა. ასე დაიწყო მისი თანაარსებობა სტარტაპერებთან და მისი კარიერული ევოლუციები.
დავიწყე როგორც ოფის მენეჯერმა, მე ვმუშაობდი roaming-ის პროექტზე, ამის მერე იყო უკვე voicemail-ი და სპეციალური პროექტებზე, special projects უფრო. voicemail-ი იყო, მერე იყო prepaid, ეს წინასწარი გადახდის მონობარათები და ბოლო საფეხური იყო მაგთიკომის გენერალური დირექტორის მოადგილე. შეიძლება არ გეცნობათ, მაგრამ მერწმუნეთ, მისი ხმა ყველა მიცით. ის მაგთის ხმა იყო. ეს შეტყობინება მაშინ ისრაელში ჩაწერეს. თქვენ დაუკავშირდით მაგთიკომს. მობილური ტელეფონი გამორთულია ან გასულია მომსახურების ზონიდან. ერთ დღესაც ისევ სიახლე მოუნდა და მორიგი მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო. ჩივნიგის სტიპენდია მოიგო და კემბრიჯის უნივერსიტეტში მაგისტრანტი გახდა. ისევ ინოვაციები და ყველაფერი ახალი ტექნოლოგიების დანერგვის, დაფინანსების, სახელმწიფოსთან თანამშრომლობის შესახებ. ეს კურსი ძირითადად იყო ინჟინრებისთვის, რომლებსაც ასწავლიდნენ როგორ ემართათ ახალი ტექნოლოგიები და როგორ გაეკეთებინათ ამ ახალი ტექნოლოგიებიდან წარმატებული პროექტები და როგორ ამაში შექმნათ როგორ შექმნიდნენ ამისგან ეკონომიკურ დოვლათს, ასე ვთქვათ, როგორ ახერხებს ყოველთვის რომ იყოს ინოვატორული, როგორ ახერხებს ზრდას, ვთქვათ, კადრების ზრდას, როგორ ახერხებს ზრდას ბაზარზე და რა სხვადასხვა მექანიზმები არის საჭირო, რომ ჩაირთოს იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში კომპანია კარგად გაიზარდოს. აკიმის მაღალ სტანდარტებს პირველად და უკანასკნელად შეეხნენ, როცა თემა აფრიკის ინოვაციურ სისტემებზე არ გამოუვიდა. ეს იყო ცხოვრებაში ჩემი პირველი ორიანი და ყველაზე მტკივნეული ორიანი. მაგრამ ამავე დროს ეს იყო ჩემთვის უდიდესი სტიმული. იმიტომ რომ ჩემს თავთან ძალიან ესეთი ხანგრძლივი და ესეთი საუბარი მქონდა, რომ მე ცხოვრებაში ორიანი არ მიმიღია და ეს იყო პირველი და ბოლო ორიანი. არ იყო ადვილი ისევ აკადემიურ სივრცეში დაბრუნება. არ იყო ადვილი ორ პატარასთან ერთად სწავლა. უნივერსიტეტში ხუმრობით ამბობდნენ, ანა 9-დან 5-მდე სწავლობს, მერე კი დედაა. პირველი სამუშაო ადგილი უნივერსიტეტი გახდა, სადაც მეცნიერებს უნდა დახმარებოდა სამეცნიერო ნაშრომები კომერციულ პროექტებად ექციათ. აქ თეორიული ცოდნა უკვე პრაქტიკული საქმე უნდა გამხდარიყო. 18 თვის შემდეგ ის უკვე ლონდონის მერიაში მუშაობდა, სადაც ინოვაციური სტრატეგიის დაწერა დაავალეს, როგორ უნდა განვითარდეს ლონდონში ინოვაციური ეკოსისტემა. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ინვესტიციები. ანუ მოზიდვა უცხოური ინვესტიციების, მოზიდვა კომპანიების აი ამ გარკვეულ ნაწილში, ლონდონის გარკვეულ ნაწილში, რომლებიც ქმნიდნენ საინტერესო სამუშაო ადგილებს, მაღალ ანაზღაურებად სამუშაო ადგილებს და ხსნიდნენ research and development R&D ცენტრებს ხსნიდნენ. ეს ძალიან დიდ ეკონომიკურ დოვლათს ქმნის ქალაქისთვის და ქვეყნისთვის. 6 წლის შემდეგ იყო საკონსულტაციო კომპანია, ისევ სტარტაპები და ისევ ინოვაციები. ამ ეტაპისთვის ბოლო გაჩერებაა ბრიტანეთის Royal Academy Engineering-ის 100-კაციანი ინტერფაისის გუნდის ლიდერობა, სადაც 1600 მსოფლიო დონის ინჟინერია გაერთიანებული. ამ ორგანიზაციას აქვს ერთადერთი ფუნქცია, ინჟინერია გამოიყენოს იმისთვის, რომ მსოფლიოში არსებული უამრავი პრობლემა გადაჭრას. მოძებნოს მოიზიდოს სტარტაპები, მოიძიოს ინვესტორები, ჩართოს სახელმწიფო და სტარტაპი აქციოს გლობალურ კომპანიად. ერთი წლის განმავლობაში ვეხმარებით დაახლოებით 50 ესეთ ინოვატორს, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენ ამ ყველაფერს დაახლოებით 6 წელი უკვე ვაკეთებთ და სადღაც 160 ინჟინერს დავეხმარეთ ან კარიერის შეცვლაში, ან საინტერესო ახალი გადაწყვეტილებების მიღებაში, ახალი პროდუქტების შექმნაში და რაც თავარია კომერციული წარმატების მიღწევაში. ის ერთგვარი შუარგოლი და ფილტრია, შეერჩიოს განსაკუთრებული სტარტაპი, რომლის ანალოგი არ არსებობს და საჭიროა დედამიწელებისთვის ან თავად დედამიწისთვის. მასთან სულ სიახლე, ამიტომ ფიქრობს, რომ ზუსტად იქ არის, სადაც უნდა იყოს და აკეთებს იმას, რაც სიამოვნებს და მოსწონს. თუმცა 2 წლის წინ საკუთარ თავს ახალი დისციპლინები წამოუყენა. მეილებს დილით ძაღლის გასეირნების დროს კითხულობს და ისე მიდის ოფისში. ის 1 საათი კი, რომელსაც ტრანსპორტში ატარებს, კითხულობს და უსვეს ყველაფერს, რაც სამსახურს არ უკავშირდება. კიდევ ერთი, მუშაობს მხოლოდ იმ გუნდთან, რომელიც მოსწონს. გუნდიდან მიდიან საინტერესო ადამიანები და მიდის ისიც. ახლა ამ ყველაფერს თბილისში ტექნოპარკში შეკრებილებს უყვება და უზიარებს. კიდევ ერთი, რასაც ხმამაღლა ფიქრის დროს გვეუბნება, უნდა რომ უკან მოხედვისას დაინახოს რა გააკეთა. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ რასაც მე ვაკეთებ, ამ რაღაც კვალი დატოვოს. და თვითონ ის ფაქტი, რომ მე შემიძლია ალბათ 15-20 წლის შემდეგ მოვიხედო უკან და ვთქვა, რომ აი ეს ყველაფერი ჩემი წვლილიც არის ამ ყველაფერში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ემოციურადაც ძალიან დაკავშირებული ვარ ამ ბევრ პროექტთან.
თუმცა თუ Google-სა და Forbes უმეს დავესაზღებით, გაკეთებული რიცხვებში უკვე ჩანს. 2013-19 წლების მთავარი რიცხვები ასეთია: 75 მხარდაჭერილი სტარტაპი, 4-ზე მეტი მაღალპროფილური ახალი სამუშაო ადგილი, სტარტაპების მიერ მოზიდული $130 მილიონ მეტი. მოსაყოლი კიდევ ბევრი დარჩა. ისევ დროის დეფიციტია, ყველაფერს მოსწრება რამდენიმე დღეში ძნელია. ისევ ვერ ნახა ახლობლები. მაგრამ ყოველთვის არსებობს გამოსავალიც. ისინი მოვიდნენ ანასთან და ესეც ნათესაური ფოტო. ეს კი უკვე საქმიანი. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ლუკიჩ, მან სათამაშოს გაგატა ნინი გამებუტა და იქნებ შემირიგდეს რამ. ეს პლატ ჩემს გიუნას ჩაუტანე რომ პირი ჩაიტკბა რონოს. ლუკაშვილო, ნაირა იყო მოსული მაღაზიის გამყიდველი. მისი დიშვილი. გავხილდით ლუკას. თქვენ სამანათებს ჩვენ წავიღებთ ნებისმიერი მიმართულებით. ჩემი სამშობლო სირია. იქ ახლა ომია. იქ ისვრიან, აფეთქებენ, კლავენ, ანადგურებენ ყველაფერს. მე სიკვდილს გამოვეკეცი, მაგრამ ომს ჩემი ძმა შეეწირა. ახლა აქ ვარ, რადგან საქართველო მომცა ადგილი, რომელსაც ვუწოდებ ჩემს სახლს და მომცა შესაძლებლობა ცხოვრება გამეგრძელებინა. მაგრამ მუდმივად ჩემს სამშობლოზე ვფიქრობ. ამიტომ აქ ჩვენი ქვეყნის მომავალ თაობას ვასწავლი არაბულს. მათ ენა არ უნდა დაივიწყონ. ვიმედოვნებ, რომ ერთ დღეს ისინი სამშობლოში დაბრუნდებიან და ჩვენი სამშობლოს აღდგენას დაიწყებენ. მადლობა საქართველო, მასპინძლობისთვის. ევროპული ხარისხის LED განათება 5 წლიანი გარანტიით. ახალი შოურუმი ხიზანიშვილის რვაში. გაინათე ცხოვრება ვიტაკთან ერთად. Let's go. საგართმევთ სამებს და გაგიტაცებთ Nova საწარმოში, სადაც 200-ზე მეტი ქართული პროდუქტი იქნება. მადლობა 13 წლიანი ერთგულებისთვის. თქვენ ირჩევთ ქართულს და ჩვენ გვაძლევთ мотиваციას შევქმნათ მეტი ქართული პროდუქტი. 13 წელი თქვენს გვერდით. ერთად ვქმნით ქართულს. ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარეთ, 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვე ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში.
დაელოდესას. მოიგე ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი Porsche. ლიდერბეტი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრევინი, ცხვრების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრევინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრევინი და თქვენი ცხვრი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას კვედითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიპ. ქალაქს ვჭირდებით მეგობრებო, მზად ხართ? მზად ვართ. ჩიპიკაოს მინი კრუასანების. ჩიპიკაოს კრუასანების. და ორწყობილა ბატონების ძალით. ამჯერად ჩვენს მხარეზე Justice League-ის ყველა გმირი დგას. აღმოაჩინეს სტიკერიანი სათამაშო მონეტები ჩიპიკაოს ყველა შეფუთვაში. შეაგროვე ისინი და ითამაშე სასროლი თამაში ჩვენს მეგობრებთან ერთად. ჩიპიკაო, შენი თამაშის ზალა. მე და დაიკოს გვიყვარს ბებიესთან სტუმრობა. ბებო დილით ძროხებს წველის და ასე ვიღებთ საუკეთესო რძეს. მე ვუმატებთ ბაღში მოკრეფილ ხილს და გამოგვდის იოგურტი, რომელიც ჩემთვის და ჩემი პატარა დაიკოსთვის ძალიან სასარგებლოა. მისი პატარა მუცელი საათივით მუშაობს. სოფლის ნობათი საბავშვო იოგურტი დამზადებულია საღირძისგან და გამდიდრებულია პრებიოტიკით. ბუნებრივი სარგებელი ყველაზე პატარებისთვის 1 წლიდან. ახლა ახალი მეგობრები გვყავს. როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, მაკდონალდსი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საქონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. საიდან იღებს სათავეს ჰელოუინის დღესასწაული? რას ნიშნავს ჯეკის სასანთლე და რას უკავშირდება ტკბილეულის მოთხოვნის რიტუალი? რატომ მიიღო წინაქრისტიანული ეს ტრადიცია კათოლიკურმა სამყარომ? ჟურნალისტი და მკვლევარი მანუჩარ პირველამდე ჰელოუინზე გვიამბობს. ბრძოლის სცენები, სიმაღლიდან ხტომა და ცეცხლმოკიდებული მსახიობები. როგორ იღებენ ფილმის სახიფათო ეპიზოდებს? ვინ არიან ქართველი კასკადიორები, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა კინომოედანზე ამტკიცებენ საკუთარ ოსტატობას და სად ეუფლებიან ისინი კასკადიორის ხელოვნებას? რთული და საინტერესო პროფესიის დეტალები ნახეთ პირველამდე. ორმოცი წუთი მაინც გვინდა რა უახლოეს მაღაზიამდე 40 წუთი გჭირდება? აბა 40 წუთი მაინც ზამთარში კიდე საშინელებაა. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. საგადასახადო ადმინისტრირება რთული სფეროა, დეტალური და სკრუპულოზური, ამ მიმართულებით დასაქმებულებისათვის ამ ბიზნესის მწარმოებელთათვის ეს საკითხი კარგად არის ცნობილი და ის რომ თითოეულ დეტალსა თუ გაცვლა შესაძლოა ბიზნესისთვის კრიტიკული მნიშვნელობა ჰქონდეს როგორც შემოსავლებში, ასევე შესაძლო ზარალში. დღეს ერთ კონკრეტულ ნაწილზე უნდა ვისაუბროთ. საკითხი წარმოების დანაკარგების დაბეგვრის სისტემას შეეხება. ბუნებრივი და საწარმოო დანაკარგები კი აისახება კომპანიის გაყიდვებში, რომელიც წარმოების საშუალებებთან ნედლეულთან შედარებით იკლებს წონაში ან რაოდენობაში მაგალითად. მიუხედავად დანაკარგისა, მოგების გადასახადის გადახდა დღევანდელი კანონმდებლობით მაინც უწევთ კომპანიებს. ერთი ხელის მოსმით ვერც მისი ჩამოწერა მოხდება, რადგან დამტკიცება, რომ დანაკარგების ჩამოწერა მოხდა რეალურად წარმოშობილი დანაკარგის გამო და არა ჩრდილოვანი ვაჭრობის ან პირადი სარგებლობის გამო, ესეც რთულია. თუმცა საკითხი დღის წესრიგში უკვე არის და როგორც ვიცით, მსჯელობა ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლობებთან კერძო სექტორმა ამაზე უკვე დაიწყო. რა შედეგამდე შეიძლება მივიდეთ, რა გამოწვევები არსებობს და როგორ შეიძლება ეს საკითხი გადაიჭრას? ამაზე ლევან მებხოძესთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან და კახა რუხაძესთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საგადასახადო საბაჟო კომიტეტის თავმჯდომარესთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ. ლევან, ეს თემა რატო შეირჩა ამ კვირაში და როგორც ვხვდები ბიზნეს ასოციაციისთვის პრიორიტეტებს შორის არის და ასევე როგორ მიდის კომუნიკაცია ფინანსთა სამინისტროსთან? მადლობა, მოგესალმებით და დილამშვიდობის თქვენს აუდიტორიას.
ჩვენ შეირჩა იმდენად, რამდენადაც ჩვენ გუშინ ქონდა შეხვედრა ფინანსთა სამინისტროში შემოსავლების სამსახურის უფროსთან და გადავწყვიტეთ ამაზე უკვე საჯარო სივრცეში გვესაუბრა, იმიტომ რომ ძალიან პოზიტიური შემხვედრი განწყობა დავინახეთ და ამ ხრივ შემოსავლების სამსახურის მხრიდან, იმიტომ რომ ამ ხრივ ეს რამოდენიმე წელია გრძელდება, თუმცა ბოლო პერიოდია, მას შემდეგ რაც ახალი მოგების გადასახადის სისტემაზე გადავედით, ესტონურზე ეს დანაკარგების თემა კიდევ უფრო გამწვავდა, იმიტომ რომ კომპანიებს თვითჭრილში უწევთ უკვე დაბეგრვა და მათთვის ეს გარკვეულწილად მნიშვნელოვანი ფინანსური, ასე ვთქვათ, წნეხი გახდა. ჩვენ შემოსავლების სამსახურთან ამ მიმართულებით ბოლო პერიოდში აღვადგინეთ კომუნიკაცია და დავიწყეთ ეს ელექტროსადგურების მიმართულებით, იმიტომ რომ ელექტროსადგურებს იცით რომ აქვთ დანაკარგი გამომდინარე იქიდან რომ ძალების აწევის გამო იკარგება და ეს მე-6 კლასის ფიზიკის სიგში წერია, თუმცა ჩვენი საგადასახადო კანონმდებლობა არ ცნობს ფიზიკის ციკს, მე-6 კლასის ფიზიკის ციკს და ამ კუთხით გადამისამართებულია ეს ყველაფერი უკვე შემოსავლების სამსახურზე, რომელმაც ეს ასეთ სიტუაციაში უნდა თვითონ გადაწყვიტოს და დაადგინოს ეს ტიპის ნორმები, ან სადაც არ არის, იქ უნდა თქვას და ასე ვთქვათ, ნორმები არ არის საჭირო, იმიტომ რომ ლოგიკურად არის რო ავიღოთ საერთაშორისო მაგალითები, არის ქვეყნები, სადაც ესეთი ტიპის ნორმები თუ სტანდარტები ფიზიკურად არ არსებობს, იმიტომ რომ იქ მაღალ დობაზეა გადახვდელისა და ადმინისტრაციული ორგანოსი დაფუძნებული ეს ურთიერთობა და იქ თავისთავად საღაზრს უკვე ცდება დააბეგრო ისეთი რამე, რაც იდეაში ფიზიკურად არ არსებობს, რაც არ გაგიყიდია იმას რატო ბეგრავ, ხო, რისგანაც შემოსავალი არ ქონია, თუმცა ჩვენთან იმის გამო რომ ეს დაუდასტურებელი ხარჯია, დანაკარგის მაგალითად უფორმებენ როგორც დაფორმებენ როგორც ფაქტიურად დანაკლის, მაგალითად ელექტროსადგურებში გამოდის რომ იქ რომელიმე თანამშრომელმა ეს მოიტაცა, დაიტაცა და ან სადმე ჩუმად გაყიდა და ამ შემდეგ, ხო, იგივე პრობლემა არის საცალო გაყიდვებში ამაზე გუშინ ვილაპარაკეთ და ახლა ალბათ დეტალებზე უფრო ჩაუღრმავდება ამ თემას, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი კიდე ერთხელ ხალხს გავუსვამ რომ შემოსავლების სამსახურის დღევანდელი ხელმძღვანელობა არის ძალიან აქტიურად მოწადინებული, ეს პრობლემა მოგვარდეს და ჩვენი მხრიდან ამ სურვილს რომ ხედავთ, ვარ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი. აი ამ ოპტიმიზმის საფუძველი მაინტერესებს, გუშინდელი დღე არის, ახლა ეს გასაგებია, თუმცა პერიოდი რომელიც ლევონმა ახსენა, თლად არ იძლევა ოპტიმიზმის საშუალებას. შესაძლებელი იყო საკითხი გადაწყვეტილიყო თავის დროზე, შეიძლება სექტორალურად გადაწყვეტილიყო სხვადასხვა ბიზნეს მიმართულებების მიხედვით. რატომ გონიათ რომ გადაწყდება და რა უნდა გადაწყდეს კიდევ ერთხელ? კეთილი, თავდაპირველად დავძენ რომ მოგესალმეთ რომ რიგში დილამშვიდობა არ მithmos უკაცრავად. პირველ რიგში დავძენ რომ ეს პრობლემა თავისთავად არ ახალია, ეს რაც საგადასახადო კოდექსი არსებობს, იმის მერე მოყოლებული არის პრობლემა. ზურები იმისა რომ რაღაცნაირად პრობლემა მოგვარებულიყო 2010 წელს 2011-ში უпроსწორედ ესეთი მცდელობები იყო შემოსავლების სამსახურს მიეცა უფლებამოსილებად ყოფილიყო უფლებამოსილი ორგანო და გარკვეული რაღაც ერთეულები ჩვენ ნორმები გვაქვს ასე ვთქვათ გარკვეული დარგების თუმცა პრობლემა ის არის რომ სისტემური მიდგომა არ ქონდა. მიმართულებებს რომ გადაუწყვიტეს, ხო, ეს ამაზე. იცით რა, ვერ ვიტყვით რომ საწარმოების შემთხვევაში. არა, ვერ ვიტყვით რომ ცალკეულ მიმართულებებს გადაუწყვიტეს, იმიტომ რომ თვითონ ეს დოკუმენტები რომ ნახოთ, ასე ვთქვათ, ნორმის დამდგენი არის არაუმეტეს ერთი გვერდისა. ანუ არაუმეტეს ერთ გვერდში როგორ უნდა ჩაატიო ყველა ის ნიუანსი, რომელიც ამ დანაკარგებს ეხება. მე ხავ გულისხმობ როგორც საწარმო დანაკარგს, ისე ბუნებრივ დანაკარგს. თავისთავად ისიც რომ ერთად არის აგრეგირებული ბუნებრივი და საწარმო დანაკარგი, ეგეც არასწორია, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა საწყისები აქვს და სხვადასხვა მიდგომაა საჭირო. ეხლა იმედის მომცემი რატო იყო გუშინდელი საუბარი და გუშინდელი შეხვედრა, რომელიც ჰქონდა შემოსავლების სამსახურთან, მათ კონკრეტული წინადადებები გვითხრეს ჩვენ, რაც შეეხება საწარმო დანაკარგებს, რომ მიმართულებას აიღებენ იმგვარად, რომ იმ საწარმო დანადგარებს, რომლებიც თქვათ ბუნებრივად ახასიათებს ყველა საწარმოს, აღარ ჩაეძიებიან, შექმნიან რაღაცა ბაზას მონაცემების, რომელ ბაზაშიც გადასახადის გადამხდას ექნება ვალდებულება წარადგინოს ეს ინფორმაცია, ან ვერგვარი სტატისტიკა ექნებათ და იმ შემთხვევებში, სადაც მკვეთრი გადახრა იქნება, თქვათ, მონაცემებში შემდეგ უკვე დაიწყებენ თქვათ კვლევას. ეგეც წინ გადადგმული ნაბიჯი ეს თქვათ ჩვენი გამოგონებული არ არის, ამგვარი პრაქტიკა აპრობირებულია ზოგიერთ ქვეყანაში, თუმცა მაინც კარგია. ჩვენ თავისთავად ეს დოკუმენტი არ გვინახავს და მოვითხოვოთ, რომ ეს დოკუმენტი განსახილულად წარმოგვედგინა და დეტალებზე ალბათ მე უფრო გვექნება საშუალება რომ ვისაუბროთ. ეხლა რა შეეხება სავაჭრო ქსელში დანაკარგს, რომელზეც უფრო დიდხანს ვისაუბრეთ გუშინ, სავაჭრო ქსელში განსაკუთრებით ჰიპერმარკეტებს აქვთ გარკვეული დანაკარგები, რომლებიც სამწუხაროდ, რომელიც ასოცირდება ასე ვთქვათ, ხურდობასთან.
უფრო მარტივი არის ამ შემთხვევაში, აი რაღაც კარტოფილის მაგალითს თუ მოვიყვანთ, ან ნებისმიერ თქვა ხორცის მაგალითს, რომელიც მალფუჭებადი პროდუქტი შეიძლება იყოს, რომელიც რეალიზაციას ვერ ახდენს, ესა თუ ის თქვა რიტეილ სექტორი, ანუ ეს როგორ შეიძლება რომ საგადასახადოსგან იყოს ყველა ჯერზე შემოწმებული, რომ ეს ნამდვილად გაფუჭებული იყო თუ უბრალოდ გაქრა. მაგასაც ვისაუბრეთ, მაგ ალბათ უფრო ნაკლები პრობლემაა, იმიტომ რომ მალფუჭებელ პროდუქციასთან თუ ის გაფუჭებულია, თქვა ჩვენ გვაქვს მექანიზმი კანონმდებლობაში, რომლის მიხედვითაც მოწვევა ხდება საგადასახადო ორგანოს და თქვა ჩამოწერა ყოველგვარი გადასახადის გადახდის გარეშე, თუმცა ეხლა ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ სხვა პრობლემაზე, ეს ეხება როცა ინვენტარიზაციის შედეგად აღმოჩნდება, რომ ის პროდუქტი, რომელიც თქვა ბუღალტრულად გააქვს, აღარ გაქვს. და ეხლა რატო აღარ მაქვს, ჰიპერმარკეტებში აქვს ძალიან ბევრი მიზეზი ამას. ძირითადი მიზეზია ერთი, რომ ხდება შრობა, ბუნებრივი დანაკარგი და მეორეა სამწუხაროდ ჩვენ რეალობაში არსებობს, ეს არის ქურდობა. თავისთავად ქურდობა და თუ მომპარეს რაღაცა ეს დაბეგვას თავისთავად არ უნდა ექვემდებარებოდეს. თუმცა პრაქტიკა საგადასახადო ორგანოების არაერთგვაროვანია ამ ნაწილში და პრაქტიკულად გამოდის ის რაც მომპარეს დამატებით ვიხდი გადასახადს დაახლოებით 35%. შენი პრობლემაა და ზემოდან გადასახადი. და ზუსტად აი ამ დაღიანა გადაიხადა მე კიდევ უნდა მოგების გავხსნით. დიახ, დაახლოებით 35% გამოდის იმ საბაზრო ღირებულების მისთვის, რომელიც აღარ ამაქვს. ზუსტად ამ პრობლემის მოგვარების თაობაზე ჩვენ შევთავაზეთ წინადადება რომ რაღაც გარკვეული პროცენტი ბრუნვიდან იყოს დათქმული, რომელიც იქნება თქვათ ну ეს რა პროცენტი იქნება ბუნებრივია თქვათ რამდენად გონივრულია ახლა შეთანხმების საკითხია და აი ამ პროცენტის ფარგლებში თქვათ რომ ეს გადასახადი ჩვენ არ გადავიხადოთ. ამასთან დაკავშირებით თვითონ შიდა განხილვა საჭიროებს ალბათ შემოსავლების სამსახურში და დაგვიბრუნდებიან ალბათ უახლოეს ხანში. ის გადაწყვეტილებები, რაზეც კახა საუბრობდა, ნიშნავს, რომ ეს იქნება ინტერსექტორალური, ხო? ანუ აქ საუბარია სრულად ყველას მიდგომებს, იმიტომ რომ რამდენიმე შეხვედრას ადრე წინა წლებში რო და დასწრებული კახა აი მაგაზე მახსოვს რომ სფეროს წარმომადგენლები დგებოდნენ, ჩვენ დღეს გადავწყვიტავთ მაგალითად ნავთობ კომპანიების ბუნებრივი დანაკარგების და ტრანსპორტირებისას ეს ხოთაშორის გადაწყვეტა შარშემა, ხო? ანუ ეგეთი რაღაცები მახსენდება ფრაგმენტულად. იყო კვერცხის დროის ნორმებიც გვაქვს, თხილის შრობის ნორმაც გვაქვს, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ამას უფრო სისტემური მიდგომა ჭირდება და რა არის ისე თქვათ შემოსავლების სამსახურის ან კერძო გადასახადის განხილვის კერძო ინიციატივით ხდებოდეს ამგვარი რამ. გლობალურად უნდა მოიცვას თითქმის ყველა დარგი და ამას ვესწრაფვით და ამის იმედი მაქვს, რომ ეს მოგვარდება. ანუ მოვიცავთ ყველას. სურვილი ამგვარია და ნახოთ როგორც ადმინისტრაციული ორგანო, ოღონდ თავარი მანდა არის ერთი რომ ყველაზე კაცლებით ადვილი იქნებოდა რომ ადმინისტრაციულ ორგანოს ქონდეს კომპეტენცია თვითონ ამ სფეროში ჩაეძიოს და ის შეისწავლოს საკითხი, მაგრამ ეს ხო წარმოუდგენელია. ხო, ну შეგეთი რამე წარმოუდგენელი ნიშნავს ადმინისტრაციულ ორგანო უნდა პრაქტიკულად ყველა სფეროდან უნდა მოიყვანოს ადამიანები და ასვას შეასწავლოს ადმინისტრება ამ გადასახადების და აი ესეთი შერწყმით უნდა ყავდეს წარმოუდგენელია, შეუძლებელია სამწუხაროდ. მით უმეტეს დავზის შემოსავლების სამსახური, რომელიც აბსოლუტურად სხვა ფუნქცია აქვს. სპეციალისტი. მეგობრებო, ვადებში როგორ ელით ამ თემას, ვიცი რომ თქვენ არ დააკლებთ გადადებას არავის აღარ დააცლით, მაგრამ ის ოპტიმიზმი, რომელიც გუშინ დაფიქსირდა, თქვათ ვატო ლაშქარაძის უწყების ქვეშ, რეალურად რა ვადებს უყურებს თქვენი აზრით? ჩვენ შევთანხმდით რომ დაახლოებით 2 კვირაში შევხვდებით ერთხელ. მათ რაც შეეხება ბუნებრივ დანაკარგებზე თავის მოსაზრებას გვეტყვიან, მანამდე საწარმო დანაკარგებთან ერთად აი ტექნოლოგიური დანაკარგები, რაზეც კახა საუბრობდა, მანამდე მოგვაწვდიან მოსაზრებებს, რაც მათ აქვთ და იმედი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდებით საბოლოო გადაწყვეტილებას. და უკაცრავ ნორმატიული დოკუმენტი ეს იქნება ფინანსთა მინისტრის ბრძანება ყოფნის ამ თემას თუ რაიმე სხვა უფრო მაღალი ხარისხის ლეგიტიმად ჩვენი დაჟნებული მოთხოვნა რომ ეს იყოს ნორმატიული დოკუმენტი. თუნდაც ფინანსთა მინისტრის ბრძანება, თუმცა უნდა იყოს ნორმატიული დოკუმენტი, რომ შემდგომ პრაქტიკას სწორი მიმართულება მიეცეს. დიდი მადლობა, ურმესი მადლობა სიახლისთვის საქართველოს ბიზნეს ასოციაციას და მის აღმასრულებელ დირექტორს ლევან ვეფხვაძეს, მასთან ერთად ასევე გსტუმრობდა კახა რუხაძე, იგი ბიზნეს ასოციაციის საგადასახადო საბაჟო კომიტეტის თავმჯდომარეა, სტუმრებს გავაცილებთ და უკვე ჩვენი ტრადიციული რუბრიკით ლევან თაღიაშვილი დაგვიბრუნდება BTU-ს დრო დგება საქმიან დილაში. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ნუ იქნები მეკობრე. პატივი ეცი ავტორებს და უყურე ლეგალურ კონტენტს. იცოდე რას უყურებ.
GeForce Green Booster. ყველაზე ეკოლოგიური და ინოვაციური საწვავი, რომელიც ნაკლებად აბინძურებს გარემოს, აუმჯობესებს ნახშირ წყალბადის წვის პროცესს ავტომობილის ძრავში და მნიშვნელოვნად ამცირებს ხარჯს საწვავზე. GeForce Green Booster. ეკოლოგიური და ეკონომიური საწვავი მხოლოდ Golf-ის ქსელში. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. გადასვლური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იმუშავე ონლაინ. შეიძინე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 10 გიგაბაიტი, მხოლოდ 15 ლარად. ბილაინი ასწორებს. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. اشخون نغزی جسکدی این خشد و دشاخ مکر مجرد و مکچمودن میلیون سه اخمک بی چودا موندا اتخون نایمه ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება TerraPlus დრო. TerraPlus Extra Sport მაგიძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. Stop გაციება. TerraPlus დროა. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კვარცის ქვების ყველაზე დიდი არჩევანი საქართველოში. კვარცი იდეალური ზედაპირია სამზარეულოსთვის. ზოდი, გარემონტეს სიყვარულით. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენი რძე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ფუ, არასასიამოვნო სუნის სააბაზანოში. ნესტი, ობი, საკანალიზაციო მილებიდან გამომავალი სუნი. პრობლემა მოგვარებულია. მადლობა Selpax. Selpax Deluxe Refresh-ის უნიკალური მოლეკულებით ცნობენ არასასიამოვნო სუნს აერში და ანეიტრალებენ მას. სანაცვლოდ არასასიამოვნო სუნისა იფრქვევა გაზაფხულის ყვავილების საუცხოო სურნელი. დაიმშვიდობეთ არასასიამოვნო სუნს სააბაზანოში ახალი Selpax Deluxe Refresh-ის დამსახურებით. როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, McDonald's-ი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საქონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. გინდა ნახო რამდენი გეხარჯება, როცა გემრიელ საკვებს მიირთმევ. ან პარასკევობით მეგობრებთან ერთად მუსიკის მოსასმენად რომ გადიხარ. მაშინ როცა ტაქსით ან ავტობუსით ვგზავრობ. დათვირთული მუშაობის შემდეგ დამსახურებული შვებულება რამდენი დაგიჯდა. კომუნალურები ამ თვეში? საყიდლები, რომელსაც ვერ გაეცები. ამ კითხვებზე პასუხი შენს პერსონალურ ფინანსურ მენეჯერს აქვს. ბევრი წელია ერთმანეთს ვიცნობთ. ვიცი რა გწყინთ და რა გახარებთ. მე და შენ ერთ დღეს დავიბადეთ. 1994 წლის 14 ნოემბერი. ჩემი და შენი დაბადების დღეა. შენი ბავშვობა კარგად მახსოვს. მახსოვს პირველად რომ წაგიყვანა დედამ საბავშვო ბაღში. ხელში შენი საყვარელი სათამაშო გეჯირა. მართლა, რა ერქვა? ბუბუ. აი თქვენი ისტორია კი სკოლაში დაიწყო. როცა მასწავლებელმა გვერდით სწორედ ის გოგონა და გისვოვის გამოც არაერთხელ გაგფანტუია გონება. თქვენი ამბავი სწორედ ისე გაგრძელდა, როგორც ველოდი. თქვენთან ერთად ბევრი რამ გამოვიარე. მუდმივად გუძნობ თქვენს ნდობას.
თქვენს ერთგულებას. ჩვენმა ურთიერთობამ წლებს გაუძლო და შექმნა ერთად ყოფნის 25 წლიანი ისტორია. ამ ისტორიის გმირებიც თავად თქვენ ხართ. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. საიდან იღებს სათავეს ჰელოუინის დღესასწაული? რას ნიშნავს ჯეკის სასანთლე და რას უკავშირდება ტკბილეულის მოთხოვნის რიტუალი? რატომ მიიღო წინაქრისტიანული ეს ტრადიცია კათოლიკურმა სამყარომ? ჟურნალისტი და მკვლევარი მანუჩარ პირველამდე ჰელოუინზე გვიამბობს. ბრძოლის სცენები, სიმაღლიდან ხტომა და ცეცხლმოკიდებული მსახიობები. როგორ იღებენ ფილმის სახიფათო ეპიზოდებს? ვინ არიან ქართველი კასკადიორები, რომლებიც მსოფლიოს სხვადასხვა კინომოედანზე ამტკიცებენ საკუთარ ოსტატობას და სად ეუფლებიან ისინი კასკადიორის ხელოვნებას? რთული და საინტერესო პროფესიის დეტალები ნახეთ პირველამდე. შეთხის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა დრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იგივე ბულგარიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო, ვერ გავიგე. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაოდ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფისტკესის მოთმინებას მუზომავებ. ქართველო ხალხო, სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. ის, რაც არ უნდა მომხდარიყო. მოხდა. კატასტროფა, რომელმაც დედამიწა შეცვალა. წარღვნა, რომელსაც მილიარდობით მსხვერპლი მოჰყვა. კაცობრიობის უკანასკნელი შვილები და ბრძოლა გადარჩენისთვის ხმელეთის ძიებაში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით საღამოს 6 საათზე. ესპანური საკულტო სერიალი. კიდობანი. ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში. სერიალის სპონსორია კორსიზი. კორსიზი სწრაფად მოგიხსნით ნევროზული ხასიათის ტკივილს გულის არეში. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ ინფორმაციისათვის მიმართეთ ექიმს. გადაცემის სპონსორია ბეტეკის ფისოვანი ცემენტები. ყინვაგამძლებ ბეტეკ ფაიფიქს 10, უნივერსალური ყინვაგამძლებ და 15. ბეტეკ ფაიფიქსი გახადე საქმე გარანტირებული. 200 ლარი პენსია მაქვს, ეს 200 ლარი გაზი, დენი, წყალი, წამალი და პურის ფული მე აღარ ამჩება. რო არ წავიდე, ქუჩა არ დავგავ, ალბათ ჩავარდები და ჩავიწირე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს.
ახლა მომავალში ქართულ ბანკებში სესხების ზრდა კონტროლქვეშ უნდა დარჩეს, როგორც უფრო მკაცრი მალეგურირებელი სტანდარტებით საცალო დაკრედიტების მიმართულებით და მჭიდრო მონეტარული პოლიტიკით ახალი დაკრედიტების შეზღუდვის თვალსაზრისით. ამის შესახებ სარეიტინგო სააგენტო ფიჩმა ყოველწლიურ კონფერენციაზე საქართველოზე საუბრისას აღნიშნა. საპარტნიორო ფონდის სასტუმრო ბორჭომელი კანის შემდგომი განვითარების მიზნით საჯარო აუქციონს აცხადებს. ბოლო 4 წლის განმავლობაში უცხო ქვეყნის მოქალაქეთა მიერ საქართველოში უძრავი ქონების საკუთრების უფლებით რეგისტრაციის შემთხვევები მზარდია. მიგრაციის სამთავრობო კომისიის მიერ გამოქვეყნებულ საქართველოს 2019 წლის მიგრაციის პროფილში აღნიშნულია, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიერ შეძენილი უძრავი ქონების 40% რუსეთზე მოდის. რუსეთის მოქალაქეები ლიდერობენ საქართველოში გაცემული მუდმივი ბინადრობის მოწმობის რაოდენობითაც 2018 წლის 31 დეკემბრის მონაცემებით ქვეყანაში მუდმივი ბინადრობის მოწმობა 20811 უცხოელს აქვს მინიჭებული, საიდანაც 44% რუსეთის მოქალაქეზე გაიცა. ახალქალაქის მუნიციპალიტეტში ოკამის ვულკანური წიდის საბადოდან ვულკანური წიდის მოსაპოვებლად 5 წლის ვადით გაიცემა ლიცენზიები. TBC და საქართველოს მთის კურორტების განვითარების კომპანია პარტნიორობის ხელშეკრულება გააფორმეს. კომპანიებს შორის 3 წლიან თანამშრომლობასა და მთის კურორტების მომავალი გეგმების ერთობლივად განხორციელებას ითვალისწინებს ეს შეთანხმება. საერთაშორისო ჯგუფ ვიონის წევრი ბილაენი მომხმარებელს კი ახალი სატარიფო ხაზის ყველაფერი მაქსიმის განახლებული ტარიფებით შეთავაზებაზე აცხადებს. ყველაფერი მაქსიმ მომხმარებლების სხვადასხვა საჭიროებაზე მორგებულ 4 პაკეტს მოიცავს. ქართული ლუდის კომპანია ჩინეთის საერთაშორისო იმპორტის ექსპო 2019-ში იღებს მონაწილეობას საშუალოდ გამოფენაზე 151 სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი იყრის ჩვეულად თავს, ძირითადად აზიის და ევროპის ქვეყნებიდან, მას საშუალოდ 800,000 უნიკალური სტუმარი ჰყავს. განათლების მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი თანამდებობას ტოვებს. ამის შესახებ სულ რამდენიმე წუთის წინ მთავრობის ხდომის დაწყებამდე პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ჩვეულად მედიისათვის ღია კომენტარებისას განაცხადა. მისი განმარტებით მიხეილ ბატიაშვილმა გადადგომის თხოვნით მას თავად მიმართა. სახელმწიფო კანცელარიაში ამ წუთებში მიმდინარეობს მთავრობის ხდომა, ის ზუსტად 10 საათზე დაიწყო და გთავაზობთ კომენტარს, რომელიც პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე წუთის წინ გააკეთა. მეორე საკითხი, რომელიც მინდა ასევე თქვენთან ერთად აღნიშნო, ეს გახლავთ ჩვენი ერთ-ერთი კოლეგის ბატონი მიხეილ ბატიაშვილის თხოვნა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვოს თანამდებობა განათლების, სპორტის და კულტურის მინისტრის. რა თქმა უნდა, ჩვენ აქ პირველ რიგში ბატონ მიხეილს მადლობა უნდა გადაუხადოთ გაწეული შრომისთვის იმ სისტემური და უაღრესად მნიშვნელოვანი რეფორმის დაწყებისთვის, რასაც ქვია განათლების სისტემის სისტემური რეფორმა. და რა თქმა უნდა იმ მიღწევებისთვის, რომლებიც ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში გქონდა როგორც სპორტში, ასევე კულტურის მიმართულებით. მიხეილ ბატიაშვილთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა როგორც მოისმინეთ, მეორე საკითხად წარუდგინა მთავრობას განახლებული ინფორმაცია. თელარ გელანტია მუშაობს სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის ხდომის პარალელურად და სიახლეებს აუცილებლად უნდა გაიცნოთ BM წერტილიჩიზე, რა გახდა მიხეილ ბატიაშვილის გადადგომის მიზეზი, ვინ იქნება მისი შემცვლელი, რა ვთქვათ, გეგმები არსებობს და როგორ შეიძლება შეიცვალოს ახალი მინისტრის პირობებში ის სიახლეები, რომელიც რამდენიმე კვირის წინ დაახლოებით 1 წლის წინ დანიშნული მინისტრის მხრიდან იყო საზოგადოებისთვის წარდგენილი. ამ ყველაფერზე დღის განმავლობაში მოგიყვებით. ახლა კი ერთი სოციალური საწარმო უნდა გაგაცნოთ. თლილი, ეს არის 2018 წელს საქველმოქმედო ფონდ საქართველოს კარიტასის ინიციატივით შექმნილი კომპანია. საწარმოს მიზანი არის მოწყვლადი ახალგაზრდების გაძლიერება და მათთვის განვითარებისათვის საჭირო პროფესიული უნარჩვევების მიცემა. თლილი ახალგაზრდების ჩართულობით ამზადებს და რესტავრაციას უკეთებს ხის საყოფაცხოვრებო ნივთებს, დეკორაციებსა და ავეჯს. ვიდეო მასალა კი ევროკავშირისა და ESP-ის ერთობლივი პროექტის ფარგლებშია მომზადებული. სოციალური საწარმო თლილი დაარსდა 2018 წელს და მისი მისია არის კანონთან კონფლიქტში მყოფი ახალგაზრდებისა და პრობაციონერების განვითარება, მათთვის პროფესიული უნარების მიცემა, რათა მათ დამოუკიდებელი ცხოვრება შეძლონ და დაბრუნდნენ საზოგადოებაში, როგორც მისი სრულფასოვანი წევრები. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ გვაჩუქეს ხის პალეტები და მეუსაფარ ბავშვთა სახლის ბავშვებთან ერთად გადავწყვეტეთ გაგვეკეთებინა ეზოსთვის ჩვენი ავეჯი. გავაკეთეთ მაგიდა და სკამები და სამუშაო პროცესიც ისე მოგვეცა,
მოგვეწონა, რომ გადავწყვეტეთ უფრო სერიოზული სახე მიგვეცა ამ ყველაფრისთვის და მაშინ გაგვიშთა ყველას ერთად იდეა, რომ გაგვეკეთებინა რაღაც საწარმო, სადაც ვიმუშავებდით ხეზე. შევიტანეთ განაცხადი, დაგვიფინანსეს, დადებითი პასუხი მოვიდა და დღეს ფუნქციონირებს უკვე სოციალური საწარმო თლილი. ამჟამად საწარმოში მუშაობს 5 ადამიანი და ვაწარმოებთ სხვადასხვა ტიპის ხის ნაკეთობებს, საწოლებს, გარედაში და გამოყენების ავეჯს, სათამაშოებს, ხის თაროებს, სანათებს და სხვა ნაკეთობებს. საჭიროების შემთხვევაში ასევე ვიმატებთ სხვა ადამიანურ რესურსებს, რომლებიც გვეხმარებიან სხვადასხვა სამუშაოების შესრულებაში. თლილი ჩემთვის არის ახალი შესაძლებლობების პატარა სივრცე, სადაც მეგობრულ გარემოში ადამიანები აკეთებენ საყვარელ საქმეს. ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რუბრიკით გავაგრძელებთ ახლა საქმე ენდიდის ეთერს პირველად რეგიონში მსოფლიოს საუკეთესო ტექნოლოგიური ინსტიტუტი MIT ქართველ მეწარმეებთან სტარტაპ პროექტზე იწყებს მუშაობას და ამას რა თქმა უნდა ვერ გამოვაკლდებოდით. ურთიერთშეთანხმებას ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა მასაჩუსეტსის ტექნოლოგიურ ინსტიტუტთან შეერთებულ შტატებში სპეციალური ვიზიტის ფარგლებში მიაღწია. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პროექტი და ურთიერთთანამშრომლობა, ამას ლევან თაღიაშვილი გვეტყვის სტუმართან ერთად კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დილომშვიდობის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. შეთანხმება მობილური აპლიკაციების საქართველოში შექმნას და მის საერთაშორისო ბაზრებზე კომერციალიზაციის მხარდაჭერას გულისხმობს, რისთვისაც გლობალური სტარტაპ ლაბი საუკეთესო გუნდს შეარჩევს და მათი სტარტაპების კატალიზირებისთვის იმუშავებს. როგორ შეგეძლებათ მასში მონაწილეობა და რა იქნება მთავარი აქცენტები, რასაც MIT და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი გააკეთებენ, ამას BTU-ს რექტორი ნინო ენოქიძე გვეტყვის, რომელიც საქმიანი დილის სტუმარია. დილომშვიდობის, კიდევ ერთხელ მადლობა რომ გვეწვიეთ. გლობალურ სტარტაპ ლაბზე რომ დავიწყოთ საუბარი, არაერთი მსგავსი პლატფორმა შეგიქმნიათ და ეს რითი იქნება განსხვავებული? გლობალური სტარტაპ ლაბი არის MIT-ის პროექტი, რომელსაც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ახორციელებს, რომელიც გულისხმობს პროფესორების და ყველაზე წარმატებული სტარტაპის მქონე სტუდენტების ჩართულობას, სხვადასხვა ქვეყნებში სტუდენტების შერჩევას, გადამზადებას და მათ ხელშეწყობას, რომ შექმნან ისეთი სტარტაპები, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე იქნება წარმატებული. თქვათ, ერთი მაგალითი რომ მოვიყვანო, რამოდენიმე წლის წინ აფრიკის კონტინენტი მოიცვა ამ პროგრამამ და აფრიკის ყველაზე მსხვილი მობილური ოპერატორი დღეს სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში შექმნილი იმდროული სტარტაპი არის. ამიტომ მოლოდინები გვაქვს ძალიან მაღალი. თუ იქნება რამე კონკრეტული თარგეტი, როგორც ვიცი, მობილურ აპლიკაციებზე გაკეთდება ძირითადი აქცენტი და მობილური აპლიკაციების საქართველოს შექმნა საკმაოდ სერიოზული განაცხადია და რას გულისხმობს კონკრეტულად ეს ნაწილი? გუშინ მქონდა საუბარი MIT-ის გუნდთან, შევთანხმდით, რომ შერჩევა სტუდენტების მოხდება და ზოგადად ბენეფიციარების მოხდება 3 კატეგორიად. პირველი კატეგორია იქნება ტექნოლოგიური უნარების მქონე ახალგაზრდები, მეორე კატეგორია არის ბიზნესში განათლებას ვინც იღებს და სტუდენტები, ვისაც შეუძლია ფინანსური მოდელი შეიმუშაოს სტარტაპის და ამ მიმართულებით გააკეთოს კონტრიბუცია და მესამე ეს არის ნეტვორკინგის ნაწილი, ეს არის საერთაშორისო კავშირების დამყარების შესაძლებლობების და უნარების მქონე გუნდის წევრი. შერჩეული იქნება ჯამში 28 კანდიდატი და შემდეგ მოხდება ამ კანდიდატების დაჯგუფება, 3 კაციანი ჯგუფები შეიქმნება და საბოლოო ჯამში მიზანი არის, რომ 4 კვირიანი გადამზადების პროგრამა მიიყვანოს სტუდენტები იქამდე, რომ თავად შექმნან მობილური აპლიკაცია, მაგრამ არა მხოლოდ ეს იყოს სრული ბიზნეს მოდელი, გამზადებული pitch deck-ი, რომლითაც ინვესტორების წინაშე მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეს გუნდები შეიძლება რომ წარდგნენ. აი, დემო დღეზეც რომ ვისაუბროთ, როდესაც უკვე წარადგენენ, რა ტიპის ინვესტორებთან ექნებათ მათ შეხება და რა პერიოდი ექნებათ იმისათვის, რომ მოამზადონ მათ საკუთარი პროექტი? დემო დღის ფარგლებში შემუშავებული pitch deck-ი გავრცელდება როგორც საქართველოს მასშტაბით, საქართველოს ფარგლებში არსებული სხვადასხვა ფონდების და დონორი ორგანიზაციების წინაშე, ასევე ის გაიგზავნება
MIT-ის პარტნიორ ორგანიზაციებთან და angel ინვესტორებთან უმეტესად და შემდეგ უკვე დავალოდებით შედეგებს იმედი გვაქვს რომ ინტერესი საკმაოდ მაღალი იქნება. პროგრამა იწყება 8 იანვარს, შერჩევა ამ პროგრამაზე და სარეგისტრაციო ბმული იხსნება ორშაბათიდან, შემდეგი კვირის ორშაბათიდან და გაგრძელდება 3 კვირის განმავლობაში. ამიტომ ველოდებით პროგრამის დაწყებას. მაინტერესებს ნინო, MIT კონკრეტულად როგორ იქნება ჩართული? მათი წარმომადგენლები ჩამოვლენ, ისინი ჩაუტარებენ ტრენინგს თუ უბრალოდ ეს პარტნიორობა შედგება იმ ნაწილისგან, რომ მათ გაიგზავნებათ ამ სტარტაპის შესახებ ინფორმაცია და შემდეგ შედგება მათი არა, MIT-ის ჩართულობა არის მაქსიმალური. MIT-დან ჩამოდის 4 კაციანი ჯგუფი, რომელიც 4 კვირის განმავლობაში იქნება საქართველოში და რომელიც ყოველდღიურად სრულ განაკვეთიან რეჟიმში იმუშავებს შერჩეულ მონაწილეებთან იმისთვის, რომ დაატრენინგოს, მოამზადოს მათი სრული ბიზნეს მოდელი, მოამზადოს ეს pitch deck-ი და რასაც სტარტაპების დემო დღე წარიმართოს მათი აქ ყოფნის ფარგლებში. როდესაც ვეცნობოდი ამ პროგრამის შესახებ ინფორმაციას, იქ ეწერა, რომ სტატისტიკურად ლაფში შექმნილი სტარტაპების 72% წარმატებით ინარჩუნებს მდგრადობას საერთაშორისო ბაზრებზე. საინტერესოა თქვენი ხედვით, როგორ ახერხებს ამ ყველაფერს ეს ლაბი, რადგან ეს რიცხვი ამ სტარტაპების კუთხით რო შეხვდეთ, ძალიან დიდი არის, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ აი 80-90% ფეილდება ხო სტარტაპების. ამ შემთხვევაში როგორ ხდება, რომ ასეთი მაღალი მაჩვენებელი არის, რის გამოც ცხადია აირჩიეთ MIT როგორც პარტნიორი? ალბათ ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რატომაც MIT მსოფლიოში ყველაზე მაღალ რეიტინგული უნივერსიტეტი არის. ნებისმიერ სარეიტინგო სისტემაში, სადაც არ უნდა შევამოწმოთ ეს. მიზეზი არის ის, რომ ეს სამეწარმეოდო ინოვაციური ეკოსისტემა უნივერსიტეტში არის ფორმირებული ძალიან სწორად და აქ იგულისხმება არა მხოლოდ დასაწყისში, ვთქვათ, სტარტაპის შექმნის მომენტში მხარდაჭერა, არამედ მისი მდგრადობის უზრუნველყოფისთვის მთელი რიგი ბერკეტები არის შემუშავებული და ჩვენ გვიხარია ის, რომ ჩვენ სტუდენტებში გულისხმობ არა მხოლოდ BTU სტუდენტებს, არამედ საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრებ სტუდენტებს, ექნებათ შესაძლებლობა, რომ მდგრადობის მიმართულებით ასეთი მნიშვნელოვანი მხარდაჭერა მიიღონ MIT-ის ტიპის ორგანიზაციისგან, ვინაიდან დაწყებული თქვათ ბიზნეს ინკუბატორის სერვისებით, რომელიც კვლევა და განვითარებაში ეხმარება სტარტაპს, დასრულებული იმ შემდგომი პარტნიორების გაცნობით, თქვათ, პოტენციური თანამშრომლობის პერსპექტივაში მხარდაჭერით, სრული ციკლი იქნება უზრუნველყოფილი MIT-ისგან. ეს არის საქართველოსთვის ნამდვილად უპრეცედენტო ფორმატი არის სტარტაპთან მუშაობის, ამიტომაც არის ასეთი მაღალი ინტერესი. ჯერ არ გაგვიხსნია რეგისტრაცია და დაახლოებით 300-ზე მეტი დაინტერესებული პირი უკვე შეგვეხმიანა. სამოვლოდ თუ აპირებთ MIT-ისთან გაგრძელებას, თანამშრომლობის და კიდევ სხვა პარტნიორებზეც რომ ვისაუბროთ, ჩვენ არაერთი პარტნიორი წარგვიდგენია საქმე დილის მაყურებლისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უამრავი იქნება. რა თქმა უნდა, გეტყვით იმას, რომ ზოგადად პირველი რაც ამ პროექტის ფარგლებშიც ვთქვით, ჩვენ არ ვხსნით ამ სარეგისტრაციო ფორმას მხოლოდ BTU სტუდენტებისთვის. კი, ესეც უნდა მეკითხა, მხოლოდ BTU სტუდენტებისთვის არ არის. არა არის და ეს არის ჩვენი პრინციპული პოზიცია, რომ ყველა სტუდენტ საქართველოში უნდა მიეცეს შესაძლებლობა, რომ ასეთი მართლა უნიკალური პროგრამით ისარგებლოს და ჩვენ არ ვიქნებოდით სწორი ყველა სტუდენტთან მიმართებაში, რომ ჩაგვეკეტა კარი და გვეთქვა, რომ მხოლოდ თქვა 3000 ადამიანს ვაძლევთ შანსს. აბსოლუტურად არა, საქართველოში ძალიან ბევრი სტუდენტი არის დღის მდგომარეობით და მინდა ყველას მივმართო ამ ეთერის საშუალებით და ვუთხრა, რომ თუ ისინი ფიქრობენ, რომ აქვს შესაბამისი პირველ რიგში ინგლისურის დონის ცოდნა, C1 დონეზე მაქვს საუბარი და შემდეგ აქვთ ის ინოვაციური იდეები, რომლითაც უნდათ შემოგვიერთდნენ, ჩვენი კარი ღია არის ნებისმიერი უნივერსიტეტის სტუდენტისთვის. ეს პირველი. ეხლა მეორე პარტნიორობას რაც შეეხება სხვა უნივერსიტეტებთან, რა თქმა უნდა ძალიან დიდი გეგმები გვაქვს საერთაშორისო პარტნიორობის თვალსაზრისით. ერთს გეტყვით, რომ ინკლუზიური განათლება ზოგადად და ციფრული ინკლუზია ჩვენს ქვეყანაში არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა. ზოგადად საგანმანათლებლო სისტემისთვის განათლების ინკლუზიურობა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ეხლა ვფიქრობთ, რომ დადგა დრო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგას
ამ მიმართულებით ვფიქრობთ, რომ სტენფორდის უნივერსიტეტი და არა მხოლოდ იქნება პარტნიორი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივების, რომელიც მალე გაჟღერდება, მაგრამ ეს მიმართული იქნება არა მხოლოდ ისევ და ისევ თბილისის ფარგლებში რაღაც პროექტებში, რეგიონებში, აუცილებლად რეგიონებში და ეს იქნება ძალიან და აი ბოლოს მინდა მეწარმოების კალენდარზეც კითხო, ეს არის მთელი წლის ფაქტობრივად აჯენდა, რომელსაც მიყვება BTU და თქვენ ცდილობთ რომ დაამკვიდროთ, ასე ვთქვათ, ეს კულტურა ახალგაზრდებში. რატომ არის მნიშვნელოვანი რომ მივეჩიოთ მსგავს დაგეგმარებას და მთელი წლის განმავლობაში ვიცოდეთ? მეწარმოების კალენდარი არის ის მოცემულობა, რომელსაც არ არიან ქართული სტარტაპები მიჩვეული, ვინაიდან ყოველთვის რაღაც ესეთი სხვადასხვა ლოკაციებზე ტარდება სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები, რომელსაც ერთმანეთთან მეტნაკლებად ან აქვს კავშირი, ან უმეტეს შემთხვევაში არც აქვს კავშირი და არის ყოველთვის გამიზნული რაღაც ერთი სეგმენტისთვის, ვისაც შეუძლია, ვისაც აქვს წვდომა ამ ღონისძიებებზე. ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ ვაკეთებთ ერთი წლის, ასე ვთქვათ, წესრიგს, დღის წესრიგს, რომელიც იქნება ღია ნებისმიერი მსურველისთვის ამ პოლიტიკას ვინარჩუნებ ისეთ მნიშვნელოვან პროგრამებში, როგორიც არის, ვთქვათ, MIT-თან პარტნიორობა, და საჩელება გაიცნონ ახალგაზრდები ამ კალენდარს. Silicon Valley თბილისის მეწარმოების კალენდარი. ჩვენი უნივერსიტეტის Facebook-ის გვერდითაც შეიძლება მარტივად გადავიდეთ ამ მულზე და შეიძლება ჩვენს ვებგვერდზეც ნახონ. ეს კალენდარი მუდმივად იზრდება, მაგრამ ის მოცემულობა, რაც დღეს მდგომარეობით დაანონსებული არის, ის რა თქმა უნდა ყველაფერი განხორციელდება, თუმცა მას კიდევ ემატება ფაქტობრივად ყოველთვიურად ემატება. სადაც შეუძლიათ ახალგაზრდებს ნახონ მთელი წლის განმავლობაში რა აქტივობები ნახონ და იცოდნენ, რომ განურჩევლად იმისა, რომელი უნივერსიტეტის სტუდენტები არიან, ეს არის მათთვის და შეუძლიათ გავაკეთოთ. ჩვენც ვეცდებით, რომ გავაშუქოთ ეს ყველაფერი და მხარი დაგიჭიროთ თქვენს ძალიან კარგ წამოწყებებში ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენუქიძე იყო ჩვენთან სტუმრად. მადლობა ლევას და ჩვენ სტუმარს საინტერესო ამბებისათვის. წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და დაგიბრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. Incognito ბარათი 100% ჩენზე მორგებული 100% კონფიდენციალური 100% incognito ყველაფრისთვის რაც გინდა acara.com ბავშვის ჯანსაღი ყვება ყველა მშობლისთვის მნიშვნელოვანია. ჩემი შვილებისთვის რთული იყო სასარგებლოსა და სასურველს შორის არჩევანის გაკეთება. სანამ ჩემს ოჯახში ბარამბინოს შოკოკრემი არ გამოჩნდებოდა. მოხალული თხილის, ჯანსაღი რძის და სურნელოვანი კაკაოს მარცვლების განსაკუთრებულმა შერწყმამ უნიკალური გემო შექმნა. ბარამბინოს შოკოკრემი, ჩემი ოჯახის ჰარმონიული ყვების საიდუმლო. გინდა ნახო რამდენი გეხარჯება, როცა გემრიელ საკვებს მიირთმევ. ან პარასკევობით მეგობრებთან ერთად მუსიკის მოსასმენად რომ გადიხარ. მაშინ როცა ტაქსით ან ავტობუსით ვგზავრობ. დათვირთული მუშაობის შემდეგ დამსახურებული შვებულება რამდენი დაგიჯდა. კომუნალურები ამ თვეში? საყიდლები, რომელსაც ვერ გაექცევი. ამ კითხვებზე პასუხი შენს პერსონალურ ფინანსურ მენეჯერს აქვს. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქებული კლიმატი, ჩვენ ვქმნით ამინს. დაგვიკავშირდით 202 22 22. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. სადაც არ უნდა იყო, ლეის ყოველთვის აქვს შესაფერისი შემოთავაზება. მაგალითად ლეის სტიქსი, რათა გააზიარო უფრო მეტხანს. ან ტალღოვანი ლეისი, იმისთვის, რომ ყველანი იყოთ ერთ ტალღაზე. რომელია შენი ლეისი? ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარე, 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვო ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში. დაელოდე ზას.
მოიგე ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი Porsche. ლიდერბეტი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. რა უფრო გემრიელია Coca-Cola-სთან ერთად? ბურგერი. მწვადი. პიცა. ჯერ Coca-Cola. გამაგრილებელი. ბევრად უფრო გემრიელია. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, Coca-Cola ყველა კერძს დღესასწაულად აქცევს. Sous aucun prétexte, je ne veux avoir de réflexe malheureux. გსურთ რაიმე მადის აღმძრელი ყავისთვის. 7 Days-ის mini croissant. Comment te dire adieu? და 7 Days-ის mini ბისკვიტი. Cœur de silex. 7 Days-ის mini croissant და ბისკვიტი. ყავის საუკეთესო მეგობარი. იგრძენით ნარჩევი მარცვლების მაგია. ყავაში ყველაზე მნიშვნელოვანი მისი შიგთავსია. შეიცანით იაკობსის არომაგია. Let's go. გასინჯეთ ინოვაციური იაკობს სამიერთში გრანულებიანი ყავით. ნარჩევი მარცვლების მდიდარი არომატი და ნაღების გემო მოსახერხებელ მიქსის ფორმატში. მდიდარი არომატი და ნაღების გემო. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს მონტერეი ლუქსი, გაიროს ქუჩა 42. როცა გარშემო ფასები ყველაფერზე იზრდება, მაკდონალდსი თავისი ერთგული მომხმარებლებისთვის აკლებს ფასებს. დააგემოვნეთ Big Tasty 4 ახალი გემოთი, საკონლის ხორცით, ქათმით, ბეკონით, ჰალაპენიოთი და რაც მთავარია, ნაკლებ ფასად ჩვენი ერთგული მომხმარებლებისთვის. უალინგ ჯგუფი გთავაზობთ ოჯახურ მეგობრულ გარემოს. დაცულ საცხოვრებელ კომპლექსს. სამწლიანში და უპროცენტო განმოდებას და დასრულებულ ბინას, სადაც გადასვლას პირველადი შენატანის შემდეგ შეძლებ. უალინგ ჯგუფი. სრულყოფილი გარემო შენი ცხოვრებისთვის. განსაკუთრებული აქცია ავერსის 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით. შეიძინე 25 ლარის პროდუქცია და მიიღეს შანსი გახდე მომენტალურად 250 ლარიანი ვაუჩერის მფლობელი. ყოველდღე გამოვავლენთ რამდენიმე გამარჯვებულს. ავერსი 25 წელი მუდამ თქვენი ერთგული. ურდის ფასი კიდე მომატებისა მაგივრად დაბლამოდის უფრო. დოლარი 3-ზე ავიდა უკვე და 74 არის მაქსარად აგდება გლეხში. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. რატომ არის სამოქალაქო განათლების სწავლება საჭირო და რამდენად ხარისხიანად ისწავლება ის დღეს? სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად საქმე ინტრის ბოლო ბლოკში და გეტყვით, რომ მაღალი სამოქალაქო ცნობიერების მქონე მოქალაქეების გარეშე შეუძლებელია ქვეყანაში დემოკრატიის განვითარება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მომავალ თაობას კარგად ჰქონდეს გაცნობიერებული როგორც საკუთარი უფლებები, ასევე მოვალეობებიც. სახელმწიფოებრივად მოაზროვნე მოქალაქე კი ნიშნავს უფრო ანგარიშვალდებულ მთავრობას, რომელიც მუდმივად საზოგადოებრივი კონტროლის ქვეშ იმყოფება. სწორედ ამიტომ USAID-მა სამოქალაქო განათლების პროგრამა შეემუშავა. მომავლის თაობა, რას გულისხმობს ეს პროგრამა და პროექტი და რა მნიშვნელობის მატარებელია ის? ამაზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ საქმე ინტილის ეთერში და მასპინძლობას მარიამ ადამია გაუწევს მათ. მოგესალმებით. დილომშვიდობის ანა, ვიდრე სტუმრებს წარვადგენ, გეტყვით, რომ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციაში წერია, რომ ჩვენი საქართველოს მოქალაქების ურყევინება დავამკვიდროთ დემოკრატიული საზოგადოებრივი წყობილება განათლების ეროვნულ მიზნებში კი ხაზგასმულია, რომ საქართველოში ზოგადად განათლების სისტემა მიზნად ისახავს მაღალი სამოქალაქო ცნობიერების
მოქალაქის აღზრდას. ამიტომაც სამოქალაქო განათლება რომ მნიშვნელოვანია, ამაზე მგონი არავინ დაობს, თუმცა მოსაკითხია, რამდენად ეფექტიანად ისწავლება ის და ზოგადად რა თემები აინტერესებთ მოსწავლეებს. თემაზე მარინა უშვერიძე USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობის დირექტორი სიმონ ჯანეშია, განათლების მკვლევარი და თამარ კაპანაძე თბილისის 97 საჯარო სკოლის მოსწავლე ისაუბრებენ პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. ბატონო სიმონ, პირველ რიგში დავიწყოთ სიახლით, რომელიც გულისხმობს მიხეილ ბატიაშვილის თანამდებობის დატოვებას. როგორ აფასებთ ამას, როგორი მინისტრი იყო და რას ნიშნავს ზოგადად თავისი ნებით პოზიციის დატოვება? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. სულ ახლახანს იყო მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს დაჯილდოება და შევხვდი მიხეილ ბატიაშვილს და უცნაური ის იყო ამ ამბავში, რომ უკვე მეორედ ესწრებოდა ამ დაჯილდოებას და ეს გამონაკლისია ჩვენ მინისტრებში, იმიტომ რომ წელიწადში ერთხელ იცვლებიან ხოლმე და ვერ ასწრებენ, აი ორჯერ ერთი და იგივე რაღაცა საქმის დასაწყისში და ასე ვთქვათ შუაში მონაწილეობასაც კი, ამიტომაც ჩვენი მინისტრები იშვიათად იღებენ ხოლმე ისეთ გადაწყვეტილებებს, რომელიც სხვა მინისტრის განსახორციელებელი იქნება და ეს ხშირი ცვლილებები შესაბამისად ხელს უწყობს იმას, რომ სისტემა არის ძალიან ვთქვათ შენელებული, ძალიან ცუდად ვითარდება და პასუხისმგებლობებიც არ გადადის ხოლმე ერთი მინისტრიდან მეორეზე და ეს ზოგადად არის დიდი პრობლემა. და ზოგადად როგორი მინისტრი სჭირდება დღეს განათლების სისტემას? განათლების სისტემას სჭირდება გამბედავი მინისტრი, მცოდნე მინისტრი და რა თქმა უნდა ისეთი მინისტრი, რომელსაც აქვს ხედვა და არ არის უბრალოდ რაღაცა ტექნიკური საქმეების შემსრულებელი, ანუ ადამიანი, რომელიც ხედავს როგორი შეიძლება იყოს ჩვენი სისტემა, ჩვენი საზოგადოება 10-20 წლის შემდეგ. კაპიტან, რო გადავიდეთ უკვე სამოქალაქო განათლებაზე და იმ თემაზე, რაზეც მოგიწვევთ, ზოგადად მაყურებელს რომ აუხსნათ, რას გულისხმობს USAID-ის პროგრამა და რამდენად შეუწყობს ხელს ახალგაზრდა თაობაში ამ მიმართულებით ცოდნის დაგროვებას? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. უკვე წლებია ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ, იმიტომ რომ სამოქალაქო განათლება მე-9 კლასებში ისწავლებოდა მანამდე და ძირითადად თეორიულად ისწავლებოდა. სამოქალაქო განათლების მთელი ხიბლი მიმზიდველობა და საბოლოო შედეგი კი მდგომარეობს იმაში, რომ პრაქტიკაში გამოიყენონ მოსწავლეებმა თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოიყენონ გაკვეთილზე მიღებული ცოდნა. აი სწორედ ამაზე აკეთებს აქცენტს USAID-ის პროგრამა. სამი ძირითადი მიმართულება გვაქვს, რომლითაც ვეხმარებით სკოლებს. პირველი გახლავთ ხარისხიანი საგანმანათლებლო რესურსების შექმნა, დამხმარე სახელმძღვანელოები მაქვს ამ შემთხვევაში მხედველობაში. მეორე გახლავთ პედაგოგების გადამზადება და მესამე არის პრაქტიკაში ცოდნის გამოყენების ხელშეწყობა მოსწავლეებისთვის. ანუ გამოდის რომ დღეს სკოლებში ეფექტიანად არის სწავლება ხარისხიანად სამოქალაქო განათლება. არის წარმატებული მცდელობები და ასევე გვაქვს შედეგები არაერთი და მრავალი მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტში. ეს შედეგები არსებობს მეტნაკლებობით. ადრე რაც იყო საგნის მიმართ დამოკიდებულება, რწმენა, ეს ძალიან შეიცვალა. ახლა როდესაც შედეგს ხედავენ, მაგალითად, რა შეიცვალა მათი უშუალო სოფლის თუ ქალაქის მართვაში, მათ უშუალო გარემოში, როდესაც ამის შედეგს ხედავენ მოსწავლეები, შემდეგ უკვე მათ აქვთ უფრო მეტი სტიმული იმისთვის, რომ ახალი ინიციატივები განახორციელონ და ერთი მაგალითი მინდა მოგიყვეთ, ჩვენი ხელშეწყობით პეტიციები შევიდა სამცხე-ჯავახეთში 3 სოფლის მოსახლეობისგან. ეს იყო მლაშე, ფლატე და ზარზმა მოსწავლეების ინიციატივით პეტიციები შევიდა ადგილობრივ თვითმმართველობაში სოფელში, ამ სოფლებში არსებული 3 პრობლემის მოგვარებისთვის. ერთი იყო გზის შეკეთება, მეორე გახლავთ სტადიონის მოწყობა და სკვერის მოწყობა და რომ ამაზე გამოყოფილიყო დაფინანსება. ეს პეტიციები საკმაოდ დიდი პროცესია. ანუ აქ არის ჯერ საჭიროებების მოკვლევა, მოსახლეობის გამოკითხვა, შემდეგ უკვე ხელმოწერების შეგროვება, თვითონ პეტიციის შედგის ტექსტის შედგენა და ასე შემდეგ. და იქიდან პასუხი უკვე მიიღეს, რომ შეძლებისდაგვარად გათვალისწინებული იქნება ახლა ბიუჯეტის ფორმირების პროცესში იმყოფებიან და შეძლებისდაგვარად გათვალისწინებული იქნება, მაგრამ მოსწავლეები უკვე ამბობენ, რომც არ გამოვიდეს და დადგეს დღეს შედეგი, ისინი აუცილებლად ხვალაც და ზეგაც გაიმეორებენ იგივე პროცესს, იმიტომ რომ მათ მიაჩნიათ უკვე აქვთ
ამის რწმენა, მათი დამოკიდებულება შეიცვალა, რომ მათ მონაწილეობა უნდა მიიღონ იმაში, რაც ხდება მათ ირგვლივ და რაც არ მოწონთ, ეს შეცვალონ ყველანაირი საშუალებით, რაც მათ ხელეწიფებათ. ვიცით, რომ კრიტიკული აზროვნების განვითარება მოსწავლეებში არის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება და ელემენტი, რატომაც ისწავლება დღეს სამოქალაქო განათლება. ამიტომ მინდა გკითხოთ ყველას, ანუ რამდენად უვითარდებათ დღეს სკოლაში ბავშვებს აი ეს კრიტიკული აზროვნება და რატომ არის საჭირო ზოგადად სამოქალაქო განათლების მიღება მათთვის? მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. ზუსტადაც რომ ძალიან შეცვლილია, რადიკალურად შეცვლილი არის დამოკიდებულება გავლენით წლებში ვიდრე დღეს. ჩემი აზრით და უკვე ჩვენი თაობის აზრით, სამოქალაქო განათლება არა მარტო უბრალოდ საგანი, არამედ ის გვასწავლის თუ როგორ უნდა ჩამოყალიბდეთ ნამდვილ მოქალაქეებად და გვასწავლის და გვახსენებს რომ ყოველი მოქალაქე მნიშვნელოვანი ადამიანია და რომ მათი სიტყვა გადამწყვეტი არის. თამარ, მე ვიცი რომ თქვენ იყავით თანატოლებთან ერთად ჩართული პროექტში, რომელიც გულისხმობს თანამედროვე რეალობის დანახვას ახალგაზრდა თაობის თვალით. როგორი არის თქვენი თვალით დანახული რეალობა? დიახ, ჩვენი პროექტი იყო, რომელიც სულ პრობლემებს გამოკვეთავდით. პრობლემები იყო ჯანსაღის ცხოვრებასთან დაკავშირებით. ისინი ახალგაზრდები ამბობენ, რომ აქტიურად არიან უკვე ჩართულები ჯანსაღის ცხოვრების პოპულარიზაციაში, თუმცა მათ სჭირდებათ კიდევ მეტი ადგილი, სადაც მოახერხებენ ჯანსაღის ცხოვრების პოპულარიზაციას. ასევე იყო წერი ქართულად ამასაც უკავშირდებოდა ისინი ქართულ ენის დაცვაზე ფიქრობენ, რომ ბარბარიზმებისგან დავიცვათ. ასევე ახალგაზრდებს სურთ ის შესაძლებლობები და ადგილები ჰქონდეთ, რომ საკუთარი შემოქმედება, ის რაც მათ უყვართ და სიამოვნებას ანიჭებთ, ამ ხრივაც თავი გამოიჩინონ და რეალიზაცია მოახდინოს საკუთარი თავის. ასევე იყო ჯანსაღი ცხოვრებასთან მიმართებაშიც და საგზაო წესების გახშირებული არის, როგორც მოგეხსენებათ, საგზაო შემთხვევები და ამ ხრივაც ისინი მოუწოდებენ, რომ დავიცვათ ჩვენი საგზაო წესები და მეტი უსაფრთხოება მოვიცვათ. ისევე გადაუჭრე პრობლემად რჩება ბულინგი, არაძალადობას და ამ მიმართებაშიც კი ახალგაზრდები თავიანთ თანატოლებს მოუწოდებენ, რომ მეგობრული ურთიერთობები შევინარჩუნოთ და კაპიტან მარინა, თქვენ შევთ დაკურებული ხართ ამაზე და ამიტომ მინდა გკითხოთ, რა აინტერესებთ ზოგადად ახალგაზრდა თაობას და როგორ მუშაობენ ამ თემებზე? უამრავი თემა, რაც მათ აინტერესებთ, ხშირ შემთხვევაში ეს კავშირშია სამოქალაქო განათლებასთან, მაგალითად თამარმა აღნიშნა ძალადობის საკითხი თანატოლებში და ეს თემა ტრადიციულად გვაწუხებს ჩვენ საქართველოში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ცვლილებები ახლა არის მენტალიტეტში. ანუ ის, რომ შეტყობინების გაკეთება, ის, რომ თავიდანვე, როდესაც ხედავ, რომ დანაშაული მწიფდება, თავიდანვე ამაზე რეაგირება, ჯერ საკუთარი ძალებით, თუ რამე შეგიძლია რომ იქრე თქვა ისე რომ შენ ფიზიკურად არ დაზიანდე, რა თქმა უნდა ეს არის პირველი გამოსავალი. თუ ხედავ რომ შენ ეს არ შეგიძლია, იმის გამო რომ ვინმე არ დაგარქვას, ჩამშვები, შენ არ უნდა დახუჭო თვალი დანაშაულზე. იმიტომ რომ ესეთი ამბები, ვთქვათ, დანაშაული, კრიმინალური შემთხვევები ერთ წუთში არ ხდება, არამედ მწიფდება მანამდე, განსაკუთრებით ახალგაზრდებში. ეს ყველას გამოგვიცდია ჩვენს ალბათ ჩვენ მოზარდობაში და ამიტომ აი მენტალიტეტში ძალიან ბევრი ცვლილება შედის ასეთი მოქმედების შესახებ. აი, როდესაც კრიტიკულ აზროვნებას ასწავლი ადამიანს, შემდეგ უკვე მას საკუთარი განჯის უნარი, ასე ვთქვათ, უძლიერდება, ანალიტიკური აზროვნება უძლიერდება და მას უკვე შეუძლია თვითონ გამოიტანოს დამოუკიდებლად ამა თუ იმ მოვლენიდან დასკვნები და მას ჰქონდეს დამოუკიდებელი წარმოდგენა და არა ის, რასაც გარედან უკარნახებენ. ანუ გარედან რო ეტყვიან, რომ შენ ხარ ჩამშვები, თუ იტყვი, რომ რაღაც გარჩევაზე მიდის ამდენი და ამდენი შენი თანატოლი, შენ ხარ ჩამშვები, ის იტყვის, რომ მე არ ვიცი ვისთვის ვარ ჩამშვები, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეს გასაკეთებელია და მე ეს უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ხვალ დადგება მძიმე შედეგი. ამიტომ ეს ერთ-ერთი თემა, რა თემები აინტერესებთ, ყველაფერი ახლა თამარმა აქ რაც აღნიშნა, ვიცი რომ ფოტოგამოფენა მოაწყო თბილისის 97 სკოლამ და ამის მეშვეობით გამოხატეს. ანუ ვიღაცა თუ პეტიციის მეშვეობით გამოხატავს, ვიღაცა თუ თქვა საგზაო უსაფრთხოებაზე მიდის და შესაბამის უწყებას გადასასვლელის დახასვაზე ესაუბრება, ხო? ამ ბავშვებმა ფოტოგამოფენა
ენაში ასახეს ეს თემატიკა და თუ გაქვთ ამის ფოტოები, თამარი მეც მოყვება ამის შესახებ, რომ ანუ მათ უნდათ გადაეღოთ ფოტოები, რომლებიც საუბრობს, რომლებიც ჩვენამდე მოაქვთ გზავნილი და აი ამ ფოტოებში მე დავინახე ყველა ის პრობლემა, რაც მათ აწუხებთ. ყველა შეიძლება არ იყოს სიტყვიერად მჭევრმეტყველი, მაგრამ თქვათ აი შემოქმედების მეშვეობით მოიტანონ ეს ფართო საზოგადოებამდე. დღეს რას გამოკვეთავდით მთავარ პრობლემად სკოლაში და ზოგადად განათლების სისტემაში და როგორ არის შესაძლებელი ამ ყველაფრის მოგვარება? ძალიან რთული კითხვა და ფართო თემაა დავდოთ, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემაა და მათ შორის მთავარის და ესეთი მეორე ხარისხოვანის გამოკვეთა ხშირად გვიჭირს ხოლმე და ამიტომ ხანდახან კონცენტრირებას ვაკეთებთ უმნიშვნელო რაღაცეებზე, ვთქვათ, შეიძლება მაგალითად მშობლების დიდი ენერგია წაიღოს იმან, რომ მასწავლებლს დაუმტკიცოს, რომ მის შვილს სჭირდება რაღაც ნიშანი, იმის ნაცვლად, რომ მაგალითად მშობელი და მასწავლებელი ერთად მსჯელობდნენ დიდი ხნის განმავლობაში იმაზე, მაგალითად რა შეიძლება გაკეთდეს სკოლის გაუმჯობესებისთვის და ასე შემდეგ. ანუ ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ სკოლები და ზოგადად სისტემა ძალიან ნელა ვითარდება. ძალიან ნელა ვითარდება არა მხოლოდ იმიტომ, რომ მინისტრები იცვლება, არამედ იმიტომ, რომ მასწავლებლების მნიშვნელოვანი ნაწილს არასაკმარისი მოტივაცია აქვს, ან რესურსები აკლია იმისთვის, რომ ეს საკუთარი მოტივაცია მერე გართაქმნას რაღაც მოქმედებებად. მაგალითად მოსწავლეებს სხვა ორიენტირები აქვთ ბოლო კლასებში და ხშირად უჭირთ ხოლმე კონცენტრირება ესეც საინტერესო საკითხებზე, როგორც არის საკუთარი გარემოს გაუმჯობესება. ანუ ურჩევნიათ მოსწავლეებს მე-11-მე-12 კლასში მეტი კონცენტრაცია გააკეთონ გამოცდებისთვის მომზადებაზე, იმის ნაცვლად, რომ მაგალითად ისწავლონ, როგორ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, რომელშიც იღებენ მონაწილეობას მე-12 კლასელებიც კი. ხო, ანუ მე-12 კლასელი, ჩვენი მე-12 კლასელები უკვე ამორჩევლები არიან და ურჩევნიათ, რომ რეპეტიტორთან წავიდნენ ხანდახან, ვიდრე წავიდნენ არჩევნებზე. და მე ვხედავთ ხოლმე არჩევნებში იმასაც, რომ ახალგაზრდების მონაწილეობა ძალიან დაბალია. ესე რომ ძალიან ბევრი რამ შეიძლება დავასახელოთ, სახელმწიფო მასწავლებლები, რაღაცა სკოლის ადმინისტრაცია, სახელმწიფო როგორ იქცევა, არის თუ არა რესურსები, მაგრამ საერთო ჯამში რომ შევაჯამოთ ეს პრობლემები, პრობლემა არის ის, რომ სკოლებს აქვთ უამრავი ბარიერი განვითარებისთვის და არ აქვს საკმარისი მოტივაცია. და აი ჩვენ ამ ორზე თუ ვიზრუნებთ, რომ გამოვაცალოთ ბარიერები, განვითარების ბარიერები და მეორე მხრივ წავახალისოთ ისინი, რომლებიც ვითარდებიან და წავახალისოთ ისინი, რომლებიც არ ვითარდებიან იმისთვის, რომ მოუნდეთ განვითარება, მაშინ რაღაცა გაუმჯობესდება. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ მარინა უშვერიდე USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობის დირექტორის იმანჯანაშია განათლების მკვლევარი და თამარ კაპანაძე თბილისის 97 საჯარო სკოლის მოსწავლე სტუმრობდნენ და ვსაუბრობდით თუ რა მნიშვნელობა აქვს სკოლებში სამოქალაქო განათლების სწავლებას და რა მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდა თაობის განვითარებაში მის სწავლების როლს. მადლობა მარიამ, ძალიან საინტერესო თემისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრებს. ჩვენ მათ ერთად უნდა დავასრულოთ დღევანდელი საქმიანი დილის ეთერი. წინ გელოდებათ საქმის კურსის გამორჩევები და რა თქმა უნდა, მოდივით განახლებადი ამბები PM.gt-ზე. რაც შეეხება განათლების სამინისტროს, შეგახსენებთ, რომ 10 საათზე დაწყებულ მთავრობის ხდომაზე განაცხადა დღეს პრემიერ-მინისტრმა, რომ მას მიმართა განათლებისა და მეცნიერების და კულტურის მინისტრმა თანამდებობიდან წასვლის თხოვნით და შესაბამისად მან დღეს მეორე საკითხად კოლეგებს სწორედ ეს თემა წარმოუდგინა. იქნება შემცვლელი პრემიერის მთავრობის ხდომის დაწყების წინ არ უთქვამს, თუმცა ამ სიახლეებთან დაკავშირებით და ყველა დამატებით დეტალზე ჩვენი ვებგვერდის მკითხველი დაუყოვნებლივ მიიღებს ინფორმაციას და რა თქმა უნდა საქმის კურსის ეთერებში შევაჯამებთ მიხეილ ბატიაშვილის მინისტრობის დაახლოებით 1 წლიან პერიოდს და იმ გამოწვევებს, რომელიც ამ უწყების წინაშე რჩება. მე ბედნიერ დღეს გისურვებ და ხვალ დილის 8 საათამდე გემშვიდობებით. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული